მოგესალმებით, ეს არის ღამის მთავარი სპეციალური გამოშვება. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ იმისათვის, რომ ყველაზე მნიშვნელოვან ამბავზე ვილაპარაკოთ, როგორ უნდა დავიცვათ მოზარდები, როგორ უნდა მიუდგეს მას სკოლაც, პოლიცია და ზოგადად სახელმწიფო და რა შეცდომები იქნა დაშვებული ლუკა სირაძესთან მიმართებაში მოზარდი, რომელმაც თავი მოიკლა პოლიციაში ზეწოლის შემდეგ. ეს თემა უკვე დიდი ხანია არის განხილვის თემა, არის უამრავი ვერსიები ვრცელდება, მათ შორის განსაკუთრებით ბევრი ჭორი ვრცელდება ამ ამბავზე, განსაკუთრებით სკოლასთან მიმართებაში. დღეს ჩვენ აქ ვართ იმისათვის, რომ მაქსიმალურად ყველა კითხვას გავცეთ პასუხი, მიუხედავად იმისა, რომ გამოძიება არ არის ჯერ დასრულებული და შესაძლოა არის ისეთი დეტალები, რომელსაც დღევანდელ გადაცემაში ვერ განვიხილავთ, რადგან ამ დეტალების შესახებ არაფერი ვიცით, მაგრამ ჩვენ მაინც ვიტყვით იმას, რა ვიცით, რა არ ვიცით და რა უნდა ვიცოდეთ ამ საქმის შესახებ. ამ თემაზე დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ხატია დეკანოიძე, ადამიანი, რომელიც ორმხრივად არის ჩართული როგორც პოლიციის მაღალჩინოსანი უკრაინაში, ასევე საქართველოშიც იყო განათლების ყოფილი მინისტრი, სერგო რატიანი, პარლამენტის წევრი ევროპული საქართველოდან, გიანოდია პოლიტოლოგი და ყოფილი განათლების მინისტრი, ასევე მარიამ რამინაშვილი 53 სკოლის ყოფილი დირექტორი, დათო ზურაბიშვილი განათლების მინისტრის ყოფილი მოადგილე და ნინო კვიტაშვილი 123 სკოლის კვიტაიშვილი 123 სკოლის დირექტორი. ასევე ჩვენ გვექნება ჩართვები სულხან სალაძესთან, რომელიც მოგვიყვება ამ საქმის დეტალებს, ყველაზე მეტი სულხანმა იცის ამ საქმის შესახებ, მაია ცირამოა ფსიქოლოგი, სიმონ ჯანაშია განათლების მკვლევარი, ანა აბაშიძე ბავშვთა უფლებების დამცველი და დათო ლაგვილავა 51 სკოლის ყოფილი დირექტორი. დღეს ჩვენ შევეცდებით ყველა მნიშვნელოვან საკითხს შევეხოთ და მაქსიმალურად ამოვწუროთ ყველა მიმართულება, რომელიც ამ თემას ეხება. თუმცა მანამდე მინდა მოგიყვეთ იმის შესახებ, თუ როგორი იყო ხელისუფლების რეაქცია და ეს რეაქცია იყო უკიდურესად შემაშფოთებელი, რადგან მთელი ამ ხნის განმავლობაში მანამ სანამ თუნდაც იმ პერიოდში, როდესაც 15 წელს ლუკა სირაძე სიკვდილს ებრძოდა, ხელისუფლება ამტკიცებდა, რომ არანაირი გადაცდომა სისტემაში არ ყოფილა. ჩვენ გვახსოვს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადება, რომ ყველაფერმა ჩაიარა კანონის ფარგლებში, გამომძიებლებს არ მიუმართავთ ზეწოლისთვის, არ ყოფილა ფსიქოლოგიური ზემოქმედება ბავშვზე, რომ მხოლოდ 3-4 წუთის განმავლობაში დარჩა ბავშვი მარტო დედის გარეშე, დედის მეთვალყურეობის გარეშე გამომძიებელთან. თუმცა მეორე დღეს, როდესაც ძალიან სამწუხაროდ ბავშვი გარდაიცვალა, მოზარდი გარდაიცვალა, ამის შემდეგ მთლიანად შეიცვალა სურათი, ფაქტობრივად რამდენიმე წუთში დააკავეს გამომძიებელი ჩოლოიანი, რომელიც შემდეგ საავადმყოფოში გადაიყვანეს, რადგან ამტკიცებდნენ, რომ ჩოლოიანი ცუდად გახდა. თუმცა საინტერესოა ის, რომ გუშინ ადვოკატი, ჩოლოიანის ადვოკატი ამბობდა, რომ საერთოდ ვერ მეტყველებდა მისი დაცვის ქვეშ მყოფი პირი და მხოლოდ ჟესტებით მიანიშნა, რომ ის დამნაშავე არ არის და ბრალს არ აღიარებს და დღეს გავრცელდა კადრები, სადაც ხედავთ, რომ გამომძიებელი ჩოლოიანი გადაადგილდება თავისუფლად საავადმყოფოს ტერიტორიაზე, სიგარეტს ეწევა და შემდეგ ის მანქანაში ჯდება, რაც არის ძალიან უხეში დარღვევა კანონის, ანუ მას პრივილეგირებულ მდგომარეობაში იმყოფება, როგორც ჩანს არ არის ისე ცუდად, როგორც ამას ადვოკატი გვიყვებოდა გუში, რომ თითქოს მას მოძრაობისა და მეტყველების საშუალება არ ჰქონდა და მხოლოდ ჟესტიკულაციით შეეძლო თავისი ემოცია გადმოეცა. და ეს არის ის კადრები, რომლის შესახებაც ლელომაც გააკეთა, ეს ლელოს ექსკლუზივია, მოძრაობა ლელოსი, მათ გააკეთეს განცხადება ამის შესახებ. ეხლა ვხედავთ ამ კადრებს. გარდა ამისა, ძალიან საინტერესოა ხელისუფლების დამოკიდებულება ამ ძალიან მნიშვნელოვანი თემის მიმართ. მაშინვე როგორც კი იმ დღესვე, იმ საღამოსვე, როგორც კი ბავშვი გარდაიცვალა, ამოქმედ და არა მარტო ტროლების ქარხანა ხელისუფლების, არამედ ამ ქართული ოცნების მხარდამჭერებმა დაიწყეს აქტიური კამპანია და ყველა ის არის მიმართეს სკოლისკენ. ამ კამპანიაში ჩაერთვნენ როგორც მთავრობის წარმომადგენლები, ასევე ტროლ პეიჯები ხელისუფლების მიერ
დასპონსორებული და ხელისუფლების დაქვემდებარებაში მყოფი Facebook გვერდები, რომლებიც ავრცელებდნენ ჭორებს, ცრუ ინფორმაციას სკოლასთან დაკავშირებით და რაც მთავარია, იყო მოწოდებები, რასაკვირველია აღმოაჩინეს, რომ სკოლაში ერთ-ერთი მასწავლებლის ქმარი იყო ნაციონალი და თქვეს, რომ ეს არის ნაციონალების ფლობელობაში არსებული სკოლა და აბა პირსისხლიანი ნაციონალები რას იზავდნენ, ბავშვი გაწირეს. შემდეგ იყო უკიდურესად მძიმე ფაქტი, რაც ამ ხელისუფლების სახე საბოლოოდ აჩვენებს, რომ მოწოდებები იყო ხელისუფლების აქტიური მხარდამჭერებისგან, რომ შეკრებილიყვნენ სკოლასთან და იქ გაეპროტესტებინათ, წარწერები დაეწერათ, რომ სკოლა მკვლელია და ასე შემდეგ. ამაზეც ვისაუბრებთ, როგორ აჩვენებს ეს ამ ხელისუფლების სახეს, რომელსაც ბავშვებსაც არინდობს, იმ ბავშვებს, რომლებიც ამ სკოლაში დადიან და უზარმაზარ ფსიქოლოგიურ სტრესს იღებენ ამ წარწერების გამო, რომელიც მათ თავისი სკოლის კედლებზე ხვდებათ. და საერთოდ არავინ არ ითვალისწინებს ამ ბავშვების ფსიქოლოგიურ მდგომარეობას, ასეულობით ბავშვი სწავლობს მწვანე სკოლაში. და შემდეგ რასაკვირველია, ამ უკვე არა მარტო მხარდამჭერები, არამედ ხელისუფლების წევრებიც, მაღალჩინოსნები ჩაერთვენ ამ კამპანიაში. იყო განცხადებები, რომ აი სკოლაში არის პრობლემები, რომ ის უსაფრთხოების ნორმები, რომელიც მოქმედებს საჯარო სკოლებში, ეს რომ მოქმედებდეს კერძო სკოლებში, მაშინ პრობლემა არ იქნება და ამიტომ ეხლა ეს უსაფრთხოების ნორმები უნდა გადავიტანოთ საჯარო სკოლებშიც. ამას ამბობენ ხელისუფლების ეს განცხადება გააკეთა პირველი წულუკიანმა, იუსტიციის მინისტრმა, შემდეგ გაიშალა, ასე ვთქვათ, მარაუსავით, მთელსაც მოედო, ყველამ ეს მესიჯი გაიმეორა მთავრობის წევრებმა და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ მთავრობის წევრები, რომლებიც ადანაშაულებენ კერძო სკოლას და კერძო სკოლისკენ იშვერენ ხელს, რომ მათ თითქოს რაღაც უსაფრთხოების ზომები ვერ მიიღო ისეთი, როგორცაც უკვე აპრობირებულია საჯარო სკოლებში. თან ხორავას ამბავი ეტყობა, ფიქრობენ, რომ დაავიწყდა ამ ადამიანებს, ყველა ამ ხელისუფლების ამ წევრს. და საერთოდ ყველა ხელისუფლების ყველა მაღალჩინოსთან თავისი შვილები დაყავს საჯარო სკოლებში. არსებობდა კვლევა ამის შესახებ და ეს არ არის მნიშვნელოვანი რამდენს ხარჯავენ ისინი სკოლებში, ვინ რამდენს იხდის, ამ შემთხვევაში ეს აბსოლუტურად არ არსებითია. უბრალოდ როდესაც დღეს გუშინ გააკეთეს განცხადებები, რა ბოროტება საჯარო სკოლა და უკაცრავად კერძო სკოლა, რომ აი ვერ მიაღწია სამწუხაროდ სახელმწიფო, რომ უსაფრთხოების ზომები ისეთივე დაენერგა კერძო სკოლაში, როგორც საჯარო სკოლაში, ამ ადამიანებს ყველას თავიანთი შვილები დაყავთ კერძო სკოლებში. მოკლედ ეს იყო მოკლე შეჯამება იმისა, თუ რა პოზიცია აირჩია ხელისუფლებამ და მოდით კიდევ სანამ დავიწყებთ საუბარს, ეს კომენტარებიც ვნახოთ. ვიფიქროთ იმაზე, რომ კერძო სკოლები დაექვემდებარონ იმავე ტიპის მოთხოვნებს, რა მოთხოვნებსაც ექვემდებარებიან საჯარო სკოლები. დაწყებულია და მიმდინარეობს საჯარო სკოლებში მოსწავლეთა უსაფრთხოების მიმართულებით შესაბამისი ღონისძიებების განხორციელება. კერძოდ, სკოლებში მანდატურის სამსახურის თანამშრომელთა გადამზადება. იმ სკოლებში, სადაც არ არის მანდატური, უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი პირის გადამზადება. ფსიქოსოციალური მომსახურების გაძლიერება. და ახლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული პროცესები დაიწყოს კერძო სკოლებშიც, ხოლო სამინისტროს მხრიდან გაძლიერდეს ამ პროცესების დანერგვის ხელშეწყობა. ამნაშავე მთლიანად საზოგადოება ვართ, ჩვენ ყველანი. იმიტომ რომ ოჯახი, სკოლა და ასევე სახელმწიფოც ერთნაირადაა პასუხისმგებელი მომავალ თაობაზე. ეს იყო ის განცხადებები, რომელიც გააკეთა მთავრობის მაღალჩინოსნებმა, მხოლოდ რასაკვირველია მცირე ნაწილი შემოგთავაზეთ ამ განცხადებების, ანუ გარდა იმისა, რომ სკოლაზე გააკეთდა აქცენტი, ასევე მეორე, ისევე როგორც კალაძის განცხადებაში, გახარიას განცხადებაში იყო განზოგადება ამ პრობლემის, რომ ყველანი დამნაშავეები ვართ და იქ სადაც ყველანი დამნაშავეები ვართ, არ იკვეთება კონკრეტული დამნაშავე და ამით დანაშაულის მიჩქმალვაც ხდება და გარდა ამისა ხდება
მიჩქვალმა პრობლემების, რომელზეც უნდა ვილაპარაკოთ, რომ მომავალში ეს თავიდან ავიცილოთ და ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, რომელიც სულ ახლახანს გავრცელდა. ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ Facebook გვერდებს, ტროლებს როგორ იყენებს საქართველოს ხელისუფლება, თუნდაც ამ კონკრეტულ შემთხვევაში და Facebook-მა თავისი პლატფორმიდან 418 ქართული ანგარიში, 39 პროფილი, 344 გვერდი, 13 ჯგუფი და 22 Instagram ანგარიში გააუქმა, რომლებიც ჩართულნი იყვნენ კოორდინირებულ არაავთენტურ ქცევაში, რაც პროსახელისუფლებო, ანტიოპოზიციური და ანტიდასავლურ ნარატივში გამოიხატებოდა. გავრცელებულ განცხადებაში Facebook-ი წერს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს გვერდები საკუთარ თავს სხვადასხვა გზით ნიღბავდნენ, სოციალური ქსელის მიერ ჩატარებულმა გამოძიებამ ცხადყო, რომ ისინი დაკავშირებულები არიან საქართველოს ხელისუფლებასთან. მოკლედ რა უნდა ვთქვათ, იმ შეტევის შემდეგ, რომელიც უკვე აიღო რაღაცნაირად სტარტი დასავლეთიდან, დღეს იყო სენატის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარემ გააკეთა უმკაცრესი გაცხადება, Wall Street Journal-ში დაიწერა სარედაქციო წერილი, სადაც პირდაპირ მოუწოდებს ამერიკის ხელისუფლებას, რომ ანგარიშები გაუყიდონ ივანიშვილს, უკვე Facebook-იც ჩაერთო ანტისაქართლოს ხელისუფლების წინააღმდეგ და გააუქმა ის გვერდები, ყალბი გვერდები, რომელსაც იყენებს ხელისუფლება როგორც პოლიტიკურ ოპონენტებზე თავდასხმისათვის, ისე სხვათა შორის ანტიდასავლური რიტორიკის გავრცელებაში და ესეც წერია ამ განცხადებაში. მოკლედ, ეხლა რომ დავიწყოთ საუბარი თემაზე, რომლის გამო დღეს ჩვენ შევიკრიბეთ და სპეციალური გადაცემა დავგეგმეთ. სანამ ჩვენ სტუმრებთან სტუდიაში დავიწყებდეთ საუბარს, მანამდე სულხან სალაძე მინდა ჩაგვერთოს, რადგან მან იცის ყველაზე მეტი ამ საქმის შესახებ და რომელმაც შესაძლოა კიდევ ახალ დეტალებში გაგვარკვიოს. სულხან, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. სულხან, რა ვიცით დღეს დღევანდელი მონაცემებით ამ საქმეზე, რა არის ის დეტალები, რაც თქვენ იცით, მაგრამ საზოგადოებამ არ იცის და რაზე შეგვიძლია დღეს ლაპარაკი? კეთილი, პირველ რიგში მადლობა მოწვევისათვის და ამ შესაძლებლობისათვის, რომ შემიძლია დღეს ვისაუბრო ამ საკითხთან დაკავშირებით. თავიდანვე ვიტყვი, რომ ალბათ ბევრს და ახალ სიახლეს ვერაფერს ვერ ვეტყვი მაყურებელს გასაგები მიზეზების გამო. თუმცა ნაწილი ცნობილია ჩვენთვის, მაგრამ ეხება ისეთ საკითხს, ისეთ თემებს ამ საქმესთან დაკავშირებით, რომ უმჯობესია ამაზე ჯერ ყოველ შემთხვევაში ღიად არ ვისაუბროთ, მათ შორის განსაკუთრებით არასრულწლოვანებთან დაკავშირებულ ნაწილში. რაც შეეხება ზოგადად მეკითხებს დავსვამ და რაზე ჩათვლით საჭიროთ, რომ შეგიძლიათ მიპასუხოთ, რაზე ჩათვლით საჭიროთ, რომ ჯერ ამაზე საუბარი არ შეიძლება, მაშინ მეტყვით, რომ ამაზე ვერ ისაუბრებთ, მაგრამ ასეთი რეჟიმით წავიდეთ მაშინ. ხო, პირველი რაც მინდა აღნიშნო, რაც ძალიან თვალშისაცემი იყო, ცხადად ეს ყველამ ნახა და ჩვენ ამას ცალკე პრესკონფერენციაც მიუძღვენით, მოგეხსენებათ, სადაც თქვით, რომ მინისტრმა და მოადგილემ შინაგან საქმეთა სამინისტროს უნდა დატოვონ დაკავებული თანამდებობები. ეს იყო ჩვენი მხრიდან მოწოდება, რომ მათ პოლიტიკური პასუხისმგებლობა გაეზიარებინათ ამ მომხდარის გამო ერთი და მეორე, რაც მათ გააკეთეს, როდესაც სულ სხვა უწყება იძიებს საქმეს და ის უწყება, რომლის თანამშრომლებიც რბილად რო ვთქვათ, ჯერ კიდევ იმ დროისათვის სავარაუდოდ მონაწილეობდნენ იმ პროცესში, რაც შემდგომში ნახეთ ყველამ არასრულწლოვანის მხრიდან. აკეთებს პრესკონფერენციას და ამბობს იმას, რაც თქვა, რომ იქ არაფერი პრობლემა არ ყოფილა. ორი ვთქვათ, წინაპირობა იყო ამისთვის. ხომ ერთი ის, რომ მათ იჩქარეს, ან მეორე ყველაფერი ძალიან კარგად იცოდნენ და მიზანმიმართულად გააკეთეს ეს. ხო, იმიტომ რომ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ თქვა, რომ ჩვენ გუშინ მხოლოდ ეს ინფორმაცია ჰქონდა, მაგრამ დღეს სხვა შეიცვალა სურათი. შეიძლება თუ არა შეიცვალოს 24 საათში ასე სურათი. ასე მე მგონია, მათ ძალიან კარგად იცოდნენ ჩემი შეფასებით, სინამდვილეში რა პროცესაც ჰქონდა იქ ადგილი. მათ შეეცადნენ, რომ ალტერნატიული რაღაც რეალობა და დღის წესრიგი შეეთავაზებინათ საზოგადოებისათვის და ამას ვამბობ იმიტომაც, რომ პრაქტიკულად ბრიფინგი იყო ერთ და მე ვნახეთ გამომძიებლის ინტერვიუ ერთ-ერთ არხზე და არა ზოგადად მედიასთან. არა ჩვეულებრივ სამუშაო გარემოში, არამედ ძალიან ისე დავარცხდნენ მოწესრიგებულ სივრცეში დროშების ფონზე. დიახ, ეს იყო დღის წესრიგის ნაწილი, რომ ასე უნდა წამოსულიყო ეს საკითხი. თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ თავიდანვე გქონდა საშუალება, რომ ჩართულები ყოფილიყავით ამ საქმეში და გავცნობოდით საქმის მასალებს, ჩვენ ძალიან ღიად საუბრობდით იმ პრობლემებზე, რაც ამ საქმეს უკავშირდებოდა. ეს ეხებოდა დედის მხრიდან გამოკითხვის პროცესში, გამოკითხვის
ოთახის დატოვებას და მოზარდის მარტო დარჩენას გამომძიებლებთან შესაბამისად ერთი და მეორე არასრულწლოვანის მცირე ხნით გაყვანას გვერდით ოთახში. ამას არ ადასტურებდნენ ისინი და არ ვიცი რატო თვლიან რომ ერთი წამიც რო იყოს 10, 20-იან, თუნდაც 5 წუთიან, 5 საათი ეს რაიმეთი განსხვავდება ერთმანეთისგან მოზარდის გაყვანაზე რო ვსავლაპარაკობთ და მისი კანონიერი წარმოადგენს რომ 3-4 წუთი არ ყოფილა და იყო 20 წუთი. 20 წუთი იყო, როდესაც დედას მოუხდა დატოვება და 3 წუთი იყო თუ 4 დაახლოებით, როდესაც ეს მოზარდი გაიყვანეს კიდევ ცალკე და სწორედ ამ დროს ბრუნდება მოზარდი აცრემლებული, აღელვებული და ითხოვს ასწრაფ სამიწურის დახმარების გამოძახებას. ეხლა რა მოხდა იქ ეს მე დეტალები არ ვიცი ცხადია, მაგრამ ფაქტია რომ მნიშვნელოვანი რაღაც იყო იქ რაც მას ან უთხრეს, ან თქვათ ეცადნენ რომ შეეშინებინათ, ან ზეწოლა მომხდარიყო მის მიმართ. ანუ ერთი არის ის რომ ხელისუფლება და შინაგან საქმეთა სამინისტრო განსაკუთრებით ისინი თავიდანვე ცდილობდნენ რაღაც სხვა მიმართულებით წაიყვანათ ეს საქმე. რომ იქ არაფერი არ ხდება და ალბათ სიკვდილით რო არ დასრულებულიყო ყველა სამწუხარო რა თქმა უნდა ეს რაც მოხდა. შესაძლოა ეს სცენარი უფრო აქტიურად დამუშავებულიყო და წასულიყო სხვა მედია საშუალებებშიც, რომელიც ასევე მათი კონტროლის ქვეშ მოიაზრება როგორც წესი. პირველი რაც აქ უნდა ვთქვათ არის ის რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ერთია რომ ჩემი შეფასებით მიზანმიმართულად გაავრცელა ეს განცხადება და მეორეა რომ მას საერთოდ არ უნდა ესაუბრა ამ საკითხზე მინიმუმ მანამ სანამ ინსპექტორი არ გააკეთებდა განცხადებას. დღეს ჩვენ ვნახეთ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის პრესკონფერენცია რომელიც ცოტა გამსახურდია საქმეს ეხებოდა და მინდა ცოტას ჯანმრთელობა უსურვო. და ეს მესმის აბსოლუტურად, იმიტომ რომ ეს უწყება იძიებს ახლა ამ საქმეს, მაგრამ საქმე რომელსაც არ იძიებს შინაგან საქმეთა სამინისტრო რა უნდოდა რომ ასე სწრაფად გამოვიდა და დაიწყო ამ თემაზე საუბარი. მით უმეტეს იქვე მიაყოლა შემდეგ ისიც მინისტრის მოადგილემ რომ ჩვენს ხელთ ამ წუთში არსებული ინფორმაცია თუ მხოლოდ შენი თანამშრომლების მიერ მოწოდებული ინფორმაციაზე საუბრობ, თუ არ გადაგიმოწმებია და ვერ გადაამოწმებ, იმიტომ რომ შენ არ იძიებ ამას, ბუნებრივია, იქ მტკიცებულებების ამოღება და გარკვეული ტიპის საგამოძიებო მოქმედების შესრულება ეს არის სხვა უწყების, ამ შემთხვევაში სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის კომპეტენცია, მას ამაზე არც უნდა ესაუბრა. ეს არის ერთი მხარე, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის. მით უმეტეს რომ ძალიან მალე პრაქტიკულად 2 დღის ინტერვალში ეს ყველაფერი განცხადება შემდგომში, რაც მოვლენები განვითარდა, ინსპექტორის სამსახურმა დაადასტურა ის, რაზე ჩვენ საუბრობდით ამ შემთხვევაში მანამდე მოზარდის გაყვანასთან დაკავშირებით, მარტო დატოვებასთან დაკავშირებით, ასევე დაადასტურა იმითაც რომ პირების ფაქტი. დიახ, ასევე დაადასტურა იმითაც რომ დააკავა კონკრეტული პირი, რომელიც უშუალოდ ხელმძღვანელობდა ამ საქმეზე გამოძიებას. თუმცა მე დღეს მქონდა საშუალება რომ შევხედროდი სახელმწიფო ინსპექტორს და ჩვენ როდესაც პრესკონფერენციის ნაწილში ვთქვით რომ მინიმუმ კიდევ 3 პირი უნდა მიეცეს პასუხისგებაში, ცხადია ჩემი შეკითხვა ერთ-ერთი უკავშირდებოდა იმას, რომ უნდა ველოდოთ თუ არა სხვა პირების პასუხისგებაში მიცემას. ეხლა მე ეს ბედნიერებას კი არ მანიჭებს, როცა ბევრი პირი აგებს პასუხს, მაგრამ როდესაც კონკრეტული დანაშაული ხდება, ცხადია ყველამ უნდა ააგოს პასუხი, ვისაც შესაძლოა კავშირი ჰქონდეს და დაუდასტურდება შემდგომში მათი მონაწილეობა. ბუნებრივია, ეხლა დღეს ის ჩვენ ვერ გაგვცემდა კონკრეტულ პასუხს ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა ვიცი რომ ამ მიმართულებით ინსპექტორის სამსახური მუშაობს. გამოსაკითხია არაერთი პირი ამ საქმეზე და ნაწილი მათგანი დღესაც დაბარებული იყო ინსპექტორის სამსახურში გამოკითხვაზე და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური არ მოექცევა იმ გავლენაში რისი დღის წესრიგის შექმნაც უკვე სცადა ერთხელ შინაგან საქმეთა სამინისტრომ და ისინი მიიყვანენ ამ საქმეს. ერთსაც დავამატებ, იმასაც ნუ ვიფიქრებთ რომ ინსპექტორის სამსახურის მხრიდან ამ საქმის ბოლომდე ნათლად და მკაფიოდ გამოძიება ავტომატურად ნიშნავს იმას რომ ყველა პირი აგებს პასუხს. როდესაც დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმის სისტემის შექმნაზე იყო საუბარი, ჩვენ ვამბობდით რომ არ შეიძლება ის უწყება იყო საბოლოო გადაწყვეტილების მიმღები პროკურატურას გულისხმობ, ვის მიმართაც უამრავი შეკითხვა არსებობს ამ დრომდე და ის უწყება, რომელსაც ყავდა ისეთი ხელმძღვანელი, როგორც იყო ბატონი თადუმაძე ან გნებავთ შოთაძე და სხვები და სხვები. და დღეს საბოლოო გადაწყვეტილება ამ საქმეზე უნდა მიიღოს ისევ პროკურატურამ და მე იმ სასამართლომ, სადაც უკვე ვხედავთ რა მოვლენებსაც აქვს ხო განვითარება, მაგრამ მთავარი და მნიშვნელოვანი ამ წუთის არის ის, რომ ინსპექტორის სამსახურმა არ მოაკლოს მცდელობა იმას, რომ საქმე ისეთ კონდიციაში მომზადდეს და მივიდეს პროკურატურამდე, რომ პროკურატურას გაუჭირდეს იქ რაღაც მაქინაციების მოწყობა. ამ პროკურატურას აღარაფერი აღარ გაუჭირდება, მაგრამ ეხლა საინტერესოა მას შემდეგ, რაც სახელმწიფო ინსპექტორი ჩაერთო ამ საქმეში, გამოჩნდა 2 აქამდე საზოგადოებისთვის უცნობი დეტალი. ერთი ის, რომ შეპირისპირება მოხდა ბავშვებს შორის, რაც აქამდე არ ვიცოდით, პირველი ინსპექტორმა გამოხმოვანა ამის შესახებ და მეორე გამოჩნდა რაღაც სკრინები. ასევე აქ ჩდება კითხვა პირველი, სკოლამ გამოიძახა საპატრულო პოლიცია.
საიდან გაჩნდა შემდეგ საქმეში კრიმინალური პოლიცია? რატომ დაიბარა საპატრულო პოლიციამ კრიმინალური პოლიცია? არის თუ არა ეს კავშირში სკრინებთან, რომელზეც დაიწყო ლაპარაკი? არის თუ არა ეს კავშირში შეპირისპირებასთან? ანუ არის თუ არა ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, რომელიც მთლიანად ხსნის ამ სურათს? რაც აქამდე გარკვეულწილად საზოგადოების ნაწილისთვის იყო ბუნდოვანი და 1000 რაღაცა ჭორი მოვისმინეთ ამ დღეებში. როგორც შევთანხმდით, შეგიძლიათ მესმის ძალიან კარგად არასრულწლოვანებს ეხება საქმე, ამიტომ რაზე შეგვიძლია დღეს ლაპარაკი და რაზე არ შეგვიძლია. ნუ ერთი ის რომ რაც ინსპექტორმაც დაადასტურა, შეპირისპირებასთან დაკავშირებით ეს გასაგებია, ყველა მიცით და ყველა ვამბობთ რომ ეს და ამის შემდეგ ქონდა ბავშვს თვითდაზიანების უკვე მეორე ბავშვს გოგონას თვითდაზიანების შემთხვევა. ნებართვით ამ თემაზე მეც არ ვისაუბრებ, მხოლოდ ერთ ვიტყვი რომ გამომძიებელს, რომელიც არის დაკავებული, გამოძიება ორ ეპიზოდთან დაკავშირებით ედავება. ერთი არის სწორედ ეს მეორე არასრულწლოვანი და მე მგონი ისედაც ნათელია რა მდგომარეობაში იყვნენ ის მოზარდები, როდესაც ეს პროცესი მიმდინარეობდა პოლიციის განყოფილებაში. რაც შეეხება სკრინებს, რატომ არის კრიმინალური პოლიცია ჩართული საქმეში, სადაც ადმინისტრაციულ სასჯელზე იყო მხოლოდ საუბართ ამ სუბუქ ადმინისტრაციულ სასჯელზე. გუშინ სახელმწიფო ინსპექტორი როცა საუბრობდა, იქ დაისვა ეს კითხვა მედიის მხრიდან, შესაძლოა უნდა ველოდოთ თუ არა ამ პერსონალურ მონაცემებთან დაკავშირებით უფრო მკაცრი, ვთქვათ, სანქციების კაცრი ზომების გატარებას ინსპექტორის სამსახურის მხრიდან, მაგრამ ჯერ ეს გამოძიებას არ აქვს დადგენილი, ამდენად ჩემთვის ცნობილია, ეს იყო ადმინისტრაციული ტიპის პასუხისმგებლობის ნაწილი, მხოლოდ რაც იქ მოხდა, თუ ეს უფრო დიდი მასშტაბის დარღვევა იყო და სიხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა უნდა ყოფილიყო. სკოლის მხრიდან, როდესაც საუბრობენ ამ ნაწილზე, რომ იქ სკრინების სკოლაში, სკრინების გაკეთება და გადაგონა ცალცხად ეს არის უკანონო, ამაზე აქ სადაო არაფერი არ არის, მაგრამ რატომ თქვა და როგორ მოხდა ეს ყველაფერი, ეს არის ცალკე მსჯელობის საგანი. გარდა ამისა, რაც ჩვენ ვიცით, ეხლა სულაც რომ სკოლას თავიდან ბოლომდე აღიარებითი თქვა ჩვენება მოეპოვებინა, ეს არის თუ არა მისი უფლება, ეს ცალკე საკითხია და ეს ასე იყო თუ არა. თეორიულად რომ თქვა, გამზადებულად რომ ყოფილიყო მაგალითად ლუკა იქ მდგარი და ეთქვა რომ დიახ მე ეს გავაკეთე. ან ჩანაწერი ყოფილიყო, ეს სულაც არნიშნავს იმას, რომ გამომძიებელს შეეძლო ამ თქვა ან ვიდეოს ან აუდიო ჩანაწერის საშუალებით, რაც შეიძლება ყოფილიყო ან სკრინების საშუალებით და ნუ სკრინებზე ისეთ საუბრობდით უკვე, ის მეთოდები გამოეყენებინა და ის ფორმები გამოეყენებინა, რომელიც იყო გამოყენებული ამ გამოკითხვის დროს. ანუ მე საერთოდ ვერ ვხედავ იმის წინაპირობას, რომ ასეთი სისწრაფით მომხდარიყო ეს ყველაფერი იქ, ისევე როგორც ვერ ვხედავდი იმის წინაპირობას, რომ ეს საქმე ფორსირებულად და ამ მასშტაბის დარღვევების ფონზე ყოფილიყო მცდელობა რომ გახსნილიყო, მაგრამ როგორც ჩანს გამომძიებლების ნაწილმა ჩათვალა, რომ ამ საქმეს სადღაც ერთი არასრული სამუშაო დღის განმავლობაში მიიყვანდნენ ბოლომდე, მიიღებდნენ აღიარებით ჩვენებას, ეს საქმე დასრულდებოდა მათი მხრიდან და შემდგომში გაგრძელდებოდა. სკრინები აქტიურად ფიგურირებდა ამ შემთხვევაში, ანუ იმიტომ რომ საზოგადოებაში არის განცდა, რომ ეს ყველაფერი უკავშირდება მხოლოდ წარწერებს. მიუხედავად იმისა, რომ ეს წარწერები არ ყოფილა ერთი, იყო ძალიან ბევრი და თელი სკოლა იყო აჭრელებული და დაზიანებული იყო იქ რაღაც ნივთები. მიუხედავად ამისა ჩნდება კითხვა, რომ აი წარწერების გამო როგორ შეიძლებოდა, ანუ ან 6 საათი რატომ მკითხავდნენ, ან მეორე დღეს დაბარება რატო იყო საჭირო. სკრინები თამაშობს თუ არა ამ შემთხვევაში არის თუ არა მნიშვნელოვანი მოთამაშე, ასე ვთქვათ, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ამ საქმეში. და სკრინებზე იქ არსებული ინფორმაცია, რითაც შემდეგ დაინტერესდა პოლიცია. ჯერ ერთი პოლიცია ძალიან კარგად უნდა ცოდოდა, რომ პირველი რაც უნდა გარკვეულიყო, იყო ამ სკრინების წარმოშობის სამართლებრივი წინაპირობა არსებობდა თუ არა. ანუ ეს კონკრეტული სკრინები რაც არ უნდა ყოფილიყო, კანონიურად მოპოვებული იყო თუ არა. ეს იყო პირველი გასარკვევის საკითხი, მე ვფიქრობ აქ და ამაზე ალბათ გარკვეული დროის გასვლის შემდეგ უფრო მეტი საუბრის საშუალება გვექნება. საერთოდ ეს სკრინები შეიძლება ჩათვლილიყო თუ არა მტკიცებულებად ამ პროცესში და გამოყენებული იყო თუ არა გამომძიებლის მხრიდან, ეს ცალკე მსჯელობის და ცალკე განხილვის საგანია. სულხან, ძალიან მაინტერესებს სკრინების გამო იქ ჩაერთო კრიმინალური პოლიცია, თუ საერთოდ კრიმინალურ პოლიციას თუ მხოლოდ წარწერებზე იყო ლაპარაკი, რა უნდოდა ამ საქმეში? მე ხა ვერ გეპასუხებთ ესე ღიად, რატომ იყო? არა, იმიტომ რომ ეს მაინც დასამალი საკითხია, უბრალოდ არ მაქვს ამ წუთში ამაზე სრული ინფორმაცია, ცხადია გამოძიების ეტაპზე ჩვენ შევეცდებით რომ უფრო მეტი ინფორმაცია მივიღოთ. მაგრამ ეს ხომ მაშინ ასე დავსავ კითხვას, ეს რომ მხოლოდ წარწერებზე ყოფილიყო გამოძიება
იქ რამე ფორმით კრიმინალურ პოლიციას უნდა მიეღო თუ არა მონაწილეობა? მე მგონია რომ არა ამ შემთხვევაში და საკმარისი იყო საპატრულო პოლიციის იქ გამოცხადება, დაფიქსირება ამ ყველაფრის და შემდგომში გამოძიების ეტაპზე გადაეწყოთ. საერთოდ ვერ ვხედავ სიმართლე გითხრათ გულწრფელად იმ მოზარდების იმ რაღაც დროის მცირე მონაკვეთში პრაქტიკულად განყოფილებაში თქვათ წაყვანას, გამოკითხვას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არ იყო ეს იმ მასშტაბის და ისეთი კატეგორიის საქმე, რომ ასე ფორსირებულად მომხდარიყო ყველაფერი და ეს რომ ამის საჭიროება არ იყო, ნახეთ შემდგომში მოვლენები როგორც განვითარდა. აი და მაშინ რამე თქვენ ჩვენებასთან პოლიციელების ჩვენებასთან გააქვთ წვდომა თუ არა? მე არ მაქვს უშუალოდ წვდომა, ცხადია, აქვს ადვოკატს. საინტერესო როგორ ხსნიან ამას, რომ აი რატომ ესეთი ფორსირებულად მაშინ როდესაც კანონმდებლობაში წერია თუ არ ვცდები, იმიტომ ევროკავშირი ძალიან დიდი ხანია მუშაობს ჩამოაყალიბოს ნორმები, რომლის მიხედვითაც უნდა ხდებოდეს არასრულწლოვანის გამოკითხვა. მათ შორის არის ის, რომ 4 საათზე მეტი არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება არასრულწლოვანის გამოკითხვა. ამ შემთხვევაში ღიად იყო ნათქვამი, რომ ეს 6 საათს გრძელდებოდა. ანუ ყველა კანონიერი ნორმა რატომ და თუნდაც ეს გამოკითხვის დრო რატომ დაირღვა? აი ამაზე რას პასუხობს პოლიცია? ხო. ჯერ ერთი უნდა ვთქვა ის, რომ ყველა პირი არ არის გამოკითხული ამ საქმეზე და მე მესმის გარკვეულწილად, რომ ყველა ვერც იქნებოდა გამოკითხული. ნაწილი მათგანთან დაკავშირებით ობიექტურად მაგალითად გარდაცვლილის დედა უნდა გამოიკითხოს ასევე, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენება არსებობს, მაგრამ ეხლა ცხადია მისი გამოკითხვა წარმოუდგენელი ამაზე, რომ ეხლა გამოძიებას საუბრობს, მაგრამ ადრე თუ გვიან ესაკითხით ვიცით, რომ კითხვის რიგის ნაწილი გახდება. ანუ იმის თქვა მინდა, რომ პოლიციელების ნაწილი შეიძლება გამოკითხული არ არის ამ პროცესში, შეიძლება უფრო მნიშვნელოვან საგამოძიებო მოქმედებებს ასრულებს ახლა მოწმეებთან დაკავშირებით სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური ვიდრე პოლიციელების გამოკითხვაა და დღეს ამაზეც იყო საუბარი, უბრალოდ არ შემიძლია ეს ღიად ახლა ამ საკითხზე რომ მას ეთერის საშუალებით ვილაპარაკო, მაგრამ ისიც მინდა აღვნიშნო, რომ შეუძლებელია რომ ეს პროცესი დიდი ხანი გაგრძელდეს. ალბათ მომავალი კვირის ბოლომდე ყველა ის პირი იქნება გამოკითხული, ვისაც რაიმე ფორმით შემხებლობა შეიძლება ჰქონოდა ამ საკითხთან. მათ შორის ყველა ის პოლიციელი, ვინც იქ ადგილზე იყო გამოცხადებული, ვინც გამოძიების ეტაპზე, გამოკითხვის პროცესში ერთვებოდა. ძალიან საინტერესო ის არის, რომ ის გამომძიებელი, რომელიც არის დაკავებული, ის მოგეხსენებათ, იყო უშუალოდ ამ საქმის წარმართველი, მასთან მიმართებაში ერთი ჩვენება გამოიყვანა ხელისუფლება, რომ თავი გაემართებინა ამ ამბავში. ერთი ჩვენება არ არის მხოლოდ, სადაც მის მიმართ მტკიცებულებები არსებობდა, რომ მისი მოქმედება იყო კანონთან კონფლიქტში. არის კიდევ სხვა ჩვენებაც და ესეც ცნობილია, რომ სკოლის ერთ-ერთი წარმომადგენელი საუბრობს იმაზე, რაზეც სხვა პირის გამოკითხვაში შეიძლება აღმოაჩინონ ეს ადამიანებმა, ვისაც ექნება საშუალება, რომ გაეცნოს ამ დოკუმენტებს. ანუ იმის თქვა მინდა, რომ სხვა პირების შემხებლობაზე როცა ვლაპარაკობთ საგამოძიებო სისტემის შიგნით, იქ ეხლა სრული სურათის წარმოსადგენად ალბათ კარგი იქნება, რომ რომელიმე მედია საშუალებას მაინც მიეცეს შესაძლებლობა გადაიღოს ეს ოთახი როგორია, სადაც ეს გამოკითხვა ხდებოდა. ჯერ ეს ერთი რომ არასრულწლოვნების თქვა შეპირისპირება და გამოკითხვა როცა ხდება, სრულიად წარმოუდგენელია, რომ ისეთ სივრცეში ხდებოდეს ეს. ანუ შეპირისპირება საერთოდ არ უნდა ხდებოდეს კანონიდან ამოღებულია, ხო? კი ბატონო, რომ საერთოდაც არასრულწლოვანი თუნდაც იქ ერთი დიდი მაგი და როდესაც არის ერთი რო ერთ თავში იჯეს და მეორე ბოლოში იჯეს, იმდენად წარმოუდგენელია შეპირისპირება რომც არ ერქვა ამას, რომ პრაქტიკულად სხვა საქმეზე, როდესაც მსჯელობენ სხვა გამომძიებლები, სხვა პირებს უსვამენ შეკითხვებს, ხვებს ესმით ეს და ესეც არასწორია ჩემი შეფასებით. გარდა ამისა, არა მარტო თქვენი შეფასებით, ზოგადად გარდა ამისა, იქ საინტერესო არის, რომ სხვა გამომძიებლებზე, როდესაც არის ლაპარაკი, ცხადია ისინი აქტიურად ყოველწუთიერად არ იყვნენ ჩართული ამ პროცესში, მაგრამ როდესაც კადრებზე შეიძლება ჩანდეს, რომ მიდის გამომძიებელი რაღაცას სჭერდება 10 წამით, 15 წამით მერე გადის. აი აქ არის მნიშვნელოვანი ინსპექტორის სამსახური შეძლებს თუ არა ისეთი პირების გამოკითხვას და ისეთი მტკიცებულებების მოპოვებას, რომ ჩვენ იმ ვიდეო ჩანაწერის გარდა, რომელშიც ხმა არის, მის თავისთავად გავიგოთ, რაზე იყო საუბარი. ეს არ არის მარტივი, მესმის მე და საერთოდ ფსიქოლოგიური ძალადობა იძულება, არ არის ეს ფიზიკური, თქვათ, ტიპის, რომ რაღაც ექსპერტიზით ესე მარტივად დაადასტურო, ვიზუალურად შეიძლება ახმადი იყოს, მაგრამ აუცილებელია, რომ ამაზე იყოს მსჯელობა და იმეც ვიტოვებ, რომ ინსპექტორის სამსახურს ეყოფა შესაძლებლობა და რესურსი და ასევე პოლიტიკური ნება, რომ ეს საქმე მიიყვანოს ბოლომდე. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, არ უნდა ვიფიქროთ ის, რომ ამ საქმის სრულად გამოძიება რაიმე თქვა ცალსახა შედეგს გვაძლევს, რომ პროკურატურის და სასამართლოს ეტაპზე არ გვექნება რაღაც განსაკუთრებული და გასაკვირი კიდევ, მაგრამ ფაქტია, რომ ეს საქმე არ უნდა დაზიანდეს იმ ეტაპზე, სადაც არის ამ წუთში.
კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები და გამოძიება და რა ახალ დეტალებს გავიგებთ, რომელზედაც დღეს ლაპარაკი შენც გიჭირს, მესმის რატომაც, იმიტომ რომ საქმე ეხება არასრულწლოვნებს. ძალიან დიდი მადლობა სულხან გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე მინდა ვთქვა, რომ ეს სისტემური პრობლემაა და ეს არ ყოფილა გამონაკლისი. ამაზე მეტყველებს ის ფაქტიც, რომ სამწუხაროდ მედიას ასეთი ყურადღება არ მიუქცევია ბოლნისელი მოზარდის საქმეზე, რომელიც გახდა ცნობილი მაისში, იმიტომ რომ მისმა ადვოკატებმა მოაწყეს გარკვეული პროტესტი პროკურატურასთან, რადგან საქმე არ იქნა გამოძიებული. აქ არ ყოფილა ლაპარაკი მხოლოდ ფსიქოლოგიურ ზეწოლაზე. 16 წლის მოზარდს მოტეხეს ხელი ცემის დროს, გარდა ამისა, მას ემუქრებოდნენ გაუპატიურებით და მის შემდეგ მის მშობლებს თხოვდნენ, რომ გაჩუმებულიყო და ამაში 200 ლარი შესთავაზეს. ამის გამო ოჯახი გარკვეული ფულის გამო არა, შიშის გამო, რასაკვირველია ფული დაუბრუნეს პოლიციელებს, შიშის გამო დუმდნენ, მხოლოდ ერთი თვის შემდეგ დაიწყეს საუბარი ამ თემაზე და დღეს პროკურატურაში ეს საქმე არის გაყინული. ამაზე მოგვიყვება ძალიან დეტალებს და მნიშვნელოვან დეტალებს ფრიდონ სიხუაშვილი, რადგან საქმე არ იყო ძალიან გავრცელებული მედიაში და არ იყო საზოგადოებრივი აზრი შექმნილი ამ თემასთან დაკავშირებით, რასაკვირველია ხელისუფლებამ გადაწყვიტა მისი ჩაფარცხვა. ეს არის როგორ უდგება პრობლემებს, რომელიც იგივე არასრულწლოვანების გამოკითხვას ეხება და მათ წამებას და არასათანადო მოპყრობას. ამაზე ოდნავ მოგვიანებით, მანამდე მაია ცირამოა ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. მაია, მოგესალმები. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. მაია, რისი თქმა შეგიძლია როგორც ფსიქოლოგს, რა ტიპის პრობლემასთან გვაქვს საქმე, როდესაც მოზარდის, აი ამ სიტუაციაში რა შეიძლება მომხდარიყო, რის გამო შეეძლო მოზარდს მოეკლა თავი? მოგესალმებით. პირველ რიგში მე ჩემს პროფესიულ მოვალეობად ვთვლი მოუწოდო საზოგადოებას, რომ აი ეს კამპანია რაც ამოწყებული არის სკოლის წინააღმდეგ ძალიან სახიფათოა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითონ მოქალაქემ, რომელიც აქვეყნებს სტატუსს ან შედის პოლემიკაში, იფიქროს იმაზე, რომ აი სკოლის კედლებში არიან ბავშვები, რომლებსაც აქვთ თავიანთი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება ამ საკითხთან, შეიძლება არც იციან ამის შესახებ და მე ვერ წარმომიდგენია, რამდენად სტრესული შეიძლება ყოფილიყო თვითონ აი ამ ფაქტის შემდეგ, როგორც განვითარდა მოვლენები და განსაკუთრებით ის დღე, როდესაც სკოლის კედლებზე გააკეთეს გარკვეული ტიპის გააკრეს სტიკერები და ასე შემდეგ. ეს მინდოდა მეთქვა საზოგადოების ნაწილი განსაკუთრებით ჭორების სხვადასხვა უამრავი სრულად აბსურდული ჭორების მოვისმინეთ, თუნდაც ის რომ სკოლაში გამოიძახეს პატრული იმის გამო რომ მისგან გადასახადი ამოეღოთ სკოლის გადასახადი, ну აი წარმოუდგენელ აბსურდამდე დავიდა და ამას ავრცელებდნენ უკვე შესწავლილი თემა ის Facebook გვერდები, რომელიც ხელისუფლებასთან არის დაკავშირებული და კონკრეტულად არა ტროლები, არამედ კონკრეტული ადამიანები, ხელისუფლების მხარდამჭერები იყვნენ ჩართულები ამ საქმეში, რომლებიც მოუწოდებდნენ აი ეს ბიჭი, რომელიც მაჩალიკაშვილის გვერდით კარავში ზის დღეს თუ აღარ ზის, არ ვიცი, აი ეს კონკრეტული ადამიანი მოუწოდებდა წავიდეთ სკოლასთან აქცია მოვაწყოთ, ანუ პარტიული აქტივი რა, ამაში ხელისუფლება იყო ჩართული თავიდან ბოლომდე. მთავრობის განცხადებებიც იყო იმისკენ მიმართული, რომ მთელი ბრალი გადაეტანათ სკოლაზე. ანუ მარტო საზოგადოებას ნუ დავაბრალებთ ამას. იყო ძალიან კარგად მართული ხელისუფლების მხრიდან. რაც გაკეთდა სხვადასხვა ძალიან წამყვანი პოლიტიკური ფიგურების მიერ, იყო ასე ვთქვათ მინიშნებაც იმასთან დაკავშირებით, რომ ხვედრითი წილი ამ ტრაგედიაში არის უფრო დიდი სკოლის, რაც ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ მე ეს კიდევ ერთხელ მაფიქრებინებს, რომ ჩვენ კარგად ვერ ვიაზრებთ იმას, რა მოხდა ჩვენს ქვეყანაში და რას გვეუბნება ეს ფაქტი იმის შესახებ, რა მდგომარეობაში არიან ბავშვები და რა მდგომარეობაში არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების სისტემა თავიდან ბოლომდე. ხა თქვენს კითხვას რო დაუბრუნდეთ. განსაკუთრებით ვიცი, რომ ამის სპეციალისტი ხართ, ანუ არასრულწლოვანების დაკითხვა როგორ უნდა ხდებოდეს. რა უნდა ვიცოდეთ მათ შორის მშობლებმაც, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ამაზე რომ ველაპარაკოთ. ჩემთვის ყველაზე მტკივნეული ამ სიტუაციაში არის ის, რომ
კანონი, რომელიც მოქმედებს ამ ქვეყანაში, იძლეოდა ყველანაირ შესაძლებლობას იმისაც, რომ არ დამდგარიყო ის შედეგი, რაც დღეს დადგა. აი, აქ იყო ლაპარაკი მასე საზოგადოება იყო აღშფოთებული მასთან დაკავშირებით, რომ რატომ მიმართეს პოლიციას. ნუ ეს კიდე ერთი ძალიან მტკივნეული საკითხია, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტროს არ ვიცი როგორ ძინავს, როდესაც ესმის საზოგადოების მხრიდან აი ესეთი უნდობლობა საერთოდ ვერ წარმომიდგენია სად ცხოვრობთ და რას ვაკეთებთ, ხო, ამ ქვეყანაში საერთოდ ვინ გვიცავს ჩვენ, ხო? არაერთი შეხვედრა გქონია ბავშვებთან, როდესაც გვითქვამთ, რომ თუ თქვენზე არის ძალადობა და თქვენ სერიოზული წნეხის ქვეშ ხართ, უნდა მიმართოთ პოლიციას. მე ხლა არ ვიცი უკვე რაღა უთხრა ამ ბავშვებს იმის შემდეგ, რაც მოხდა აი ამ ბოლო ფაქტებიდან გამომდინარე და რაც კიდე ახალი და ახალი ფაქტები ხდება ცნობილი და იკვეთება, რომ ეს არის სერიოზული სისტემური პრობლემა. ის რომ საზოგადოება არ ენდობა პოლიციას, მე მგონი ეს არის კატასტროფა. ნუ ამის თქმა მინდოდა აუცილებლად. ეხლა რაც შეეხება რა უნდა მომხდარიყო. გამოკითხვის პროცედურა, რომელიც ასე ვთქვათ, უნდა ჩატარდეს წესით, ეს არის სპეციალური პროტოკოლი მოწმიდა დაზარალებული ბავშვების გამოკითხვის. ეს ზედმიწევნით ითვალისწინებს ბავშვის ფსიქოლოგიურ მახასიათებლებს, ასაკობრივ მახასიათებლებს და ასე შემდეგ. არათუ ზეწოლა, არამედ ამ პროტოკოლის მიხედვით გამორიცხულია ბავშვს დაუსვა ეგრეთ წოდებული ესეთი ჩამაგონებელი შეკითხვა. აქ არის მთელი დინამიკა, პროცესი თავიდან ბოლომდე ითვალისწინებს, საიდან იწყებს საუბარი იწყება პირველ რიგში ნდობის მოპოვებით, ნდობითი ატმოსფეროს შექმნით, რატომ უნდა დასჭირვებოდა პოლიციას რაიმეს იძულება. თუ კი ის ბავშვს ელემენტარულად პირველ რიგში, როგორც მას კანონი ავალდებულებს, გააცნობდა თავისუფლებებს, ხო? ეს უკვე იქნებოდა პირველი, ასე ვთქვათ, აი ამ სტრესულ სიტუაციაში მოხვედრილი ბავშვისთვის პირველი შვება. თუ კი მერე ის გაყვებოდა პროტოკოლს და შეეცდებოდა, რომ მოეპოვებინა ნდობითი ურთიერთობა და ამას თავისი პროცედურა აქვს და ამას სწავლობენ პოლიციელები პოლიციის აკადემიაში, როდესაც გადიან სპეციალიზაციას, ხო? და რაღაცა გარკვეული სერტიფიკატი ქონდეს, ხო, ამ პოლიციას საინტერესო ჩოლოიანს ან იმ ალბათ ქონდა, არ ვიცი, თუ არ ქონდა ეს კიდე უფრო კიდე ესე თქვათ სერიოზული დარღვევაა, თუმცა რომ მას არანაირი უნარი არ ქონდა და რაც მთავარია გული არ ქონდა ბავშვთან ემუშავა, ეს ძალიან კარგად ჩანს ამ სიტუაციაში. მოკლედ, ყველაფერი გაკეთდა საწინააღმდეგო. შეიძლება ესე ითქვას, რომ პოლიციამ თავზე გადაგვახია ეს კანონი, ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი აი ამ გამოთქმისათვის, მაგრამ სამწუხაროდ ეს ასეა და ნაცვლად იმისა, რომ ესე იგი ბავშვს თავისუფლად შეიძლებოდა თუ კი ის იყო ამ ასე ვთქვათ სიტუაციაში დამნაშავე, ხო, თავისუფლად შეიძლება მან თქვას, რომ დიახ, მე ეს გავაკეთო, მით უმეტეს თუ ასევე მას ეცოდინებოდა რა ელოდა აღიარების შედეგად. და რაც ელოდა აღიარების შედეგად, დიახ, რაც ელოდა ეს იყო ძალიან ჰუმანური, ასე ვთქვათ, მიდგომა, აღდგენითი მართლმსაჯულების, განრიდებისა და მედიაციის პროგრამა, ეს გადავიდოდა საქმე უკვე პროკურატურაში, აუცილებლად ჩაერთვებოდა სოციალური მუშაკის საქმეში და ჩვენ ძალიან ბევრ კითხვაზე მივიღებდით პასუხს, რაც ჩემთვისაც პირადად ძალიან საინტერესოა, რა გარემოებები არსებობდა, რა წინაპირობები იმისათვის, რომ ბავშვს ასეთი წარწერები გაეკეთებინა სკოლის კედლებზე, რა მდგომარეობაში იყო ეს ბავშვი და საერთოდ ზოგად სურათს ბავშვის ბიოლოგიური, ფსიქოლოგიური და ემოციური მდგომარეობის შესახებ შეისწავლიდა სოციალური მუშაკი. აი ამ შემდეგ იწყება ყველაზე საინტერესო ეტაპი, ეს არის როცა უკვე მედიატორი ერთვება საქმეში, რომელიც იმუშავებდა მხარეებთან, ბავშვთან და მათ შორის სკოლასთან, სკოლის დირექტორთან ან ადმინისტრაციასთან და სადაც მათ ექნებოდა შესაძლებლობა პირისპირ შეხვედროდნენ ერთმანეთს და ბავშვს მოესმინა პირველ წყაროდან რა გამოიწვია მისმა ქმედებამ სკოლაში. აი მაგალითად დირექტორი ან ადმინისტრაციის წარმომადგენელი მოყვებოდა, როგორი შოკური იყო მისთვის, როცა შევიდა სკოლაში და ნახა მოხატული კედლები. გარდა იმისა, რომ ეს მატერიალური ზიანი, ეს არის სერიოზული ემოციური ზიანი, როგორ შეშფოთდნენ ბავშვები, როგორ ჩაიშალა
იქნება სასწავლო პროცესი და ასე შემდეგ, ხო? ეს მთელი ეს პროცესი აგებულია იმაზე, რომ ბავშვში გაიღვიძოს ემპათია დაზარალებული მხარის მიმართ. ეს არის მთავარი ქვაკუთხედი აღდგენითი მართლმსაჯულების, როდესაც სინანული იღვიძებს ადამიანში. ეს არის დანაშაულის გააზრების, პასუხისმგებლობის აღების ყველაზე სწორი გზა და არა ის გზა, რომელსაც მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვაქვს ესეთი ძალიან კარგი კანონი, რა თქმა უნდა, მას აქვს ხარვეზები და ამაზე ჯობია იურისტებმა ისაუბრონ, მიუხედავად რომ ესეთი კარგი კანონი გვაქვს, მაინც პოლიცია არჩევს, რომ გამოიყენოს, ესე ვთქვათ, ძველი ნაცადი მეთოდები, რა ვიცი. იცი რა არის, აი ეხლა ვფიქრობ, რომ გისმენთ, აი მე დავწერე კიდევაც Facebook-ზე, მე მქონდა შემთხვევა, როდესაც მანქანა და დამილეთ, ანუ რაღაცა ძალიან გააფუჭეს ქუჩაში, მოალეწეს რაღაცა სარკე, მოკლედ ძალიან მძიმე მდგომარეობაში დამხვდა მანქანა ქუჩაში, რომ გავედი პოლიციაში შევატყობინე, ან ბევრი რო აღარ გავაგზავნოთ, აღმოჩნდა ორი მოზარდი 14-15 წლის. აი ზუსტად ამ გზით წავიდა პოლიცია იმ შემთხვევაში. დაურეკეს ჩემს მეუღლეს, თხოვეს შუამდგომარეობა, უთხრეს, რომ ეს პირველი შემთხვევა ხელწერილს დაწერენ, ზიანს აანაზღაურებენ, შეხვდა კიდევაც, რომ თუ რაღაცა დამატებითი პრეტენზიები არ გექნებათ, ამით დავამთავრებთ ამ საქმეს და აღარ გავაგზავნებთ და რასაკვირველი არ მქონდა პრეტენზიები, შეხვდა ჩემი ქმარი ამ მოზარდებს, მათ მშობლებს ისაუბრეს და ყველაფერი დამთავრდა ძალიან ცივილურად, ძალიან მშვიდობით. აი ზუსტად ისე ხა როგორც მოყევით. დიახ, ეს ბევრი ესეთი შემთხვევა გვაქვს ჩვენ და ძალიან სამწუხაროა, რომ აი წელიწად ნახევრის წინ ხდებოდა ეს ამბავი. დიახ, და ეხლა დღეს რაც მოვისმინე, რასაც ვკითხულობ კიდევ ამ დღეებში და კიდე არის გახმაურებული გორის შემთხვევა, თუმცა დეტალები მე არ ვიცი, ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ძალიან სერიოზული პრობლემა გვაქვს ჩვენ ამ სისტემაში. მე ერთ რაღაცას მინდა გაუსვა ხაზი. რასაც მე ვუკავშირებ ამ პრობლემას და ზოგადად სერიოზულად ვფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე მთავარი გამოწვევა ამ სფეროში. პირველი ადამიანი, რომელიც ხედავს ბავშვს, პრობლემურ ბავშვს, არის პოლიციელი. მაშინ ხედავს, როდესაც ქცევა არის უკიდურესობამდე გართულებული და ბავშვი არის უკვე გამოსული ქუჩაში, ან სარკეებს იპარავს, ან ჩართული არის რაღაცა, ის არის ყველაზე საინტერესო ნაწილი ჩემთვის, განსაკუთრებით 14 წლამდე ასაკის ბავშვების შემთხვევაში, ვინ არიან ის ადამიანები, რომლებიც ამ ბავშვებს ჩემი ვარაუდით იყენებენ საკუთარი მიზნებისათვის და რატომ არ შეიძლება, ჩვენ ხო ვიძახით და თვითონ პოლიციაც არაერთხელ აღნიშნავს და სტატისტიკაც არსებობს, რომ იზრდება ხო მაჩვენებელი. ვინ არიან ის ადამიანები, რომლებიც ასე ვთქვათ, ხელს ითფობენ იმით, რომ ქვეყანაში იყენებენ ბავშვებს და ითფობენ ხელს იმით, რომ ჩვენ გვაქვს ქვეყანაში არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების სრულიად განსხვავებული კოდექსი, ჰუმანური, ასე ვთქვათ. ეს არის ძალიან საინტერესო ნაწილი. გარდა ამისა, ეხლა ტყუილად დავთქვი, რომ პირველი ადამიანია, ვინც ხედავს. იქამდე ვერ ხედავს ამბავს ვერავინ. ვერც ოჯახი ხშირ შემთხვევაში ვერ აფიქსირებს მის პრობლემას. ვერ ხედავს სკოლა და ზოგადად არ არსებობს ჩვენს ქვეყანაში ადრეული პრევენციის და საერთოდ ბავშვთა ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე მორგებული, ბავშვთა უფლებებზე მორგებული და ასე შემდეგ არანაირი სისტემა. ფაქტობრივად ბავშვები, დღევანდელი ბავშვები ცხოვრობენ აი ამ ორპოლუსიან დაპირისპირებულ, ძალიან არასტაბილურ გარემოში, უყურებენ აი ამ ჩვენს შოუებს სამწუხაროდ, სადაც კარგი არაფერი ხდება, არანაირი ასე ვთქვათ, სისტემა არ არსებობს, სადაც მათ შეუძლიათ საკუთარი თავის რეალიზება მოახდინონ, რაიმე ინტერესი გაუჩნდეთ ცხოვრებაში, თუ აი მართლაც მშობელს არ აქვს შესაძლებლობა, რომ ბოლომდე გაყვეს ბავშვს და აქვს რაღაცა გარკვეული ეკონომიკური პრობლემები ან სხვა ტიპის პრობლემები, წარმოიდგინეთ, რომ ჩვენს ქვეყანაში ასეთი ბავშვი არის განწირული. ჩვენ გვაქვს სიღატაკის ძალიან მაღალი მაჩვენებელი. სიღატაკე პირდაპირ კავშირშია ბავშვის ემოციურ პრობლემებთანაც, ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემებთანაც, დანაშაულთანაც და ასე შემდეგ. ანუ საბოლოო ჯამში სად მივდივართ, რომ ამ ქვეყანაში არ არსებობს ბავშვზე ორიენტირებული არც ერთი სისტემა. მაშინაც კი, როდესაც ჩვენ ბავშვი გამოყვავს ოჯახში ძალადობის მსხვერპლის დროს, ხო, როცა თითქოს და სხვა გამოსავალი არ არის,
და სახელმწიფო ერევა საქმეში, სამწუხაროდ ძალიან ხშირი შემთხვევაა, როდესაც ის ძალადობის ერთი სისტემიდან გადადის მეორე სისტემაში, ანუ შეიძლება გადავიდეს სახელმწიფოს რულმაში, თუმცა იქაც ძალადობის სისტემაში მე იმასაც გულისხმობ, რომ როდესაც შენ უგულებელყოფა არის ძალადობის ერთ-ერთი ძალიან ისეთი ფორმა, ხო? ფაქტობრივად ის პოზიცია, რაც აქვს სახელმწიფოს ბავშვის მიმართ, თუ ესე იგი ძალადობის ფორმებს გავიხსენებთ, ეს არის ბავშვთა უფლებების, საჭიროებების აბსოლუტური უგულებელყოფა, იმიტომ რომ ხშირად ჩვენ არ ვიცით მაგალითად, სად წავიყვანოთ ბავშვი, რომელსაც აქვს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემა. ხშირად ეს არის კიდეც რაღაცა წილად განმაპირობებელი მათი ანტისოციალური ქცევის, ხო? მე პირადად ფსიქოლოგი ხშირ შემთხვევაში ვარ სრულიად განიარაღებული, იმიტომ რომ მე რა უნდა უყო ბავშვს, როგორ უნდა დავეხმარო ბავშვს, რომელსაც შია. და სხვა შორის ეხლა, როდესაც საუბრობენ სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებში, იქნება ეს თუ ზოგადად როცა საზოგადოება საუბრობს, გაიძახიან ფსიქოლოგი. ფსიქოლოგი ვერაფერს ვერ გახდება, თუ არ იქნება გამართული აწყობილი სისტემა, კარგად გამართული სოციალური სამსახური, განათლების სისტემა, ადგილობრივი თვითმმართველობებისთვის თუ ბავშვი არ გახდება მნიშვნელოვანი. ხანდახან, იცით, აი პატარა სტადიონსაც კი განათებულ სტადიონს შეიძლება ქონდეს ძალიან სერიოზული დამცავი როლი ბავშვის ცხოვრებაში. აი ბავშვი, რომელსაც ოჯახში ჩაგრავენ, ან ძალიან მძიმე სიტუაცია აქვს და გადის ქუჩაში. ძალიან მნიშვნელოვანია რა ხდება მან აი ქუჩაში გასულს, ხო? როგორ ზრუნავს ამაზე ადგილობრივი თვითმმართველობა. ზოგჯერ ერთ ბიბლიოთეკასაც კი შეუძლია აბსოლუტურად შეცვალოს ბავშვის ცხოვრება. ამიტომ ძალიან სერიოზული დაფიქრება გმართებს ჩვენ ამ საკითხებზე და მე მგონია რომ დრო არის რომ ამ ქვეყანაში ყველა მოიცალოს ბავშვებისთვის. იმიტომ რომ თუ ბავშვები არ იქნებიან ჯანსაღებ ჩვენი საზოგადოებაც ამით პირდაპირ როგორ საზოგადოება გვექნება მომავალში, აი იმაზე ვლაპარაკობთ, ხო? აი ეს ბავშვები შემდეგ საზოგადოება იქნება ჯანსაღი თუ არაჯანსაღი, ამასთან არის აბსოლუტურად პირდაპირ კავშირში. მაია ძალიან დიდი მადლობა. ერთ ვიტყვი თუ შეიძლება, მინდა რომ ჩვენი ძალიან დიდი მეგობრის რენატე ვინტერი არის გაეროს ბავშვთა კომიტეტის თავმჯდომარე, ძალიან დიდი გულშემატკივარი ჩვენი ქვეყნის და ზოგადად ბავშვთა უფლებრივი მდგომარეობის საქართველოში და მას აქვს ხოლმე ესეთი მიმართვა ხშირად აი ზუსტად იმ პროფესიონალებთან, იმ ადამიანებთან, რომ თუ თქვენ არ გიყვართო ეს ბავშვებიო, იმაზე მაინც იფიქრეთო, რომ ეს ბავშვები არიან ის ადამიანები, ვინც თქვენ ხვალ პენსია უნდა გადაგიხადოთ. ასე პრაგმატულად მაინც შევხედოთ, თუ სიყვარული არ გაგვაჩნია ამ ბავშვების მიმართ. კი ბატონო, უღმესი მადლობა, ეს იყო მაია ცირამოა, ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო საუბრისთვის და აი ამ ფონზე, აი ეს ციტატა შოქში გაგდებს ადამიანს, გამიყვანეს პოლიციაში, შემიყვანეს უკნიდან, როდესაც შემიყვანეს იქ დამხვდა თორნიკე ონიანი, რომელიც არის მგონი პოლიციის უფროსი, ის დაახლოებით 10-15 წუთის განმავლობაში მცემდა, როდესაც ვერაფერი ვერ მათქმევინეს, თან ეჩქარებოდა, უთხრა ბიჭებს მიხედეთ და თქვენ ათქმევინეთო, ბოთლი მოიტანეს, შარვალს როდესაც ვხდიდნენ, ამბოთს მადებდნენ, თან ვიდეოსაც იღებდნენ მაგ დროს, როდესაც წინააღმდეგობა გაუწიე, დამაგდეს, მცემეს, უყიროდი, ხელი მომტყდა, არავის ჯეროდა და უფრო მირტყავდნენ. საზარელი ისტორია, რომელსაც ყვება 16 წლის ბავშვი და რომლის საქმეზეც პროკურატურას გამოძიება გაყინული აქვს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ამ თემას მიუბრუნდებით მის ადვოკატთან ერთად, მანამდე ჩვენი სტუმრები სტუდიაში. და ძალიან დიდი მადლობა უკაცრავად რომ გალოდინეთ. რა შეიძლება რომ ვთქვა, ანუ რა დაგვანახა ლუკას სირაძის ამბავმა ხატია? რა ტიპის პრობლემები დაგვანახა და სად არის ყველაზე მეტად ეს პრობლემები თვალსაჩინო? მადლობა, მივესალმებ მაყურებელს. ძალიან მძიმეა ეს, არ ვიცი, ჩემთვის ემოციურად და ყველასთვის ალბათ და სულ ვცდილობ ხოლმე, რომ ესე ფრთხილად ვიფიქრო, ფრთხილად ვისაუბრო და ფრთხილად ვიყო ზოგადად, იმიტომ რომ მიუხედავად ჩემი ესეთი მრავალწლიანი პროფესიის გარდა კიდე და უშუალოდ ჩვენ პოლიტიკოსებმა განსაკუთრებული სიფრთხილე უნდა გამოვიჩინოთ ამასთან დაკავშირებით. და შევეცდები ახლა რეალურად ზოგად პრობლემებზე ვისაუბრო, იმიტომ რომ ეს მაინც სევდის და გლოვის დღეებია, იმიტომ რომ ეს ბავშვი ჯერ არის დედა გლოვიარია და ჩვენ ყველას ძალიან დიდი დარდი გვაქვს. ჩვენ ყველას ძალიან დიდი დარდი გვაქვს, იმიტომ რომ
ბევრი შემთხვევა ხმაურდება ეკა, მაგრამ ძალიან ბევრი შემთხვევა არ ხმაურდება. და ძალიან ბევრი შემთხვევას არ აქვს რეალურად ის გამოხმაურება, მაგალითად გადაფარვა მედიიდან ან ზოგადად არ აქვს საშუალება ან დაუშვათ შორს ხდება დედაქალაქიდან, ამიტომ ეს არის ნამდვილად საგანგაშო და შემაშფოთებელი. პირველ რიგში რაც მინდა ვთქვა, ეს არის ალბათ მოდით მაინც პოლიციას მე უფრო დავუშვათ ამ სფეროში ვარ ძალიან დიდი ხანი და აქედან გამოვიდეთ, რომ უმძიმესი პრობლემები იკვეთება განსაკუთრებით კრიმინალურ პოლიციაში. გუშინ სხვა შორის მთავარის ეთერში გავიდა ხასიათის თვითმკვლელობასთან დაკავშირებული საქმე, რომელიც ასევე ეხებოდა კრიმინალური პოლიციის მიერ იძულებითი ჩვენების ოპერატიული სამძებრო ღონისძიებების დროს, გატარებული ღონისძიებების დროს იძულებითი ჩვენების ამოღებას და აი ამ იძულებითი ჩვენების ამოღების, სასურველი ჩვენების ამოღების შედეგად ადამიანმა ვერ გაუძლო ზეწოლას, დატოვა წერილი და დაამთავრა თვითმკვლელობის საქმე. ამიტომ რეალურად მანამდე იყო იგივე მამუკა მიქაუტაძის საქმე, მე თვითონ ეს გამოძიება მაქვს ჩატარებული ამ საქმეზე. ბევრი რა ხდება დაკითხვაზე, ისეთი როდესაც ადამიანები გამოდიან და თავს იკლავენ. ხო, ანუ რეალურად ეს ეხება ძალიან მძიმე პრობლემას. პირველ რიგში ეს ეხება რასაკვირველია პრობლემას სისტემაში. მე არ მიყვარს ეს სიტყვა სისტემა, ეს არის უწყება რეალურად და ეს სისტემა ალბათ ესეთი მემკვიდრეობით, რომელიც მოცოცავს და მემკვიდრეობით ესეთი მცოცავი სისტემა, რასაკვირველია პრობლემებს, ეს მცოცავი სისტემა მემკვიდრეობით პრობლემებს უფრო ესეთ ფართოდ უშვებს ფესვებს, იმიტომ რომ თუ არ ამოყვეთ ამ ფესვებს და რეალურად არ შეეცდები პრობლემის აღმოფხვრას, რასაკვირველია სისტემაში პრობლემები გაიზრდება. ალბათ უფრო უნდა ვიფიქროთ, რომ ეს არის კრიმინალურ პოლიციაში ესეთი გამეფებული მართლაც ოპერატიული სამძებრო საქმიანობის დროს მთელი რიგი დარღვევები, რომელსაც ჰქონდა ადგილი ზუსტად ამ მოზარდთან დაკავშირებით. ეხლა პირველ რიგში, რასაც სულ ხანი საუბრობდა, მეც ეს კითხვა მაქვს ძალიან დიდი ხანი და ეს კითხვა სულ მაქვს, ესე იგი, რატომ გახდა საპატრულო პოლიციის შემდეგ კრიმინალური პოლიციის ჩართვა აუცილებელი? რატომ გამოიძახეს, ასე ვთქვათ, საგამოძიებო ჯგუფი, თუ დაუშვათ ჩვენ საქმე ქონდა ადმინისტრაციულ საქმის წარმოებასთან და ადმინისტრაციულ დანაშაულთან, თუ იყო იქ სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები და თუ იყო რა ნიშნები, ამაზე არავინ არ საუბრობს და ამაზე ჩვენ პასუხი არ მეგვიღია. ეს ერთი. მეორე, თქვენ ახლა აღარ გავამახვილებ ამაზე ყურადღებას, თქვენ არაერთხელ აღნიშნეთ, რომ მთელი სამთავრობო პროპაგანდა და ამით ალბათ გაოგნება შეიძლება. მთელი სამთავრობო პროპაგანდა მიმართულია დღემდე იქით, რომ სკოლას დარეკა პატრუსიანუში არ უნდა ჩაეყენებინა საქმის ყურში სამართალდამცავები. ეხლა ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ სამთავრობო პროპაგანდა მიმართულია იმ მიმართულებით, რომ ისედაც შემცირებული და ძალიან მყიფე ნდობა, რომელიც აქვს პოლიციას დღეს ჩვენი საზოგადოების განსაკუთრებით ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში, ეს მყიფე ნდობა კიდევ უფრო შემცირდეს, ეს მეორე. და მესამე და ძალიან მნიშვნელოვანი ნახეთ, ეხლა მე თქვენ აღნიშნეთ ამაზრზენი განცხადებები იყო სოზორ სუბარის, ვოლსკის და ასე შემდეგ, ყველგან ხდება ესეთი დანაშაული, მაგრამ პირველი ტალღა კიდე დავაზუსტებ, რომ პირველი ტალღა იყო სკოლაზე, ან ის რომ ყველა დამნაშავებართ, მაგრამ სკოლა უფრო დამნაშავეა, ეს იყო ლოგიკა და შემდეგ უკვე მესამე ფაზა გაიხსნა, სადაც ამბობდნენ, რომ იცით რა, ეხლა თვითმკვლელობები ყველგან ხდება. და ამიტომ ჩვენ გამონაკლისი არა ვართ, სადაც ასე დაეწყდნენ და ესეთი შინაარსის განცხადება ყველამ გააკეთა. ზოგადად საზოგადოების, ასევე კალაძის განცხადება არ შემიძლია არ აღნიშნო, რომელმაც დაადანაშაულა ყველა გარდა და უშუალოდ რეალურად იმ დამნაშავეებისა, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის რომ ჩვენ თუ დაუშვათ, არ ვიცი ხა შეიძლება ესე მოbrunდეს, რომ რა უნდა უშუალოდ ამას, თუ კონკრეტული დანაშაულის ჩადენისთვის არ დაისჯებიან კონკრეტული პირები და ჩვენ არ ვისწავლით იმას, რომ პოლიტიკურმა პირებმა პასუხისმგებლობა უნდა აიღონ. ნახეთ კასკადი როგორი იყო. კასკადი იყო ესეთი დაუშვათ ინფორმაციის, რომ ახლა რაც სულხალმა თქვა და მე ამაზე ძალიან დიდი ხანია ვსაუბრობ და წერს სხვათა შორის, რომ მინისტრის მოადგილე, რომელიც არის იგივე უწყების წარმომადგენელი, საუბრობს იმ ფაქტებზე, რომელთა საუბრობს, რომ ჩვენ ფაქტების, ანუ ერთობლიობა არ აქვს, მტკიცებულებების ერთობლიობა და ის მტკიცებულებები, რომელიც არა აქვს და რომელიც აღმოჩნდა, რომ ბოლომდე
რომ არ იყო თავიდან ბოლომდე ობიექტური, ამ მტკიცებულებების ერთობლიობის შედეგად ესე გამოკლევით დადგინდა რომ არავინ პასუხისმგებელი პირი არ არის. ანუ მინისტრის მოადგილე, რომელსაც მე დარწმუნებული ვარ, ხა გადაწყვეტილების მიღებაში არანაირი ფუნქცია არ აქვს ამ შემთხვევაში. ხო, მინისტრის მოადგილე, რომელიც გამოვიდა და გადაეფარა მთელ სისტემას, ანუ პრაქტიკულად პოლიტიკური პასუხისმგებლობა სისტემამ ესე აიღო შინაგან საქმეთა სამინისტროს თქვა რომ ჩვენ არაფერ შუაში არ ვართ, მაგრამ ყველაზე ამაზრზენი ჩემთვის და ემოციურად იმ საღამოს თქვენს ეთერში ვიყავი და ჩემთვის ძალიან მძიმე იყო, ყველაზე ამაზრზენი ეს იყო მთელი ამ დღეების მანძილზე, ეს იყო დაუშვათ 9-10 დეკემბერს მოხდა დაკითხვა პირველი. მეორე დღეს დაკითხვა იყო დაუშვათ 11 დეკემბერს. შემდეგ მთელი ამ დღეების მანძილზე გამოვიდა, შემდეგ 15-ში მოხდა ამ მინისტრის მოადგილის გამოსვლა და შემდეგ, როდესაც გარდაიცვალა ეს ბავშვი, ამ გარდაცვალების ასე ვთქვათ დროს გარდაცვალებას ელოდებოდა თითქოს მთელი ასე ვთქვათ სახელმწიფო ეს მანქანა და აი ამ დროს დააკავეს უკვე ერთი პასუხისმგებელი პირი. ამ ეტაპამდე ეს არის ყველაზე ალბათ ამაზრზენი და რაც არის ასევე მანკიერი მხარე აი ამ მთელი ამ მექანიზმის და სისტემის. ასევე მნიშვნელოვანი აუცილებლად უნდა თქვა ეს, იმიტომ რომ ხა რამდენჯერმა გაიჟღერა მათ შორის ინსპექტორის დაცვის სამსახურმა, რომელსაც სამი ძირითადი ფუნქცია აქვს, მათ შორის ერთ-ერთი ფუნქცია ეს არის ადამიანის, ანუ შინაგან საქმეთა სამინისტროში სამართალდამცველების მიერ ადამიანის უფლებების წინააღმდეგ მიმართული, ასე ვთქვათ, დანაშაულის კვლევა და გამოძიება. მაგრამ ხა მე რო გითხრათ, რომ დიდად ვენდობი ამ უწყებას, ნამდვილად ვერ ვენდობი, მე არ მაქვს იმის იმედი, რომ ეს უწყება თავიდან ბოლომდე ობიექტურად გამოიწიებს, იმიტომ რომ რეალურად არ არის დაუშვათ ეს მთელი ეს წინაპირობა, ეს უწყება არის ჩვეულებრივი ხელისუფლების და სისტემის ნაწილი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ეს გამომძიებელი, ანუ ინსპექტორი გამოძიებელი, რომელიც იძიებდა, ანუ აწარმოებდა ძირითადად გამოკითხვას, ხო, მოწმის სტატუსით არის ეს ბავშვი დაკავებული, ეს მიყვანილი განყოფილებაში. ამ განყოფილებას ყავს პოლიციას ყავს უფროსი, რომელიც ანაწილებს ამ საქმეს. როგორც საია ამბობს და მე თავიდან ბოლომდე ვიზიარებ საიას მათ შორის განცხადებას პოლიტიკური პასუხისმგებლობის შესახებ. საია ამბობს ამ დაუშვათ მთელ ამ ღია სივრცეში და ეხა არ არსებობს ისეთი პოლიციის განყოფილება, მე არ მახსოვს ამ განყოფილების შიდა არქიტექტურა, მაგრამ ცალკე ოთახში ვერ გაიყვანეს ეს ერთი ასე ვთქვათ მოზარდი. ამ ოთახში ასე ვთქვათ იყო მთელი ესე ვთქვათ არეულობა, შემოდიოდა პოლიციის უფროსი, გადიოდა ვიღაც და ყველაზე მნიშვნელოვანი დაპირისპირებას რომ თავი დავანებოთ, რაც ამოღებულია უკვე კანონმდებლობიდან ძალიან დიდი ხანი. ფსიქოლოგიური ზემოქმედების ბერკეტები პოლიციას მოწმეთ დაკითხვის შემთხვევაშიც რასაკვირველია ყოველთვის შეიძლება გქონდეს. ამ დროს, როდესაც დედამ, ანუ მშობელმა არ იცის რა უფლებები აქვს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ადამიანმა, რომელიც ახლა იმ წუთას სტრესშია, შეიძლება ბოლომდე არ იცის რა უფლებები აქვს, ყოველ უფლებადამცველის გარეშე იყო წარმოდგენილი მოწმის სტატუსით, როგორც აღმოჩნდა ეს მოზარდი და ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ საერთო ფერხულში, კონვეიერში ჩააბეს ეს მოზარდი დაუშვათ აი ამ მთელი ამ საათების მე მინდა რომ ეხლა როგორც სკოლის ყოფილ დირექტორებს ნინოს და მარიამს კითხავ. ამ შემთხვევაში აი ჩდება კითხვა და ვიცი რომ დათოს ცოტა სხვა მოსაზრება და დისკუსიაც კარგი იქნებოდა ამ თემაზე. როგორ უნდა მოქცეულიყო სკოლა? ანუ როდესაც დაიწყო სკოლის დადანაშაულება, როგორ გამოიძახეს პოლიცია? ერთი რომ აი ხო იციან რაც არის პოლიცია ჯალათებს ხელში ჩაუგდეს და ასე შემდეგ. ნუ ეს საზოგადოებისგან კიდე გასაგები არ არის, მაგრამ აი ხელისუფლებას რო ისე დაახლოებით იგივეს რო ამბობს აი სკოლა დამნაშავემდე რომ პოლიციას მიმართა, ნუ ესე პირდაპირ არ ამბობს, მაგრამ ეს არის ქვეტექსტი. მოკლედ ამ შემთხვევაში თქვენ როგორც სკოლის დირექტორი, როგორ მოიქცეოდით? და რა საფრთხებს, ანუ არ გამოძახების შემთხვევაში რა საფრთხეს დაინახავდით? ერთმნიშვნელოვნად შემიძლია ვთქვა, რომ აუცილებლად მეც იგივეს გავაკეთებდი. რატო? და რატო? ნუ ამას აქვს ბუნებრივი ახსნა. პირველი ჯერ ვერ მივხვდებოდი, რატო არ უნდა გამეკეთებია მაშინ, როდესაც მანდატურის სამსახურის დებულებაში ვალდებულება აქვს მანდატურს, როდესაც გაურკვეველ სიტუაციაში, რომ გამოიძახოს 112. ხო, არა, მე ვამბობ ზოგადად, რომ ეს არის ჩვეულებრივი ქმედება სკოლის შინა განაწესი, მათ შორის მანდატურის, როცა ისიც ვერ არკვევს რაღაც სიტუაციას და ხედავს ხიფათს, შეუძლია გამოიძახოს 112. ანუ მაშინ, როდესაც სკოლის დირექტორმა
თუ ვინმეს აქვს ნანახი სკოლის კამერები და მით უმეტეს ეს არის ღამე, ყველა დამერწმუნება და ყველა მიხვდება, რომ იქ შეუძლებელი იყო იდენტიფიცირება გაეკეთებინა ნებისმიერ ადამიანს ვინმეზე ზუსტად, რომ ეს იყო ესა თუ ის პირი, ხო? ანუ ეჭვის ქვეშ თუნდაც ეჭვის ქვეშ გაჩენოდა, რომ ვიღაცისთვის შეიძლება მიემსგავსებინა, წარმოუდგენელია, რომ სკოლის დირექტორს ან ნებისმიერი ადმინისტრაციის წარმომადგენელს საკუთარ თავზე აიღო ის, რომ ვიღაცისთვის ეჭვის დონეზე მიმსგავსებით დაებრალებინა, თქვათ, რაღაცა კონკრეტული ქმედება. ეს ერთი, ხო? მეორე, ბუნებრივია, იქ არის სხვა ბავშვები, რომელთა უსაფრთხოებაც დგება კითხვის ნიშნის ქვეშ. მესამე, რა უნდა ექნა სკოლის დირექტორს, რომელიც ვერ ცნობს ვინ არის კამერაში და თუნდაც ეჭვის დონეზე აქვს ინფორმაცია, რომ ვიღაც მისი ყოფილი მოსწავლეა, ქონდა თუ არა მას იმის უფლება, რომ გამოეძახებინა მისი მშობელი. ან დაალაპარაკებოდა მას, რომ ეჭვის დონეზე არანაირი უფლება ამისი არ ქონდა, იმიტომ რომ მას თვითონ არ იყო დარწმუნებული, რომ ამ კამერაში ვისი შვილი იყო ან ვინ იყო. და ვარაუდით, წარმოუდგენელია. კანონი ბრძანავს დარეკვას. ისე უბრალოდ უფლება არ ქონდა. ვერ წარმოგიდგენიათ, რომ აი ესე და რა უნდა ეკითხა, რომ შემთხვევით თქვენი შვილი ხომ არის, ხო? ეს კაცსაც შეუძლია. ესე შეძლო მთელი თბილისისთვის დაერეკა, აბარიო. კაპუშონიანი ბავშვის მიმსგავსება ნებისმიერ მოზარდზე შეიძლება. არ ვაპარაკობ მაგას, უბრალოდ თქვით, რომ ესე იგი რა უფლება ქონდა, უფლება რატო არ ქონდა? არავითარ შემთხვევაში არ შეეძლო მას თავისი ეჭვის საფუძველზე დაერეკა მშობლისთვის და ეთქვა, რომ თქვენი შვილი უხელ მეპარება ეჭვი იმაში, რომ შესაძლოა ის იყო ჩემს სკოლაში. უთხრა შეიძლება დაურეკო შეხვდე მოიყვანო და ელაპარაკო. მოდი ეხლა პოლიციის გამოძახება არის სიმთხრილე კაცო და ეს არ არის პირდაპირ დაელაპარაკო. არა თქვენ ეხლა ამბობთ რომ რაღაცას უფლება ქონდა, რაღაცას არ ქონდა. ეს არის პრინციპულად არასწორად უდგებით. აბატიეთ რა, პრინციპულად არასწორად უდგებით საკითხს, იმიტომ რომ პოლიციის ჩარევა საერთოდ სკოლის მე არ ვლაპარაკობ, ეს არავის არ უთქვამს სხვათა შორის, აი არავის არ უთქვამს საზღვრად იქცეოდა მთელი ხელისუფლება ამ სიტუაციაში სკოლაზე რო გადაქონდათ, მაგრამ არავის არ უთქვამს რომ რატომ დაერეკეთ პოლიციაში რაღაც ქურდული გაგების პოზიციიდან. ისინი ამბობდნენ ამას, შეიძლება ცილის წაება იყო და როგორც ემკვევა არ იყო ასე რომ იცოდა სკოლამ რომ ვინც გააკეთა და მაინც მოიყვანა პოლიცია. ისინი ამას ამბობდნენ. ანუ ხო და ესე იგი არის თუ არ იცოდა რა უნდა დაერეკე ამაზე ვუდაობთ რა. თუ არ იცოდა, თუ არავინ ვერ დაადგინეს, თუ ვერ გაიგეს ვინ იყო, ვიღაცა შემოვიდა, რაღაცა დააზიანა, რაღაცები დაწერა, ვიღაც ტიპი შემოვიდა, რა საკვირველი უნდა დაერეკე. საკუთრების დაზიანება თავისთავად ითვალისწინებს იმას, რომ პატრული უნდა გამოიძახოს. საკუთრების დაზიანებას არა, ნახე საკუთრების დაზიანება როცა ხდება მოცემულობა სკოლა ამბობს, მაგრამ ჯერ არ გავებ უკაცრავად ბოდიში სხვა თეორიულ დაშვებებს უკაცრავად საკუთრების დაზიანება საკუთრებას მე მინდა გამოიძახებ, მინდა არ გამოიძახებ კაცო რა. საჯარო სკოლაში იყო და ეს არ არის დანაშაულის დაფარვა. ვიცი ვიღაცა საფუძველზე ურეკავდა შენგან დამიჭირონ ესე იგი. თუ შეიძლება ჭერა რატოა ეს დაჭერა? ეს არის ასვამო ბარასტოს. რა ფიქრობთ რომ დაჭერისთვის დაურეკა? პრევენციისთვის დაურეკა. სხვისი საკუთრების დაზიანება, როდესაც ხდება, ერთი წამი კაცო. სხვისი საკუთრების დაზიანება, როდესაც ხდება და სკოლის დირექტორის არ არის საკუთრება, მე როგორც ვიცი, ხო? ეს არის სხვისი საკუთრების დაზიანება. მათ შორის ეს არის დაუშვათ რაღაც კონკრეტული კერძო, არ ვიცი ხა ინვესტორის თუ რაღაც. ამიტომ, ანუ კანონი, როგორც ასეთი, როდესაც სხვისი საკუთრების დაზიანება ხდება, მათ შორის კონკრეტული რაღაცა დაუშვათ, არ ვიცი ხა საკუთრებამდე არის პრობლემა, რომ სკოლის დირექტორი არ იყო დარწმუნებული, რომ იდენტიფიცირების კუთხით პოლიციის არა, თუ შეიძლება არა ხატია ძალიან არ არ მივდივარ.
ერთი წამი მეგობრებო თუ შეიძლება იმიტომ რომ აქ აიდგას ეხა საკუთრებაზე იდენტიფიცირება და საკუთრება რაღაც ელემენტარულ რაღაცაზე რომ თუ არ იცოდა ვერ დაადგინეს ვინ შემოვიდა ვინ არ შემოვიდა რა საკვირველია რომ უნდა გამოიძახებინა ერთი წამი საკუთრება ამ შემთხვევაში რომ გადავდოთ საკუთრება ამ შემთხვევაში არის ლაპარაკი გაზიანება და იდენტიფიცირების კუთხით ამ შემთხვევაში გასაგებია მაგრამ ეხა ჩვენ ვლაპარაკობთ სხვა რამეზე არასაკუთრებაზე არამედ ამ შემთხვევაში სკოლა თუ რეკავს პატრულში რეკავს ბავშვების უსაფრთხოებიდან გამომდინარე ამ კონკრეტულ შემთხვევაში მოცემულობა იყო რომ სკოლა ამბობს რომ მან ვერ მოახერხა ჩანაწერების საფუძველზე პირის იდენტიფიცირება და ამის შემდეგ მიმართა თორე რასაკვირველია მას რომ ცოდნოდა რომ ეს იყო ვინმე კონკრეტული პირი თავისი მოსწავლე რომელზედაც ვრცელდებოდა მის უფლებამოსილება ის მიმართავდა სულ სხვა გზას, მაგრამ ამ შემთხვევაში ვერ მოხდა პირის იდენტიფიცირება. ეხლა რა ხდება, როდესაც ვერ ახდენს სკოლა იდენტიფიცირებას, რა ხდება? ამის შემდეგ აუცილებლად სკოლა რეკავს 112-ში. აუცილებლად და აქ იცავს იმ დანარჩენი 1000 ბავშვის უსაფრთხოებას, რომლის მიმართაც არ გამორიცხავს, ანუ ყოველ შემთხვევაში ვარაუდობს და ამას შემიძლია გითხრათ რომ ნამდვილად ასე ვარაუდობს რომ აი ეს შეიძლება იყოს მისი იმ ბავშვების მიმართული წარწერა ან აგრესია ან კონკრეტულ ქმედებას შეიძლება კონდეს გაგრძელება სკოლის შემდგომ და მით უმეტეს ჩვენთვის ყველა საგანმანათლებლო სფეროს მუშაკისთვის ხორავას ტრაგედია არის ტრაგედია, რომელიც მუდმივად ასეთ დროს ჩნდება და იღვიძებს ნებისმიერში და ამიტომაც ბუნებრივია სკოლის მიღმა განვითარების საშიშროების გამოც რა თქმა უნდა დირექტორი რეკავს 112-ში. რატო ჩნდება ეს ეჭვი საერთოდ, რომ აი რატო შეიძლება ეს ეჭვი გაჩნდეს, რომ სკოლამ არ უნდა მიმართოს პოლიციას? აი მაგას ეს მეორე რა შემთხვევაში არ უნდა მიემართა მარია? მეორე უბედურება შეერთებული შტატების განათლების საბჭოს ინსტრუქციები წაიკითხეთ რა უნდა ქნას რა სიტუაციებში სახელმწიფო სკოლის დირექტორებს ეუბნება რომ მან არ უნდა გაახმაუროს არავითარ შემთხვევაში საკუთარ სკოლაში მომხდარი არანაირი ასეთი საქმე იმიტომ რომ არაისახოს ეს ქვეყნის აი ამ ოფიციალურ სტატისტიკაში რომელიც ბოლო წლებში ნახეთ ჩვენ მანდატურის მიერ ოფიციალურად მოწოდა სხვა ინფორმაცია მაქვს. მე მაქვს ინფორმაცია, რომ ხორავას საქმის შემდეგ მანდატურები პირდაპირ დაავალდებულეს, რომ მათ ყველა შემთხვევაში ოდნავ თუ რაიმე ტიპის საშიშროებას იგრძნობენ, აუცილებლად უნდა დაერეკონ პოლიცია. ეხლა მოდი მივყვეთ პირდაპირ წერია, რომ ვალდებულია, მაგრამ მივყვეთ თანმიმდევრობით თქვა. ანუ საჯაროს ეხლა რო ამბობენ, რომ აი საჯარო სკოლის უსაფრთხოება უნდა გავცელდეს კერძო სკოლაზე და პრობლემა იყო თურმე რომ კერძო სკოლის უსაფრთხოებაში საჯარო სკოლას ვალდებული პირდაპირ მანდატურმა აი ამ სიტუაციაში და ესეც სან ახლაც ესე ინფორმაციის მიმოწვასაც კი ავალდებული არა თუ ასეთ შემთხვევაში დაურეკავ თქვათ მიასე სკოლის დირექტორს აი ამ სკოლის დირექტორმა სადაც სწავლობდა ეს ბავშვი მიასე სკოლის დირექტორი უნდა ენდოს კერძო სკოლის დირექტორს მხოლოდ ზარზე არ უნდა ნახოს არაფერი, არ უნდა დააზუსტოს, ისე უნდა დაიწყოს მოქმედება, ანუ თქვათ მისი შინაგანაწესით გათვალისწინებული ქმედება ამ კონკრეტული ბავშვის მიმართ. რა უფლება აქვს? ანუ ესე იგი მანაც უნდა დაურეკოს 112-ს, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში იმ კამერას ვერ ნახავს ვერავინ. ხო ვერ გააკეთებს იდენტიფიცირებას, იმიტომ რომ მეც რო დამირეკოს რომელიმე კერძო სკოლის დირექტორმა, ბუნებრივია მე დავაყენებ ეჭვის ქვეშ, რომ შეიძლება ეს არ იყო და მე არავითარ საქმის წარმოებას არ დავიწყებ იქამდე, ვიდრე მე ზუსტად არ მეწოდინება როგორც სკოლის დირექტორს, რომ იმ კამერებზე ასახული ესა თუ ის პირი არის ჩემი სკოლის მოსწავლე. ანუ ისევ წავედით 112-თან, ხო? გასაგე, ამის კარგი ბატონო, კაი გამოვძახე პოლიციას. რატომ არ გააგზავნა იქ ფსიქოლოგი? ეხლა მე მაინტერესებს, რომ როგორც კი 112, როგორც კი იგებს კონკრეტულად, ჯერ ერთი ემოციური ბმა ამ ბავშვთან აღარა აქვს ამ სკოლას. და მათ შორის ემოციური თუ ანუ ემოციური ბმა როგორც მის ყოფილ მოსწავლესთან. ხო, არა მარტო ადმინისტრაცია, ნახე, ემოციური ცოტა სხვანაირად აღიქმება, რომ არა ნახე, ემოციური არა, ამას არ ვამბობ. ანუ დავაზუსტებ, აღარ იცის ამ ბავშვის
ცხოვრების, მდგომარეობის, მისი გუშინდელი, 8 თვია ეს ბავშვი ახლა კი სექტემბრიდან გადავიდა, მაგრამ სასწავლო პროცესი ხო ივნისში შეწყდა. ეს ბავშვი აი ამ სასწავლო პროცესის დაწყების დღეს აღარ გამოცხადებულა ხო მწვანე სკოლაში. ანუ მთელი 8 თვიანი პერიოდია გასული, ვიდრე მასთან ჰქონდა ის 6 თვიანი შეხება, ხო? ამიტომ მოდი ესე ვთქვათ, როგორც კი იგებს პოლიცია კონკრეტულად ხო ამ ბავშვს ეს ბავშვი მოყავს. ანუ მან ხომ იცის, რომ ის არის მიასე სკოლის მოსწავლე. რატომ არ თulis ის ამ დროს საჭიროთ, რომ ანუ შეატყობინოს მისი სკოლის დირექტორს, დამრიგებელს, ან და რატომ არ ჩემი კითხვა შეატყობინა თუ არა? არის შეატყობინა თუ არა და იყო თუ არა იმავე საჯარო სკოლის მანდატური სამსახური და საერთოდ სამინისტროს მანდატური სამსახური საქმის კურსში რომ განუმარტეს თუ არა უფლებები აი ამ ოჯახს ანუ ბავშვს დედეს შობელს აი ესეც არ ვიცით ანუ არავის არ უთქვას მიასე სკოლა იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ახლა მეორე დღესაც ეს ბავშვი ისე და ორივე დღე არის სასწავლო დღე ანუ ორი დღის განმავლობაში მოიკითხეს თუ არა ამ ბავშვის მდგომარეობა რომ ვინ არის, რას აკეთებს, რა სიტუაცია, როგორ ცხოვრობს ის აი ამ საგანმანათლებლო პროცესში, რა პრობლემები აქვს, როგორ შეიძლება მასთან თანამშრომლობა და უამრავი კიდე სხვა ბევრი ქცევა შეიძლება, იმიტომ რომ ანუ ყველა შემთხვევაში ნებისმიერი მიმართულებით, საიდანაც არ უნდა, როგორც არ უნდა მოქცეულიყო, მათ შორის ყველა დაკვეთა, რომელსაც საზოგადოება ამბობს, რაც არ უნდა გაეკეთებინა სკოლას, ყველა შემთხვევაში აუცილებლად ყველა ზარი მიდიოდა 112-დან. და ისევ დაიწყებოდა ის სიტუაცია, რა უბედურების წინაშედაც აღმოჩნდით და რაც მოხდა კონკრეტულად აი ამ ბავშვის დაკითხვის დროს. შემდეგ უკვე დათოსთან ეკა ერთი დაზუსტება მინდა თქვა სანამ ნინა დაიწყებს, რომ მაგალითად არასრულწლოვნების მართლმსაჯულება აი პირველი დღის დაკითხვა ახსენა ეხა მარიამმა პირდაპირ განმარტავს, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება გაწევა დროში. როცა მოზარდთან გვაქვს საქმე, მათ შორის გამოკითხვა, თუ მოწმით იქნება თუ რა სტატუსითაც არ უნდა იყოს. ამიტომ ესეც პირდაპირ დარღვევა, როდესაც ორდღიანი პრაქტიკულად არათანაზომადი, ესე ვთქვათ, არაგონივრული ვადები არის აღებული ზუსტად ამ ბავშვის გამოკითხვაში. ხო, მოკლედ გავიარო და მე სხვა სტუმრებსაც ჩავთო და მე კიდე დისკუსიისთვის ესე ვთქვათ გავხსნა. ხელ წარმოვიდგინე ჩემი თავი ამ სიტუაციაში, იმიტომ რომ რამდენიმე წელია სულ რაც არა ვარ დირექტორი და ვიყავი როგორც საჯაროს ისე კერძო სკოლის დირექტორიც. ორივე შემთხვევაში წარმოვიდგინე ჩემი თავი ერთი როცა მართავს ხვის საკუთრებას და იქ შენი არაფერია და ვერ მიიღებ განაცხადებებს საკუთრებასთან მიმართებაში და მეორე როცა ანუ საჯარო სკოლის დირექტორი ხარ. თენდება დილა მიდიხარ და ასობით ბავშვი ათვალიერებს აი ამ წარწერებს. ასობით პატარას უჩნდება კითხვა, რას ნიშნავს ეს წარწერები. ზოგი არის ქართულ ენაზე, ზოგი ინგლისურ ენაზე. ამ ბავშვებთან შეგიწევს პასუხის გაცემა. როგორც დირექტორს, იქ მასწავლებელს, ანუ ყველა ჩართული ხდება უკვე ამ პროცესში. ფაქტობრივად სასწავლო პროცესი გეშლება, მაგრამ რა თქმა უნდა, ვინ დაეძებს სასწავლო პროცესს, როცა ასეთი უბედურება მოხდა შემდგომ. ამ ვითარებაში შენი გადაწყვეტილება უნდა იყოს რაღაცით კანონის შესაბამისი, ხო? ანუ უნდა მიიღოს სწორი გადაწყვეტილება და როდესაც ნახულობ ჩანაწერს და ვერ აიდენტიფიცირებ და მე ვნახე ტელევიზიით ყველამ ვნახე ჩვენ ეს ჩანაწერი ხო აქ ვიღაც ახალგაზრდა აღნაგობის კაპიშონიანი ადამიანის ამოცნობა არის შეუძლებელი ვერც იმას განსაზღვრავ რა ასაკი შეიძლება იყოს ეს ადამიანი იქნებ უნდა დამტკიცებინა რომ ეს იყო ვერავითარ შემთხვევაში ვერცეთ ბავშვს ვერ დაუჯერებს სკოლის დირექტორი რომ ანუ ვიღაცამ ამოიცნო რომ არა ვერ დაუჯერებ საკუთარ შვილს ვერ იცნობ ასეთ ჩანაწერში და არიცი რა ასაკის არის იქნებ რა განზრახვა აქვს კიდევ იმ ადამიანს ხო გარდა ამ წარწერებისა ამიტომ პირველი რასაც აკეთებ ვისაც ამაში აქვს ანუ ვინც არის კვალიფიციური ამ სფეროში ურეკავ მას 112-ს ამ სკოლის დირექტორს არ განუხორციელებია ზარი კრიმინალურ პოლიციაში ხო მან განახორციელა 112-ზე ზარი და ითხოვა დახმარება აი ამ საქმეში როგორი კვალიფიციურიც იქნებოდა ანუ რა საჭიროებაც იმ ტიპის დახმარებას აღმოუჩენდნენ ის რომ რა თქმა უნდა მოახდინოს და ადმინისტრაციულია და იქვე დაასრულოს ეს და არა ის რომ გააგრძელოს შემდგომ ამ ბავშვთან მეგობრების დაპირისპირებით რაც ფიქრობ რომ ყველაზე დიდ სტრესს ანუ აი მე ფიქრობ ამ საქმეში ყველაზე დიდი სტრესი შეიძლება ამ ბავშვისთვის სწორედ ეს იყო როცა მას მეგობრებს უპირისპირებენ და როდესაც მას აქცევენ რაღაც რამდენიმე წუთით წნეხის ქვეშ და არავინიც ის იქ რაზე იყო საუბარი იქნებ იგივეზე რაზეც აი ეს მოზარდი რაც თქვენ ციტატა წაიკითხეთ ხო გაუპატიურებელ
პატიურების მუქარაზე. არავინ იცის იქ რა ხდებოდა, ხო? ამიტომ ეხლა სკოლის დირექტორი ამას წინასწარ ვერ წარმოიდგენდა. მას რომ ცოდნოდა ეხლა რომ არა, ეხლა მაინტერესებს, კარგი, აი თქვენ სკოლას აქ აპრიორი უნდობლობა პოლიციის, მაგრამ სხვანაირად არ შეუძლია. ანუ დაუშვათ რა. მე იმიტომ რომ საინტერესოა ეხლა ეს ყველა დაშვება უნდა გავაკეთოთ. აი რა შვება? აგზავნის ფსიქოლოგს. ფსიქოლოგს უშვებს თუ არა იქ დაკითხვაზე პოლიცია. ანუ ეს ფსიქოლოგი ვინ არის? საერთოდ უფლებები განებარდა თუ არა ეს არ ვიცით არათუ. აი ვისი ფსიქოლოგია? წვანე სკოლა. ვთქვათ აი რატო ფსიქოლოგი რა რა უფლება გქონდა? ვისი რა ხლაშია წვანის სკოლის ფსიქოლოგი? ბავშვის ფსიქოლოგი. ხო, ამიტომ ამბობ, რატომ აინდა რომ კითხვა, მოდით მე მინდა რომ გავცეთ ყველა კითხვას პასუხი. კითხვა იყო რომ აი კაი კი ბატონო დაარეკა, მაგრამ რატო არ მიადევნა თვალყური? რატო შეატოვა სკოლამ პოლიციას ბავშვი, რატომ არ გააგზავნა ფსიქოლოგი? მე როცა მუშაობის ჯანმრთელობასთან ხაკე შემისწორე თუ ესე არ არის ჯანმრთელებთან დაკითხვის დროსაც ყოველ შემთხვევაში იყო ან მშობელი, ან მასწავლებელი იყო, ხო, ანუ და ნუ ფსიქოლოგი რამდენადაც ვიცი. აი ამ სამიდან ვინ ესწრებოდა ბავშვის დაკითხვას? არა, მოწმის სტატუსით ვინაიდან იყო პოლიციაში, ნუ უფლებადამცველი არ ყავდა, ეს იყო მოწმის სტატუსი პირველი 10 დეკემბერი, როგორც ჩანს, ეს იყო მოწმის სტატუსი. თუმცა 11-ში, მაგრამ რადგან არასრულწლოვანი არ იყო საჭიროება მშობლის მაგრამ 11-ში, როგორც ჩანს, მთელი ძირითადი ეს რაღაც არ ვიცი, ხა ეწოლა არის თუ რა ფორმით, როგორც ჩანს, ეხა მე ვიცი ის რაც ჟღერდება საინფორმაციო საშუალებებით, ძალიან მძიმეა. ეს ხდება 11-ში, როგორც ჩანს, მეორე დღესაც დედასთან ერთად. ამიტომ რეალურად მთელი ჩემი აზრით და ეს მთელი ხა მე არ მინდა ნამდვილად სპეკულაციები, მაგრამ მთელი ეს რეპრესია, ანუ თვითონ ადგილზე და ფსიქოლოგიური ზეწოლა ძირითადი ამ ორი დღის მანძილზე მიდიოდა როგორც მშობელზე, ასევე როგორც მოზარდზე. მათ შორის მე მახსოვს მის განცხადებები მახსოვს, გეხსოვნება, როდესაც იყო ის. კი, ბოდიში, უბრალოდ მე ყველა რესპონდენტი უნდა ვალაპარაკო, სანამ ჩავთავთ ბოდიში, მაგრამ აი ხალ სერგოს და რადგან დათომ რეპლიკაც თქვა დათო ხო კი ბატონო დათო კაი ბაში რა არის რასაც შეიძლება ხო ნახევარია აი ჩვენ დაახლოებით ლაპარაკობთ რომ ორჯერ უდრის 4-ს აი დაახლოებით ამას რა ანუ ნახევარია ლაპარაკობთ იმაზე რომ თუ რაღაცა სკოლაში ვიღაცა შევიდა რაღაცა იქ დააზიანა რაღაცები დაწერა მე ეს კამერებზე ვერ ამოიცნეს ვინ იყო უნდა დაერეკა თუ არა პოლიციაში აბა სულ უნდა დაერეკა ხა ასე ამაზე უნდა რა ეს გასაგები ეს ჩავთვალოთ რომ ეს არის აქსიომი ეს ახალად ვერ მოიწონეთ. ამაზე დაუფსაო თემისას. როგორ არ დაუფს? მე დავება არ დაუფსა. თელი სოციალური სალეკა. არ დაუფს ამას კი. ჩემთან დაუფს და. ჩემთან ზოგადად დაუფს. რაზე დაუფს? იმაზე კი არ დაუფს. ისინი ამბობენ რომ არა, ამოიცნეს და მე დაურეკესო. ეს სხვა ამბავია უკვე. თავისთავად თუ ამოიცნეს და დაადგინეს და იცოდნენ ყველაფერი და მიუქციეს პოლიცია ისინი ასე ამბობენ. ანუ სპეციალურად დასაჯეს ბავშვი იმიტომ რომ რატო? იმიტომ რომ არიან ნაციონალები, ხალხის დაჭერა სიამოვნებ და ასე შემდეგ. ხელისუფლების ტროლების და ხარდაჭერების პოზიციაა. კი ბატონო ეს არის ხო. არა მოუწნიათ ბატონო მაგას თუ არა მოუწნიათ და ამას ლაპარაკი არ არის. ის ტროლი იმას კი არ იცახის რომ არა მოიცნეს და რატო დარეკეს. არა ამოიცნეს სპეციალურად. ფულის ფულისთვის მოიყვანეს პოლიცია რომ ფული ამოიღოთ. ეს გავრცელა აი ხალბატონმა მანჩო გიორგობიანმა და როგორც აი უენჭველი ფაქტი მაგალითად. აი ფაქტი როგორც ესა რომ ამას ხო ეგენი მაინც ვერ ვარ. აზრადაც არავის მოსულია. ასაკურველია გავიგებ არ მოსულია. ამიტომ ამაზე უნდა ნუიდაებთ. აქ ეს გასაგები. რაზე შეიძლება ვიდაო. მეორე ასევე ნუიდაებთ იმაზე რომ რა თქმა უნდა პოლიციის დანაშაულია, როგორ გითხრათ 99 და 99%. დანაშაული არის პოლიციის. ნებისმიერ შემთხვევაში სკოლის დანაშაული აქვს. შეუძლებელია იყოს თუნდაც ის იყოს არასწორი რაღაც აქციები და რაღაცა თქვა რომ ეს პედაგოგიური თვალსაზრისით ასე იყო თუ ისე დანაშაული სკოლას არ აქვს ჩადენილი ამ შემთხვევაში თუ რაღაც ადმინისტრაციული ის არ არის როგორც ეს სულხანი ლაპარაკობდა ეს ალბათ დადგინდება რაღაც სკრინებთან დაკავშირებით ეს მე არ ვიცი ვერ ვიტყვი მაგრამ ბავშვზე ზეწოლას რაც შეეხება მოწმეებთან დაპირისპირებას თანაკლასელებთან
მე კიდე იქ ცალკე ესე ვთქვათ რომელიც ცალკე გაყვანას, ბავშვის ცალკე გაყვანას, აქ რასაკვირველია პოლიციის დანაშაული ეს არ არის ერთი ადამიანის დანაშაული. ესეც ხო ცხადი, ეს არის დანაშაული მთელი იქ. იმას უფროსი ყავს, კიდე სხვაებიც მონაწილეობდნენ. ესეც არის ცხადზე უცხადესი და ის რომ ეს რომ უნდა იქნას საქმე ბოლომდე მიყვანილი, ან მივა, ან არ მივა ჩვენ რა თქმა უნდა, არ აქვს არანაირი გარანტია, როგორ კარგადაც არ უნდა გამოიძიოს უბრალოდ ეს ინსპექტორმა და დაადგინოს დამნაშავე, ბოლოს თუ მივა პროკურატურამდე, პროკურორი ვიცით ჩვენ გადაწყვეტს ისე როგორც გადაწყვეტს ბატონი ბიძირა, ხა ეს ყველამ ვიცით. და პროკურორი არის მისი პირადი ასე ვთქვათ მომსახურე და თუ ის იტყვის გასცემს იქიდან ასე ვთქვათ ნებართვას რომ დასაჯეთ, დაიჯება, თუ იტყვის რომ არ დასაჯოთ, არ დაიჯება და მორაყავენ რაღაც სასწაულ გამართლებებს. ეს მიდგომა ერთის მინდა კიდევ თქვა. ამიტომ ეს გასაგებია ხა ამაზე მეგონი ჩვენ ყველა ვთანხმდები და მე არ ამგონია ვინმე ადამიანი მიუხედავად თავის პოლიტიკური შეხედულებისა ამაზე საერთოდ იდაოს რომ თუ სკოლაში ვიღაცა იპარება და ვერ ადგენს ადამიანი ვინ არის შემოვიდა უნდა გამოიძახოს პოლიცია. აბა სახანძრო ხوار უნდა გამოიძახოს არის სასწრაფო დახმარება ვიღაცა ქურდი ხوار უნდა ჩამოიყვანოს არა რა თქმა უნდა პოლიციას დაუწევს. ეს ერთი მომენტი. მეორე მომენტი რომ აი უცებ კამპანიის ატეხვა ხა. ეს კამპანიის ატეხვა არის ჩემთვის ძალიან საგანგაშო ამბავი თავისთავად დავუნება თავი ამ ტრაგედიის აი ეს კამპანია სკოლის წინააღმდეგ რაც წამოიწყო, იმიტომ რომ ეს არის ნაციონალების სკოლა, იქ ნუგზარ წუკლუციგლაურის დიდი პორტრეტები, ესე იგი რომ აი თურმე ესე იგი როგორც დანაშაულია ლამის რომ ვიღაცა მუშაობს ვიღაცის ცოლი იქ თურმე. ესე იგი და ეს არაჩვეულ გამორჩეულად კარგი მასწავლებელი. აი ეს იყო ყველაზე მძიმე რა შეიძლება რომ ესე თქვა ვინც იმსაც იკავს ბავშვები ყველა ძალიან კარგად ახასიათებს მას ძალიან კარგად ახასიათებს ეს არის რა იცი ეს არის მთელ რიგ არა მარტო ხელისუფლების მომხრეებში თვითონ ხელისუფლების უმაღლესი თანამდებობის პირებში არის ასეთი აი როგორ გითხრათ მიდგომა რომ მე მეჩვენება რაღაცა რო არ ვიცი ხა ცოტა ნორმას გაცილებულს რომ თუ სადღაც ნაციონალის კვალია სადღაც აღმოჩნდა ეს ყველაფერს ამართლებს დამთავრდა იქ ყველაფერი აღარაფერი მე არ აინტერესებს თუ არ აღმოჩნდა მაინც უნდა აღმოაჩინოს თუ აღმოჩნდა რა თქვია იმიტომ რომ ყოველთვის აღმოაჩენ თუ საჭიროა თუ ეს მithumedes თუ დაუდასტურდა რომ იქ ვიღაცა ერთი ნაციონალური მოძრაობის ამხარდამჭერი ან ერთმან უკნას ესეთი მათი თვალსაზრისით ის არის წარმომადგენელია იქ დამთავრდა მტყუანი უკვე გარკვეულია დამნაშავე არის გარკვეული თავისთავად ესეთი მიდგომა საკითხს აღარ აინტერესებთ მე რა ეს ამას აკეთებს არა უბრალოდ ვიღაცა ამას აკეთებენ მაღალი თანამდებობის პირები კი ბატონო პარლამენტის წევრები მინისტრები გამოდიან ნუ საოცარი რაღაცები იძახეს ეხლა მაგალითად და იგივე თქვენ ალბათ რომ კერძო სკოლაში უნდა იყოს ისეთივე რეგულაცია როგორც საჯაროში ვითომ ეხლა ეს რა თქვეს ჩემი მეგონი ისედაც ერთ იგივე რეგულაცია ძირითადად არ რას გულისხმობს ნუ მანდატურს აქვს ვალდებულება რომ დარეკას 112-ში ეს არის უსაფრთხოების რეგულაცია საჯარო სკოლაში ეხლა კერძო სკოლაში რო დარეკეს აი ამაზე თქვენ რომ აი ერთი ტიპდარა სერვორატიანი განსაკუთრებით დაგვიჩაგრა პოლიციას ეს პრობლემები აქვს ძალიან დიდი მარიამ კიდე გვექნება საშუალება მე რასაც ეხლა თქვენს ყვებიან და რასაც ამბობენ აი მახსენდება ჩემს ახალგაზრდობაში საბჭო და მილიცია რო იყო აი ეს ამბავი და სულ არის ეს ამბავი ვერ მოხერხდა ამ სისტემის ისე რეფორმირება და ისე გარდაქმნა და ისე გასო რომ რაღაცნაირად ეს იყოს სკოლის დირექტორი მოქმედი ყოფილი ყველა დამეთანხმება რომ როგორც კი სკოლაში რაღაც ხდება ანუ მომენტალური ემოცია იმაზე კი არ მიდის რა მოყვება ამას ანუ სკოლის დირექციის პირველი განსჯა იწყება რომ აი ამ კონკრეტული პრობლემის შემდგომი გაგრძელება როგორ იქნება დარწმუნებული ვარ რომ ნებისმიერი ქმედება და ამ შემთხვევაში მწვანე სკოლის ადმინისტრაციის ქმედებაც იყო სწორედ ამითი განპირობებული კი ბატონო გასაგები აი ამ პრინციპში ამ ამბავში ყველაზე მძიმე ჩემთვის რაც არის აი რომ ხელისუფლება გარდა იმისა რომ ამბობს პასუხისგებლობას იცილებს მისი მხარდამჭერები და ხელისუფლების აი ძალიან მკაფიო მხარდამჭერები ხო ნინო ჯღარკავა იქ ვიღაცა ის ბიჭი რომელიც კარავში ზის და მაჩალიკაშვილის კოდრკარავი რომ მოაწყო კიდე სხვები ხო რომელიც ახლა საზოგადოება
ეს ადამიანები ამბობენ, რომ წავედით სკოლასთან, იქ მოვაწყოთ აქცია, წარწერები გავაკეთოთ. ანუ ხელისუფლება მიუქსია ბავშვებს, აი დავივიწყოთ. ნაციონალები, ბავშვებიც ნაციონალები არიან და საერთოდ რაზე ვლაპარაკობთ? აი ბავშვებს, აი ამის ტოლფასი მახსენდება ბავშვები რომ მოიყვანოს და აყურებინეს წამების კადრები. ანუ პოლიტიკურ მიზნებს შეგიძლია შეწირო ბავშვი, მისი სტრესი, ანუ ფსიქოლოგიური ძალადობა მასზე, ხო? აი არაფერი არ უღირს ამ ხელს. მთავარი პოლიტიკური მიზანი მიაღწიოს. შეუძლია ბავშვებიც გაწიროს. ესე იწყებოდა ეს ხელისუფლება უკაცრავად, მაგრამ პრინციპში პირველივე, ასე ვთქვათ, ინსტინქტი ამ ხელისუფლების ყველა შემთხვევაში არის საკუთარი დანაშაულის სხვაზე გადაბრალება. ეს არის ყველა შემთხვევაში ასე იწყებოდა ეს ხელისუფლება, რაფალიანცის შემთხვევაში ასე იწყებოდა და მე აი დათვარი და აი პრაქტიკულად ერთადერთი ადამიანი იყო, რომელიმაც იმ ღამეს მე ძალიან კარგად მახსოვს და არასოდეს არ დამავიწყება, დათუნ თქვა რომ ხო არ გაგიჟდითო ეს იყო, ხო? მაგრამ ეს იყო ხელწერა, რომელიც შემდეგში არ შეცვლილა. ყველა შემთხვევაში, ვინც არ უნდა, რაც არ უნდა, ალიანსი ხელისუფლების დანაშაული იყო, მაგასაც რო ვიტყვით. არა, მე ამას საერთოდ არ ვამბობ. მე ვამბობ ცილის წამებაზე. ცილის წამება იყო, მაგრამ შემდეგში აი მაგალითად იგივე 20 ივნისის შემთხვევაში და ყველაფერი არის ერთად სხვაზე გადაბრალება და ჩაქოლვა თან ბიძური ცილის წამება, მაგრამ მე სხვა რაღაცასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, რატო არის ეს ძალიან წყნარად რო ავხსნათ, რატომ არის ეს სისტემური დამაშავა, რა უძღოდა ამას წინ, რა იყო თვითონ ეს შემთხვევა და რა ხიფათი აქვს ამის შემდგომ, ის რომ თქვა სკოლაზე მოდიან და სკოლასთან მოდიან და რაღაცა კამპანია აქვს, ეს ერთი არის, მაგრამ არის საშიშროება, რომ დაანგრიონ ახლა ხო საჯარო სკოლებში ხო რაც მოაწიეს ხო გასაგებია და ახლა საჯარო სკოლიდან კერძო სკოლაზე გადმოდიან და კერძო სკოლაში უნდათ შეცვალონ მინისტრი, რომელიც უშუალოდ იყო იმის ხელსაფარებდა დანაშაულებებს, რომელიც იყო ხორავას ქუჩასთან მიმართებაში. ხელსაფარებდა. გახსოვთ თქვენ ხორავას ქუჩის შემდეგ, როდესაც მინისტრის მოადგილე გამოვიდა და თქვა, რომ ორი ბავშვი გამოვიდაო და ყველაფერი ნორმალურად იყო. და შემდეგ კამერებსაც მალავდნენ და ყველაფერს მალავდნენ, რომ არ გამოაშკარებებული იყო ის რაც იყო. ის რომ მანდატურის სამსახური ჩავარდა, ის რომ თვითონ სკოლა ჩავარდა, იმიტომ რომ ხედავდნენ რა ბავშვები რომ იკრიბებოდნენ და არ დარეკეს. მაშინ იმ შემთხვევაში ეს იყო და მთელი რიგი და ასევე იგივე ასე ვთქვათ სამსახური გენერალური ინსპექციის უფროსი, ხო, რომელმაც არ დაიწყო გამოძიება და შემდეგ კერზაიას საქმეზე იყო ის ადამიანი, ხო? აი ეს მინისტრი გვეგვეუნება ეხლა რომ რომელსაც თლიანად მოშლილი აქვს მანდატურების სამსახურიანად ყველაფერი მოშლილია უსაფრთხოება, დაანგრიეს უსაფრთხოება სკოლებში. ეს გვეუნება რომ კერძო სკოლები, რომლებიც ყველა პარამეტრით არის ერთი თავით მაღლა და შეიძლება ბევრი თავით მაღლაც ვიდრე საჯარო სკოლები, ესენ ეხლა ამბობენ რომ ჩვენ უნდა დავამკვიდროთ რაღაცაო. არ არსებობს ყველა გამოკითხვით, ყველა სტანდარტით. ეს სკოლები არის უფრო უკეთესად მოწყობილი. ჯერ ერთი ავტორიზაცია ტარდება და ეს ავტორიზაციის სტანდარტები გავამკაცროთ ეგეთ. გავამკაცროთ კი არა. ავტორიზაცია, მაგალითად, საინტერესოა რომ ავტორიზაცია უტარდება კერძო სკოლებს და აქ არის ძალიან მაღალი სტანდარტი. როდესაც იცით თქვენ რომ საჯარო სკოლებს ავტორიზაცია არ უტარდება, 15 წელს უნდა დაწყებულიყო ავტორიზაცია და ეს არ გაკეთდა, ვერ გაკეთდა, გადაიდო, ჩვენ ამაზე საუბრობდით რომ უნდა ყოფილიყო და ეს ავტორიზაცია რო ჩაუუტარდეთ ახლა საჯარო სკოლებს 80% გუშინ ერთ-ერთი ექსპერტი საუბრობდა დაიხურებოდა საერთოდ, ხო? და ახლა ეს ზიანი, მე ვამბობ ზიანი, რომელიც ამის შემდეგ უნდა შეიძლება მოხდეს, ხო? მაგრამ მანამდე რა ხდება? ჩვენ ხედავდით რომ იგივე როდესაც ვიკვლევდით ხორავას ამბავს, არა, იქ იყო უდიდესი დარღვევები და ეს დარღვევები იყო პირველიდან ფაქტობრივად პირველ დღეში 51 სკოლის თითქმის ყველა ახალგაზრდა მოიყვანეს, მოსწავლეები მოიყვანეს და მიდიოდა დაკითხვები. ეს დაკითხვები მიდიოდა ხშირ შემთხვევაში მშობლების გარეშე
ეს დატკითხვები მიდიოდა ღამე, რაც ასევე დარღვევა არის. 10 საათის შემდეგ აღშევდა და მთელი ღამე მიდიოდა და ღამე წამოგდებული ბავშვებიც მიდიოდა, კონვეიერით იყო და რაც მთავარია, არც ერთი ოქმი არ არსებობს პირველიდან თუ არ ვწდები 12, ანუ 2 კვირის განმავლობაში ოქმებიც კი არ არის. ანუ ინსტინქტი რა არის, რომ ჯერ უნდა ინფორმაცია ამოიღო ნებისმიერი საშუალებით და მე უბრალოდ იმის დამიხედვით დაალაგო ვინ დაგირეკავს აი ეს ვინ დაგირეკავს და მაშინ ჩვენ ერთ-ერთი დიდი დარღვევა რომელიც დახედათ ეს არ იყო რაღაც ერთ ბავშვთან და ორ ბავშვთან სისტემური დარღვევა იყო და ამ დარღვევასთან დაკავშირებით თქვით რომ დასასჯელები არიან კონკრეტული ადამიანები და ასევე პოლიტიკური პასუხისგებლობა მაშინ ეკისრებოდა გახარეს. ეს ერთი რაც შეიძლება ვთქვათ, რომ არის სისტემური პრობლემა. მეორე სისტემური პრობლემა კონკრეტულად ეს ქალბატონი, რომელიც სხვა შემთხვევაში არის სტრასბურგის სასამართლოსთან, ჩოლოქის სასამართლოსთან დაკავშირებით. მან თქვა, რომ აწამა ადამიანი ეს არის მეორე, როდესაც ადამიანზე, რომელზეც არის გამოძიებაზე, რომელზეც არის ცნობა თან სტრასბურგის სასამართლოში, რომ ესე უშვებ მოზარდთან. ეს არის მეორე. საერთოდ აჩერებს სისტემაში და თან პლუს მოზარდთან. აჩერებს და მეორე. მეორე ვერ გავი მართლა აი ხატეამად თქვა, რომ ვერ გავი მარტო იყო ეს ადამიანი, ჩვენ ყველა ვიცით და ადმინისტრაციაში ეგრე არის, რომ როგორც კი შადის სისტემაში ადამიანი, იქ ერთვევა განყოფილების უფროსი მოადგილე, რომელიც უშუალოდ ხელმძღვანელობს, ასე ვთქვათ, აი ამას. და ასევე პროკურორი, რამდენადაც ვიცი, უნდა იყოს ჩართული გარკვეულწილად, ხო, საზღვარგარეთ ვერასდროს პროკურორი ჩართული უნდა იყოს. ანუ ეს უწყება კი არ არის მარტო. პროკურატურა არის უკვე ჩართული ამაში. და სერტიფიკატი რომელსაც ასევე სერტიფიკატი უნდა ჰქონდეს. ასევე აი ამას რო გავყვეთ, ხო, მეორე დღეს როგორც კი რაღაცა ინციდენტი მოხდა, კარგით იმ დღეს გამოეპარა და ვიღაცები არის. როგორც კი ინციდენტი მოხდა, არა, რატო არ უნდა იყოს დღეს მარტო ერთი პირი დაკავებული, ხო? იმიტომ რომ როგორც კი ეს რაღაცა მოხდა მეორე დღეს, ეგრევე უნდა დაწყებულიყო, თქვათ, განყოფილების უფროს უკვე უნდა დაეწყო მოკვლევა, შიდა მოკვლევა. აი ამ ხელა წყება არის, ხო და ბოლოს მე მართლაც ერთ-ერთი ყველაზე სახიფათო რასაც ხედავ სკოლაზე თავდასხმა სკოლები, კერძო სკოლები, ეს სკოლას და საუკეთესოები არიან მართლა. ბევრი გასაკეთებელი კიდევ ბევრი არის. მაგრამ ვერ შევადარეთ ამ სკოლებს და ახლა, როდესაც ეს ვითარება არის, ხო? როდესაც ეს ავტორიზაციის პირობები დაუდონ კერძო საჯარო სკოლებს და 80% ვეღარ გაივლის ამას. ამ სტანდარტს ვერ დააკმაყოფილებს. და იგივე რა არის მთელი პრობლემა იგივე საჯარო სკოლაში. ბატონო, გიას არ დავუხჯაგო პირიქით. ხოდა ერთადერთი კიდე რა არის ბევრი სხვათა შორის რეკომენდაცია, რომელიც ჩვენ გავეცით იგივე უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. ის რომ ორმაგი დაქვემდებარება შეყავთ ეს არის ახლა სკოლებში. ერთი ექვემდებარება, ანუ არიცი დირექტორი არის შენი უფროსი თუ მანდატური არის უფროსი. და იგივეს გაკეთება უნდათ საჯარო სკოლაში? კერძო სკოლაში და კერძო სკოლაში ასე მიიღო გადაწყვეტილება დირექტორმა, დარეკა და გააკეთა ესა. იქ უნდა იყოს რომ ეს უნდა ფარავდეს ბავშვს და რა ქვია მანდატური უნდა იქ და კიდე კაცმარცის საერთოდ. ეხლა თქვენ უნდა შეაჯამოთ ეს ყველაფერი. მე დაჩაგრულად ვგზნობ თავს, მხოლოდ იმ თვალსაზრისით რომ აღარ ვიცი რა ვთქვა. ყველაფერი უკვე ითქვა მე მგონი. ანუ გასაგებია რომ არის ინდივიდუალური ტრაგედია და რომელიც ალბათ როგორც ასეთი უნდა განვიხილოთ და აპრიორი წინააღმდეგი ვარ იმისა რომ ინდივიდუალური ტრაგედიიდან რაღაც განზოგადებები გავაკეთოთ ავტომატურად. ანუ შეიძლება პრინციპში ბავშვი მოხდეს რაღაც დააშავოს და დაკითხვაზე მოხდეს და რაღაც მოწყვლადი და მყიფე ფსიქიკა აქ თავი მოიკლას. ავტომატურად არ ნიშნავს ეს რომ მას ვთქვათ მის წინააღმდეგ კანონი დაირღვა, მაგრამ იმით რაცაც ხედავთ ხელისუფლების რეაქციიდან ამ საქმეზე ერთის მხრივ, მეორეს მხრივ
რაც ვიცით სხვა შემთხვევებზე ამ ბოლნისის შემთხვევაში მე არ ვიცოდი, მაგრამ ზოგადად ვიცოდით, რომ ასეთი შემთხვევები არის. Ну ცალსახაა რომ გვაქვს სწორედ სისტემური პრობლემა, ანუ ორი დონის სისტემური პრობლემა, მოდი ასე ვთქვათ, რომ ერთის მხრივ გვაქვს ის უწყება თუ სისტემა თუ რაც ქვია და ის მეთოდები, რომლითაც ისინი მუშაობენ და სხვანაირად არ შეუძლიათ, სხვანაირად ვერ იმუშავებენ, სხვანაირად ვერ წარმოუდგენიათ, ასე ვთქვათ, მუშაობა და ეს ერთი სისტემური პრობლემაა, მაგრამ მეორე მათზე მაღლა მდგომი სისტემურ პოლიტიკური პრობლემა, რომ ხელისუფლებას არანაირი პოლიტიკური ნება არ აქვს, პრობლემა ან აღიაროს, ну ჯერ უნდა აღიარო პრობლემა და მერე შეეცადო მის გამოსწორებას, ხო? ნებისმიერ ასეთ შემთხვევაში მის ინსტინქტი, როგორც აქ სერგომ თქვა და სხვა მას თქვა, არის ის რომ უბრალოდ დაფაროს დანაშაული და უყურებს ხოდახოდ პოლიტიკურად, ანუ ხელისუფლება რო გვეუბნება პოლიტიზაცია არ შეიძლება, სინამდვილეში თვითონ ახდენს პოლიტიზაციას იმ თვალსაზრისით, რომ უყურებს ამ ყველაფერს მხოლოდ როგორც პოლიტიკური ზიანის, ასე ვთქვათ, შემცირების ოპერაციას. ანუ თუ არ მოხდა ბავშვი, ну რაღაც ერთ რამეს ვიტყვით, თუ გარდაიცვალა ბავშვი, აგერ მზად არის უკვე ადამიანი დაიჭერენ 5 წუთში, თუ არ დაწყნარდა ხალხი, კიდე ერთს დავიჭერთ, თუ კიდე არ დაწყნარდა ხალხი, კიდე ორს დავიჭერთ და მე ახალი წელი მოვა და მე ხალხი რაღაც სხვა უბედურება მოხდება და იმაზე დაიწყებენ ლაპარაკს და ну ეს ამათთან მე მშვიდად ვიმუშავებთ და ასე შემდეგ. ანუ სურვილი არ არის რაიმე პრობლემისთვის თვალის გასწორების და გადაწყვეტის. ეს აი Facebook-ზე გაკეთებული შეფასებების, მღელვარების თუ ნაკლებ მღელვარების მიხედვით იღებენ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას. აი ზუსტად ასეა. ხალხი დგას ან Facebook-ზე რა არის თავარი თემა. მეტი არაფერი არ აინტერესებს. და რამდენად ხდება მედიის ფოკუსში, ჩვენ კიდევ აუცილებლად შევაჯამებთ, ანუ გექნებათ კიდე საშუალება, მანამდე აი ზუსტად ამ კონტექსტში მინდა ჩვენ საუბარში ჩავთოთ ფრიდონ სიხუაშვილი, ეს არის ადვოკატი, სწორედ იმ ბოლნისელი მოზარდის, რომლის მიმართ პოლიციამ სასტიკი მეთოდები გამოიყენა, აქ არ არის ლაპარაკი მხოლოდ ფსიქოლოგიურ ზეწოლაზე, აქ არის ლაპარაკი ფიზიკურ ზეწოლაზე. ბატონ ფრიდონ, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. უნდა ვთქვა, რადიო თავისუფლებამ იმუშავა ძალიან კვალიფიციურად ამ თემაზე, თუმცა ეს არ ყოფილა, ვთქვათ, ისეთი განხილვის თემა არც სოციალურ ქსელებში, არც მედიაში, როგორც სხვა შემთხვევები, თუნდაც იმიტომაც შესაძლოა, რომ საბედნიეროდ ამ შემთხვევაში არ დამდგარა რაღაცა ფატალური შედეგი. მაგრამ საქმე გვაქვს მოზარდზე უმძიმეს ფსიქოლოგიურ და ფიზიკურ ძალადობას. მოგვიყევით ამ შემთხვევის შესახებ, რა იცით და დღეს აი სისტემამ როგორ უპასუხა ამ ძალიან მძიმე დანაშაულს პოლიციელების მხრიდან. დიახ, დიდი მადლობა მოწვევისათვის, დიდი მადლობა ამ თემით დაინტერესებისათვის. მართლაც ეს იყო უმძიმესი, ეს იყო შოკის მომგვრელი მოქმედება, არა მარტო ერთი პოლიციელის, აქ მთელი პოლიციის განყოფილება. ეს რაიონის, ბოლნისის რაიონის პოლიციის განყოფილება დაწყებული უფროსიდან გამომძიებლების ჩართულობით. მთელი 9 ადამიანი მონაწილეობდა აი ამ საქმეში, ამ მოზარდის მიმართ წამებაში, არაადამიანური დამამცირებელი სექსუალური ხასიათის ძალადობაში, მტკიცებულების გაყალბებაში, შემდეგ იქამდე მიიყვანეს ბავშვი, რომ ხელიც კი მოტეხეს აი ამ ცემაში და წამების შედეგად, შემდეგ როგორც ცდილობდნენ ამ ყველაფრის დამალვას, შემდეგ როგორ წამოიყვანეს საავადმყოფოში თბილისში, როგორ მოხდა იქ რომ დააწერინეს თითქოს გადმოვარდა და დაეცა და ისე მოიტეხა ხელი და დააშინეს, ხო? რა თქმა უნდა, მშობლებზე მთელი თვენახევრის განმავლობაში მიმდინარეობდა მათი როგორც პოლიციის თანამშრომლების მხრიდან, ასევე მისი საახლობლო წრის დახმარებით, რომ არაფერი არ ეთქვათ, არსად არ დაეწერათ საჩივარი, სამათხოვროდ 200 ლარი მიუტანეს, იმიტომ რომ გაჩვენებული იყვნენ, თქვენ წარმოგენიათ რა სახის ადამიანებთან და როგორი ფსიქოლოგიის ხალხთან გვაქვს საქმე. და ყოველი ამის შემდეგ, მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, რაც ეს ადამიანები დამიკავშირდა ეს ოჯახი მე, მოხდა ჩემი ჩართულობა და პირველსავე ზარზე გამომძიებელთან რომ, პროკურორთან რომ თუ ვინ იყვნენ, სად იმყოფებოდა ეს საქმე გამოძიებაში და უნდა ჩავსულიყავი, მხოლოდ ამის შემდეგ 2 თვის თავზე ჩემი ზარის შემდეგ მოხდა ამ ბავშვის დაზარალებულად ცნობა. თქვენ წარმოიდგინეთ დაზარალებულის დადგენილებაში ეს ცნობილია და საქმე აღძრული იყო წამებით,
ხოლო მოხდა ერთი პირის დაკავები, მხოლოდ ერთი პიროვნების დაკავებით. აქ და დანარჩენი ყველა ეს პოლიციელები დაწყებული პოლიციის უფროსიდან სასამართლო ამ პირის, ამ პოლიციელის გაიმართა უკვე მისჯილი აქვს მას? არა აქვს მისჯილი, მიმდინარეობს საქმე, მაგრამ პატიმრობაშია თუ გირაოთია გარეთ? არა, პატიმრობაშია, მაგრამ მთავარი აქ რა არის, რომ სანამ ჩვენ არ გავმართეთ მე და ბატონ ზაზა ხატიაშვილმა, არ გავმართეთ პრესკონფერენცია. სანამ არ გამოვედით ქუჩაში, სანამ არ ავედით და ბიძინა ივანიშვილის ბიზნეს ცენტრთან არ გავმართეთ აქცია ბოლისის მოსახლეობასთან ერთად. მანამდე არამც თუ ამ პოლიციელის დაკავება, არამედ საგამოძიებო მოქმედებებიც კი არ ტარდებოდა, არ იძურებოდა, საერთოდ არაფერს არ აკეთებდა ქვემო ქართლის პროკურატურა, მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, რაც ჩვენ ეს გამოვიტანეთ საჯაროდ, მხოლოდ ამის შემდეგ მოხდა ამოცნობის ჩატარება, ამ ბავშვმა ყველა პოლიციელი ამოიცნო, ვინც კი მოიყვანეს, ყველა პოლიციელი, თითოეული მათი ამ ფიგურანტების, თითოეული პოლიციელების ქმედებები ცალ-ცალკე აღწერილი, ყველა დასაბუთებული, თვითონ ამ პოლიციელების ჩვენებიდან, გამომძიებლის ჩვენებიდან არაერთი დანაშაული ამ პოლიციელების მხრიდან გამოწვეული, თქვენ წარმოიდგინეთ 10 საათზე მიყავთ დილით 10 საათზე ბავშვი პოლიციაში, 15 წუთში იქ არის მამა და 6 საათამდე, 5-6 საათამდე ამ ბავშვს აწამებენ, ცემენ. მამა სად არის ამ დროს? გარეთ ელოდება? ამ დროს მამა ელოდება პოლიციის შენობის წინ, ეხვეწება პოლიციელებს, რომ შემიყვანეთ, მაჩვენეთ ჩემი შვილი. ამ დროს არ იძახებენ არც ფსიქოლოგს, არც მშობელს, არც პედაგოგს, არც სოციალურ მუშაკს. არავინ არ ესრება და მთელი ეს საათი მიმდინარეობს ამ ბავშვის ცემა, წამება, არადამიანი მოყვა, სექსუალური ხათის ძალადობის მუქარა, შემდეგ აი ამ მუქარის სისრულეში ნაწილობრივ მოყვანა და ნაწილობრივ მოყვანა რას ნიშნავს? რასაც ამ შემთხვევაში დიახ. აქედან გამომდინარე, აი ყოველივე ამის შემდეგ და როდესაც უკვე დარწმუნდნენ რომ ბავშვმა მართლა მოიტეხა ხელი, მის შემდეგ ხელის მოტეხვის შემდეგაც აგრძელებდნენ მის ცემას და როცა გახადეს ტანზე და უკვე ნახეს რომ მართლა ხელი აქვს მოტეხილი, ამის შემდეგ შეწყვიტეს მისი ცემა და ამის შემდეგ მოხდა მხოლოდ და მხოლოდ საავადმყოფოში გადაყვანა, როცა ის არ მიიღო საავადმყოფომ, იმიტომ რომ მოითხოვეს მშობელი ვინაიდან ბავშვი და საიდან მოდიოდა ეს ბავშვი და ვერ დამალავდა და ამ შემთხვევაში საავადმყოფო და ექიმი ვერ დამალავდა რომ ეს ბავშვი პოლიციელების იყო პოლიციელების მიერ მიყვანილი, ამის შემდეგ იძულებული გახდეს, ამის შემდეგ მამამისი მიეყვანათ ბავშვთან და მამამისზე იმოქმედეს ფსიქოლოგიურად და ყველაფერი გააკეთეს, რომ დაერწმუნებიათ იმაში, რომ ხმა არ ამოეღო, მიეყვანათ საავადმყოფოში, მამას გაეცხადებინა, რომ თითქოს და ბავშვი სახლში დაეცა, მოტყდა ხელი, შემდეგ უთხრეს, რომ ბოლნისში გამორიცხული იყო ამ ბავშვს ვერ აღმოუჩიდნენ სათანადო სამედიცინო დაკმარებას და ამის შემდეგ გადმოიყვანეს ის თბილისში და ანალოგიური განაცხადეს თბილისში. ეს არსებობს ეს დოკუმენტები, ეს მტკიცებულებები, თქვენ წარმოიდგინეთ, გამომძიებლები, ორი გამომძიებელი, რომელიც ერთი მტკიცებულებებს ამ შემთხვევაში ყოველივე საპროცესო კოდექსის უხეში დარღვევით იღებს ამ მოპარულ ნივთებს და როგორ ლუქავს, რას აკეთებს, არავინ არ იცის და კაცმა არ იცის, მეორე გამომძიებელი, რომელიც ამ ბავშვს 3-4 საათის განმავლობაში ვითომ და კითხავს, აკეთებს გაურკვეველ ჩანაწერებს, შემდეგ მიდის, ტოვებს ამ ბავშვს მარტო, შემდეგ აკეთებს გამოკითხვის ოგს, შემდეგ ამოქს უტოვებს პოლიციის უფროს, რომ გამოვიდა გამომძიებელი და იკითხა, რომ მე შევავსეო უკვე გამოკითხვის ოგს და ეხლა ჩავალ ბავშვს ხელს მოვაწერინებო. ამის შემდეგ პოლიციის უფროსი ეუბნება, რომ ბავშვი საავადმყოფოშია, ეგ ოქმი მე დამიტოვე და მე მოვაწერინებ ხელს, არ არის პრობლემაო. აი ყველაფერი ეს გამოძიებისთვის და პროკურატურისთვის ცნობილია, ყველაფერი ეს დევს საქმეში. ვიდეო ჩანაწერები ამოღებული თავად პოლიციის განყოფილების შენობიდან, სადაც ჩანს მოძრაობა და გადაადგილება პოლიციელების თავისი ავტომანქანით, როგორ გაყვავს ბავშვები, როგორ მიყავთ საავადმყოფოში, მერე როგორ აბრუნებენ, მერე ისევ როგორ გადაყავთ. ეს ყველაფერი დევს, ეს ჩვენებები დევს და პროკურორი მიცხადებს, რომ ერთმანეთს ჩვენებებიო არ ემთხოვა ერთმანეთს როგორ მიცეთო პასუხისგებაშიო. მაშინ როცა მინიმუმ თითოეულ პოლიციელს
ცრუ ინფორმაციის მიწოდება, დანაშაულის შესახებ შეუტყობინებობა, აქედან გამომდინარე წამება, არადამიანური მოპყრობა, სექსუალური ხარჯის ძალადობა, ეს იმდენი მუხლია, დიახ, მინიმუმ 7-8 მუხლი, შეიძლება 10 მუხლიც კი წამოვიდეს იმ ფიგურანტებზე, ვის რა როლი ქონდა აი ამ ბავშვის წამებაში და არადამიანურ მოპყრობაში. კიდევ ამბობ, როგორ შეიძლება წამებაში დაზარალებული ქონდეს დადგინება გამოტანილი და პირი, რომელმაც ბავშვი ცემა, აწამა, ხელი მოტეხა და ეს ამ შემთხვევაში ეს ჩათვალო არაადამიანურად და ამ შემთხვევაში მხოლოდ ის მუხლი წაუყენო, რაც კი შესაძლებელია აი აქ შემსუბუქება. კი ბატონო ფრიდონ, დღეს რა მდგომარეობა ამ საქმესთან მიმართებაში, ანუ ერთი დაკავებულია და თქვენ ისე ვიბრძვით, რომ დანარჩენები რა თქმა უნდა, ყველაზე ცუდი რაც კი ხდება ჩვენ ქვეყანაში და საუბრობს თქვენი სტუმრების და ყველა ცალსახად ვაღიარებთ, რომ ეს არის სისტემა, რომელიც მართლა უნდა დაინგრეს, მაგრამ უბედურება რა არის? რეჟიმი შექმნეს ყველა ხელისუფლება ცდილობს, რომ პოლიციურ რეჟიმად აქციონ სახელმწიფო და ეს სისტემა შექმნեն ისეთი, რომ ძალადობით, შიშით, დაშინებით და მხოლოდ თავიანთი ინტერესების გამოყენებით. კიდევ ერთხელ ვამბობ, დასრულებული დანაშაული არაერთი მტკიცებულება საქმეში დევს, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ვიღაცას ყავს ფარველი კონკრეტულ პოლიციელებს თქვენ წარმოიდგინეთ, მას შემდეგ რაც ეს დანაშაული ჩაიდინეს, გარკვეულმა პოლიციელებმა კიდე სხვა დანაშაულებები ჩაიდინეს ბოლნისის რაიონში. აკაკი უგრეხელიძემ, რომელიც აი ამ ბავშვის მიმართ ერთ-ერთ პოლიციელზე ვიტყვი, რომელმაც სექსუალური ხასიათის და მან ზუსტად მან და მისმა ამ შემთხვევაში თანამშრომლებმა ჩაიდინეს ეს სიბინძური აი ამ ბავშვის მიმართ, მან დაიჭირა უდანაშაულო პირი, ვითომ და თვითონ მას დაესხა თავზე და ეს ადამიანი გამართლდა ბოლნისის რაიონის სასამართლოში თვითონ აკაკი უგრეხელიძის თავდასხმაში. მეორე პოლიციელი არის თემურ გელინიძე, რომელიც აი ამ საქმეში მტკიცებულებებს აყალბებდა. დღეს სამი პირი ყავთ მიცემული თითქოს აი ამ პოლიციას თავს დაესხა და მის ოჯახს. ეს არის ბოლნისის პოლიციაში რაც ხდება, ეს არის საშინელება. აი ეს პოლიციელები ნადირობენ მოქალაქეებზე, ნადირობენ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობენ, აყენებენ შეურაცხყოფას და ეუბნებიან ხალხს, რომ დატოვეთ ბოლნისი, უნდა წახვიდეთ და ასე შემდეგ. ამაზე აღარ გადავალ. უბრალოდ მე ვამბობ იმას, რომ ეს სისტემა ზუსტად პროკურატურა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ თუ არა პროკურატურა მოკლედ შეგვიჯამეთ მე გეტყვით, რომ იმდენად სარგებლობენ, იმდენად სარგებლობს პროკურატურა და პოლიცია, რომ ყოველი აი ესეთი შემთხვევა, სადაც მაღალჩინოსნების, სადაც პოლიციელების უმძიმესი დანაშაულია, რომ სახელმწიფოში თუ რაიმე ისეთი ფაქტი მოხდა, აი ამას იყენებენ, რომ გადაფარონ, ხელი დააფარონ, სისტემიდან არ გაუშვან, ყველას თავისი ფარველი ყავს. მე ვაცხადებ, რომ ეს არის გენერალური პროკურატურის, შინაგან საქმეთა სამინისტროს, ასევე ხელისუფლებაში მყოფი პირების, მაღალჩინოსნების მიერ დაფარებული და აი ამ დანაშაულის პირდაპირ მათი მითითებით ხდება, რომ ეს პოლიციელები დღემდე ნაწილი მუშაობს პოლიციაშია ისევ, ნაწილი კიდევ გაუშვეს პოლიციიდან, ოღონდ არავინ არ არის დასჯილი და ყველა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ხალხს ეუბნება, აი ხო ვერაფერი ვერ გვიქნეს, თქვენ რა უნდა გვიქნათ. აი ეს ამაზე მიდის საუბარი და ამას საზოგადოებაში და რაიონში იძახიან ამას, რომ ხო ვერაფერი ვერ გვიქნეს, რას გვიზავთ თქვენ. აი ეს არის და კიდევ ერთხელ საუბრობ და ბოლოს მე მკითხეთ, რომ რას ელოდებით. რას უნდა ლუკასირაძის დიახ, რას უნდა ველოდე, საქმის შემთხვევაში. დიახ, რას უნდა ველოდე, მაშინ როცა კიდევ ერთხელ საუბრობ, არ არსებობს სახელმწიფო, არ არსებობს პროკურატურა, არ არსებობს პოლიცია და ნაცვლად იმისა, რომ ობიექტური სამართლიანი გამოძიება ჩატარდეს და მოხდეს სამართლიანი სასამართლოს და ის რაც დღეს ჩვენ მივიღეთ სასამართლო რაც გვაქვს და პლუს 2 დღის წინ აი ამ სასამართლოს პირობებში გამორიცხულია ყოველგვარი სიმართლის მიღწევა. იმედს ვიტოვებ მხოლოდ და მხოლოდ მაშინ გაჩნდება ამის იმედი, თუ მოხდება ნორმალურად აი ამ სისტემის ჩამოყალიბება, შეცვლა და აი ამ საქმეების ობიექტური გამოძიება.
კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ბატონ ფრიდონ, ეს იყო ფრიდონ სიხუაშვილი, რომელიც მოგვიყვა ბოლნისელი მოზარდის ამბავზე, რომელსაც სამწუხაროდ მედიამ და საზოგადოებამ იმხელა ყურადღება არ მიაქცია, მაგრამ არის ხოლმე ამ ტრაგედიამ ეს ამბავიც გააცოცხლა და იმედია ამ ამბავსაც მივადევნებთ თვალყურს, რომ იქაც როგორც ლუკას სირაძის საქმის შემთხვევაში ყველა დამნაშავედ დაისაჯოს. აი ამ ამბავმა კიდე დათო რა გითხრა? რა უნდა გითხრას, კიდევ ერთხელ არის, ვთქვათ, რომ სრულიად აბაზენი ამბავია, რაც მოყვა და ეს ადამიანები, რომლებიც სადისტურად იქცევიან ელემენტარულად. ო, აქ უკვე ფსიქოლოგიურ ზეწოლაზე და მარტო იმაზე არ არის ლაპარაკი. დაუშლები ხა ეს ნიშნავს, რომ ძალიან ბევრი რამ, ვთქვათ, ისე ხათ უნდა დალპა ამ ქვეყანაში სერიოზულად. სამწუხაროდ მე ვფიქრობ, რომ ეს ამ ხელისუფლების, ამ სისტემის პირობებში შეუძლებელია არსებითად შეიცვალოს. აუცილებლად ჭირდება სიტუაციის გაჯანსაღებას ხელისუფლების ცვლა. ეს არის, აი როგორ გითხრათ, მათემატიკაში რო აუცილებელი და საკმარისი პირობები ხო, ეს არასაკმარისია, ანუ მარტო ხელისუფლების ცვლა თავისთავად ამას ვერ მოაგვარებს, მაგრამ აუცილებელია, ანუ ამის გარეშე წარმომუდგენელია ის რა ვითარებაც ჩვენ დღეს გვაქვს, ეს ხო არ არის ახლა 7 წელია არსებობს ხელისუფლება, მოსული, მეც მოვედი ხელისუფლებასთან ერთად, აქ ერთადერთი ვარ. მე მგონი ვიცი ხელისუფლებასთან ერთად არის მოსული და ერთ-ერთი მთავარი განაცხადი ჩვენი ჩემი ხელით მაქვს დაწერილი იმ პროგრამაში, ქართული ოცნების პროგრამაში, რომ იყოს სწორედ აი ძალადობის დასასრული პოლიციის, ასე ვთქვათ, რეფორმა, რომ არ ყოფილიყო აი ასეთი ტიპის მithumedes სისტემური ძალადობა, როდესაც ყველა ერთმანეთს იცავს, იქ პროკურორი, იქ რაღაც პოლიცია, იქ უფროსი და ასე შემდეგ. და რა მივიღეთ ახლა ჩვენ გვაქვს უკვე არაერთი შემთხვევა, აი ესეთი სადისტური შემთხვევების. უამრავი შემთხვევა უკვე, რომელიც უკვე ახლა საერთოდ აღარც არის ლაპარაკი იმაზე, რომ არანაირი შიდა რესურსი ამის უკვე აღარ არსებობს. შემდგომში ალბათ უფრო იმაზე უნდა ვიფიქროთ, რომ მერე რა მოხდეს, ანუ რა მოხდეს, როგორ გარდავქმნათ ეს პოლიცია, თავისთავად სახელმწიფო უწყებები, იმდაგვარად, რომ ასეთი რაღაცეები თუ მოხდება რაღაცა დაუშვათ, ეს იყოს უკვე ისეთი ამბავი, რომელსაც დაუყოვნებლივ მოხდება მერე რეაგირება და ძალიან სერიოზული რეაგირება უკვე სახელმწიფოს მხრიდანაც, არა მხოლოდ საზოგადოების მხრიდან და ეხლა ჩვენ ვართ როგორ სიტუაციაში, რომ არის რაღაცა უწყებრივი რაღაც გავლენის ტიპები, მაგალითად ვიღაცეები, რომელიც რაღაცას გააკეთებენ, მერე თუ შენ იპოვე უფრო მაგარი გავლენიანი და ბოლოს თუ თლად ბიზირა ივანიშვილამდე არ მიხვედი, არ წყდება არაფერი, არც კანონი არსებობს, არც რეალურად არსებობს არავითარი წესი, არის მხოლოდ აი გავლენის მქონე, ვის მეტი გავლენა აქვს, ვინ არის უფრო კარგად რაღაც ხელისუფლებაში, ვის მეტი ბერკეტი აქვს სახელისუფლო და ამის მიხედვით არის ვიღაცა პოლიციელი უფრო გავლენიანია, მეორე უფრო გავლენიანს იპოვის. იმასთან მივა და ასე შემდეგ. ეს არის სისტემა, რომელიც არ ექვემდებარება გარდაქმნას და პოზიტიურ ცვლილებებს. აი რა შემთხვევაში შეიძლება სისტემა დაექვემდებაროს ამ ცვლილებებს, ანუ ეს ეხლაც უნდა მოვყვე, ხო, ეს რაღაცა მე არ ვიცი, რომ ეს ამბავი აღარ მახსოვდა, გუშინ ნახე 2007 წელს ბურთის ქურდობის გამო 14 წლის ბავშვი, იმიტომ რომ ვერ გადაიხადა გირაო, მას მიუსაჯეს პატიმრობა. ნუ მალე როგორც მე გავიგე, მალე გამოუშვებ, რუსთაველის სიუჟეტი იყო, სხვათა შორის ძალიან კრიტიკული ამ თემაზე, ხო? აი სისტემა როგორი არაჰუმანური იყო და ხო ყველამ ვიცით, ხო? იმ 9 წლის განმავლობაში შეიძლება რაღაცები გამუქებულია, მითებით შეიქმნა, მაგრამ უმძიმესი პრობლემები რასაკვირველია, კაცო, მანამდე იყო ჯოჯოხეთი ხდებოდა, ხალხი ხდებოდა პირდაპირ ფანჯრიდან, ვითომ ფანჯრიდან გადმოვარდნენ და ხელს კრავდნენ. ჯოჯოხეთი იყო ნამდვილად, ეხლა საბჭოთა პოლიციაზე აღარ ვლაპარაკობ, შევარდნაძის პოლიციაში სრულიგან წარმოუდგენელი ჯოჯოხეთი იყო, იქ წესრიგი აღდგა, მაგრამ არაჰუმანურობა იყო დამახასიათებელი იმ სისტემისთვის, ხო? ცხადია და ეს ყველამ უნდა აღიაროს იმ სისტემის მხარდამჭერებმაც და იქ მომუშავეებმაც. ხო, აი რა შეიძლება მოხდეს? ხათი, ოღონდ ძალიან მოკლედ მე ორი რესპონდენტი. ძალიან ვრცლად დაწერილი მაქვს, ამაზე ნასაუბრები მაქვს ბევრჯერ, მაგრამ პირველ რიგში ჩემი აზრით პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღება უნდა ისწავლოს ყველამ. აი მათ შორის ახლა შეიძლება ბევრი მომედაოს ამ საქმეზე, მაგრამ როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ ერთ-ერთი ძალიან გახმაურებული საქმე, გირგულიანი საქმე, ხო, რა იყო ძირითადი, ყველაზე მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, ოპონენტების მხრიდან სამართლიანად ალბათ ბრალდება, ხო, ჩვენს ეს იყო, რომ პოლიტიკური პასუხისმგებლობა არავინ არ აიღო. იგივე, რასაც ჩვენ ახლა მაგალითად ვითხოვთ ასევე
არ ვითხოვთ საიას მოთხოვნა უფრო სწორად და ძალიან ნიშანდობლივია რომ ეს მოხდეს, ხო, რომ აიღოს პოლიტიკური პასუხისმგებლობა ადამიანმა. აიღოს პოლიტიკური პასუხისმგებლობა. მე სრულიად ეს არის ცივილიზებულ ქვეყანაში ყველა ესე იქცება. პოლიტიკური პასუხისმგებლობა აიღონ, მაგალითად მინისტრის მოადგილემ, რომელმაც რა თქვა, მე მგონი თვითონაც ბოლომდე ვერ წდება და როგორ გაამართლა ეს მთელი სიცრუის ასე ვთქვათ კასკადი და მეორე მინისტრმა, რომელიც ახლა გასაგებია ბიძინა ივანიშვილის პირადი მსახურია. რა უნდა მოხდეს? პირველ რიგში რომ ყველა პოლიტიკურმა პირმა უნდა ისწავლოს პასუხისმგებლობა. მეორე, მე ამას მივიჩნევ ნამდვილად სასიცოცხლოდ მნიშვნელოვნად, ასე ვთქვათ, ესე სამართალდამცავი, მათ შორის პოლიციისთვის, იმიტომ რომ მე ძალიან შემტკივა საქართველოს პოლიციაზე გული და რეალურად ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დობის მოსაპოვებლად და აღსადგენად. ეს არის მინისტრის, ანუ პოლიტიკური თანამდებობის პირისთვის ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებების ჩამორთმევის ფუნქცია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან ბევრი მექანიზმი არსებობს ამისი, მათ შორის გამიჯნა, თქვათ, ავტონომია პოლიციის და ასევე რეალურად პროფესიონალი კადრები, მათ შორის ამ კადრების დაცვად, რომ არ შეასრულონ დაკვეთა, მაგალითად, იგივე პოლიტიკური დაკვეთა, ჩადებები, იარაღის, ფსიქოტროპიული საშუალებების და ასე შემდეგ. ბევრი მექანიზმი თანამედროვე პოლიციაში, ანუ თანამედროვე სტანდარტი პოლიციის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ პრევენციაზე აგებული უნდა იყოს ეს მთელი მექანიზმი. პრევენციაზე ჩვენ მოვახერხეთ, ეხლა მე არ მომერიდება ამის რომ თქვა, რომ მე ამაზე მუშაობ ძალიან დიდი ხანია, ჩვენ მოვახერხეთ პირველადი, ასე ვთქვათ, საპატრულო პოლიციის ძალიან დიდი რეფორმის ტალღა, სერვისების ტალღა, რეფორმირების ტალღა, მაგრამ კრიმინალური პოლიციის რეფორმა ბოლომდე სამწუხაროდ არ მივიდა და ერთსაც დავასრულებ, ეგ ძალიან დიდი ბოდიში ფსიქოლოგი საუბრობდა ძალიან კარგად. არა მხოლოდ მოზარდია, ვინც ხედავს პირველად პოლიციელს როგორც სახელმწიფოს და ფორმაში როგორც სახელმწიფოს, როგორც რეპრესიულს, ანუ კანონის. არ მხოლოდ მოზარდია თითოეული ადამიანი, პირველადი აღქმა სახელმწიფოს ეს არის პოლიციიდან. ეს არის ფორმიანი პირველი ადამიანი, რომელიც უნდა აკმაყოფილებდეს იმ სტანდარტს, რომ დობა და ადამიანის უფლებების დაცვა უნდა გამოსხივებული იყოს, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს მხრიდან, სწორედ პოლიციელის კუთხით. ბატონ გია, რა შეიძლება რომ აი საბოლოო ჯამში მივიდეთ, ანუ ამ ხელისუფლების პირობებში სისტემა შეიძლება, ну ახლა ამ ხელისუფლების პირობებში უკვე ისეთი პოლიტიკურ турბულენტურ გარემოში ვართ შესული, რომ ეხლა შეუძლებელია, ну მართლა წარმოუდგენლად, რასაც ეხლა ჩვენ ვხედავთ პოლიტიკურ დაპატიმრებებს, რეპრესიებს და ასე შემდეგ, სხვა შორის თელი მსოფლიო უკვე Facebook-იც კი ჩადგა ესე იგი ამ ხელისუფლების წინააღმდეგ ბრძოლაში და ყველაზე მნიშვნელოვანი სხვა იარაღი წართვა ფაქტობრივად ძალიან მნიშვნელოვანია ეს ტროლ ფაბრიკა. ნუ ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყანდიაშვილი უმუშევარი დარჩა. თუ რამე ახალი არ მოიფიქრა. ერთადერთი ქარხანა, რომელიც ააშენა ეგერ ცუკერბერგმა დაუგრია. მაგრამ აი თუ არის მნიშვნელოვანი, ხა ჩვენ კიდე სკოლაზე ვილაპარაკებთ, ციკო ჯანაშია და ასე 51 სკოლის ყოფილი დირექტორი შემოგვიერთებიან. მაგრამ თუ არის შესაძლებელი, რომ აი ამ მივიღოთ საბოლოო ჯამში ჯანსაღი სისტემა და იქნება თუ არა გადამწყვეტი ამ მომრჩევლისთვის, აი მის კაფეო დაინახოს, რომელი ეს პოლიტიკური ძალა თუ ძალათა ერთობა რას აპირებს ამ სისტემასთან მიმართებაში. ну რა არის ამისთვის საჭირო? ერთი არის საზოგადოებრივი დაკვეთა, რომელიც ნამდვილად არსებობს. ну პრაქტიკულად ამ საზოგადოებრივი დაკვეთის გარშემო შეიცვალა ხელისუფლება 2012 წელს პრაქტიკულად. ხო, ეს იყო მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ყოველ შემთხვევაში შეიძლება ბოლოწვეთი იყო ეს ცნობილი კადრები, ხო, ну ის ციხეს ეხებოდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ამ საჯელახო აბსოლუტების სისტემას, მაგრამ როგორც დავინახეთ, გასაგებია რომ ის იმ კადრებზე რაც იყო აღბეჭდილი, ну ის წინა ხელისუფლების დანაშაული იყო, მაგრამ თვითონ ამ კადრების ჩვენება როგორც მოხდა და გამოყენება, იმის უკან არანაირი мотиваცია არ იყო სიტუაციის გამოსწორების, იყო мотиваცია მხოლოდ პოლიტიკური გამოყენების იმ კადრების, რომ წასული გაბრაზებული იყო ხალხი თქვა წინა ხელისუფლებაზე და მოსულიყვნენ თვითონ. ახლა შეიძლება ხელისუფლების შიგნით იყვნენ სარკეული პირები, რომელთაც მართლაც უნდოდათ რაღაც სისტემის გამოსწორებას, მაგრამ ასე ვთქვათ, მათ მაღალ ხელისუფლებას ხო, ну დაარჩენი ვნახეთ ყველაფერი. ანუ ის თქვა მინდა რომ დიდი ხანია არსებობს ეს საზოგადოებრივი დაკვეთა როგორც პრიორიტეტი,
როგორც თქვათ, თუ გინდათ 2003 წელს იყო პრიორიტეტი კორუფცია, ახლა უკვე ეს არის პრიორიტეტი. Clear სამართალ დაცვის სისტემა, პოლიციაც და სასამართლოც ცხადია. მაგრამ ამ ხელისუფლებამ ყოველ შემთხვევაში манипуლირება მოახდინა ამ სოციალური დაკვეთით, მაგრამ არაფერი არ გააკეთა, პრაქტიკულად არაფერი არ გააკეთა, რომ ეს შეესრულებინას, რომ დაკვეთა არის, საჭიროა, შემდეგ მთავარია პოლიტიკური ნება. და ეს პოლიტიკური ნება უნდა მოვიდეს, გასაგებია, მე მგონი აქ მიკერძოებაში ჩაგვეთვლება ალბათ, მაგრამ შეუძლებელია ეს პოლიტიკური ნება უცებ გამოაჩნდეს 7 წლის შემდეგ ამ ხელისუფლებას, არსებულ ხელისუფლებას. ამ კონკრეტულ მომენტში ეს პოლიტიკური რეპრესიების ახლა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ მხოლოდ და მხოლოდ ახალ ხელისუფლებას უნდა კონდეს ეს პოლიტიკური ნება და ჩემი აზრით თუ ახალი ხელისუფლება ექნება, მას იქნება და იმედია იქნება, მას სხვა გზა არ ექნება თუ არა შეასრულოს ეს პოლიტიკური ნება. მაგრამ მესამე არის მარტივი, როგორც ხატი ამისაუბრა, რაღაც ცოდნა, კომპეტენცია, ხო? ეს არ არის უბრალოდ მონდომება, უნდა იცოდე როგორ გააკეთო ეს, მაგრამ ამისთვის არსებობს საერთაშორისო პრაქტიკა, კერძოდ ის რაც წინა ხელისუფლებამ არ გააკეთა და ამან ხო არ გააკეთა და არ გააკეთა, თუმცა თქვა გავაკეთეო, დეპოლიტიზაციას რო ეძახდა, როგორც ჯარში გააკეთეს, იმიტომ რომ ნატოს სტანდარტებია, რომ სამოქალაქო ნაწილი ცალკეა და სამხედრო ნაწილი ცალკეა, ის პოლიციაში ეს ვერ მოხდა. ერთ ხელისუფლების დროს ეს არის მინიმალური და აუცილებელი წინაპირობა. ამის გარეშე არაფერი არ გამოვა. მაგრამ რა თქმა უნდა, იქ კიდევ სხვა რაღაცებია საჭირო, ეს შეიძლება ისწავლო და გააკეთო. მთავარია პოლიტიკური ნება, რომელიც იმედია რომ უნდა გამოჩნდეს. სერგო, აქ თუ არა შანსი, აი მომავალ ძალას რომ ეს არ გააკეთოს, აი გაბედოს რომ ეს არ გააკეთოს. აქ უკვე შანსია, მაგრამ მაინც გონია რომ მივენდობოდი, ახლა შეიძლება ვთქვათ, პროგრამა ვთქვა, მაგრამ არ მივენდობოდი ესე პოლიტიკოსების რომ ჩვენ გავაკეთებთ ამას. არა. აქ არის აქ ამის რეცეპტი ერთადერთი არის მეტი დემოკრატია და მეტი კონტროლი, ურთიერთკონტროლი. და როდესაც ვამბობთ რომ მთავარი პრობლემა რა არის? მთავარი პრობლემა აქამდე ყველა ხელისუფლებისა იყო ჭარბი ძალაუფლება. ჭარბი ძალაუფლებისა და მე ყველაფერს გავაკეთებ. ამ შემთხვევაში მე დადის იქამდე რომ ინგრევა ყველაფერი. და სწორედ დღეს როდესაც ლაპარაკობთ პროპორციულზე, ეს არის პრინციპში გამოსავალი, რომ ურთიერთკონტროლი და გადანაწილება ძალაუფლებისა და გადანაწილება კონტროლისა. ამის გარეშე ნებისმიერ მოკვდავ ადამიანს ყოველ შემთხვევაში ჩვენ ქვეყანაში ეგრე არის და ყველა სხვა ქვეყანაში ეგრე არის, რომ შემდეგ მოსდის მე პოლიტიკური ცდუნება, რომ პოლიტიკური მიზანშეწონილებით იქ მოქმედებს. დღეს აი ბატონო გია რას ლაპარაკობდა, რომ პოლიტიკური მიზანშეწონილებით მოქმედებ. მე არ გაინტერესებს შენიანის ესე ვთქვათ კრიტიკა და მე ყველა გიშლის ხელს, ხო? ამიტომ უნდა ერთხელ და სამუდამოდ ჩვენ უნდა შევცვალოთ ძალაუფლების სტრუქტურა და ანატომია. ამაზე ვსაუბრობთ ამ დღეებშიც და ეს არის ფიქრობ გამოსავალი. აქ ლაპარაკი იმისა, რომ არსებობს რაღაცა ესეთი ერთი რეცეპტი არ არსებობს და კიდე ერთი მე არ შემიძლია არა ვთქვა, რომ ეხ 7 წლის განმავლობაში მიუხედავად პოლიტიკური დევნისა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ოპონენტები არიან, თორე 7 წლის განმავლობაში ერთი და იგივეს ლაპარაკობდით ბევრ შემთხვევაში, რომ მიმართეთ პოლიციას. ეთანამშრომლე პატრულს, მიმართეთ პოლიციას. როდესაც ჩვენ როდესაც იგივე თქვა ხორავას ქუჩა იყო თუ სხვა იყო, ჩვენ ვეუბნებოდით მიმართეთ პატრულს. დღეს არის კოლაფსი იმისა, რომ რაც აშენდა და ყველაზე დიდი მიღწევა წინა ხელისუფლებისა იყო ის, რომ ინსტიტუტები, რომელიც ააშენა წინა ხელისუფლებამ, ბევრი რამე, ხო? ეროვნული გამოცდით დაწყებული და გარკვეულწილად პატრული და დამთავრებული, ხო? ის რომ დღეს მაგალითად არიღებს, ჯერჯერობით არიღებს, ხო? იმას რა ქვია, ხო? ჯერჯერობით და მუშაობს ესა. ჩვენ მივედით იქამდე, რომ ეს ინსტიტუციები ჩამოინგრევა და ასაშენებელი იქნება არც ვიცით საიდან. უბსკრულიდან იქნება, მე ასაშენებელი ისეთ უბსკრულიდან, როგორც იყო 2003 წლამდე. ამიტომ ორი რაღაცა ძალაუფლება, ეხლა ჩვენ ამ წლებში გამოვიარეთ ჯერ ჩვენი ის ტკივილი რაც მივიღეთ, ხო? ჩვენი შეცდომებიდან, ესე ტკივილი ხო არავის არ მიუღია, ჩვენ გადავიტანეთ ესა. და მეორე, ის რომ ძალაუფლება არის ისეთი სათამაშო, რომელიც
მე პირადად აღარ ვენდობი იმას, რომ ამ ხელში იყოს ჭარბი ძალაუფლება. ეს უნდა იყოს გადანაწილებული. სკოლის აი რა ამ შემთხვევიდან რა დავინახეთ და ხელისუფლების რეაქცია რაზე მიანიშნებს? მან პრობლემა დაინახა თუ მართლა ინსტიტუტი იგივე ხა საპატრულო პოლიციის ნდობა დააყენა ძალიან დიდი დარტყმის ქვეშ თავისი ქცევით. დაწუნებული რაღაც ვეცდები. ხო. სიკო ჯანოს შეჩაგვერთვება. თემით სიკო განათლების მკვლევარი, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად, ბოდიში რო გვიანარი და გალოდინეთ. აი როგორ ანუ პრობლემა რა დავინახეთ ამ კონკრეტული ტრაგიკული საქმიდან და ამაზე ხელისუფლების რეაგირებამ რა გვაჩვენა? პრობლემა ცხადია არის, რომ ადამიანი აღარ არის ცოცხალი და მიიყვანეს აქამდე. ანუ ეს იყო რაღაც ჯაჭვი ხო მოვლენების და ყველაზე პრობლემური არის ის რომ რეალურად პოლიცია მაჩვენა ის რომ ის არ არის არც განწყობილი და არც მზად და არც მომართული იქით რომ ახალგაზრდის საუკეთესო ინტერესიდან გამომდინარე იმოქმედოს და მოქმედებს რაღაცა გარკვეული სხვა დირექტივით თუ სხვა ტრადიციით თუ სხვა კომპეტენციით. ბევრი სხვა პრობლემაც გამოჩნდა, ხო? რეაქცია ხელისუფლების არის პრინციპში გამეორება, ეხანდელი ხელისუფლების რეაქცია არის იმ ნაბიჯების გამეორება, რაც გადადგა წინა ხელისუფლებამ, როცა ის კრიზისში აღმოჩნდა. დაახლოებით ესეთივე ვითარება იყო 2007 წელს, როდესაც რამდენიმე სკოლის მოსწავლე გარდაიცვალა და როდესაც ძალიან დიდი იყო საზოგადოებრივი დაკვეთა, რომ მაშინდელ განათლების სამინისტროს თუ შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვებს მართლმსაჯულების სისტემაში რაღაც შეეცვალა და აი მაშინაც ძალიან სწრაფად დაიწყეს ყველაზე მარტივი გამოსავლების ძებნა და ყველაზე მარტივი გამოსავალი ასე დროს არის ის, რომ გააძლიერო რეპრესიები. რეპრესიის გაძლიერებაში მაშინ ბევრი სხვადასხვა რაღაც გამოიცადა, მაგალითად ერთი პერიოდი ისიც კი იყო შემოღებული, რომ სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა დაიწია 13 წლამდე და მე რაც კარგია ის რომ ამაზე უარი თქვა ხელისუფლებამ, მაგრამ შემდეგი ნაბიჯი იყო უკვე სკოლებში კონტროლის გაძლიერება და დაახლოებით ასეთივე ნაბიჯების გადადგმაზე ლაპარაკობს დღევანდელი განათლების სამინისტრო, როცა ამბობს, რომ აი ჩვენ უნდა გავაძლიეროთ კონტროლი უკვე კერძო სკოლებში და ამ კონკრეტულ შემთხვევაში წინააღმდეგობაში მოდის თავისთავად, იმიტომ რომ აი თითქოს სკოლას უყენებს პრეტენზიას, რომ რატო დაარე, ანუ ეს პირდაპირ არ უთქვავთ, მაგრამ ეს იგულისხმებოდა, იმიტომ რომ საზოგადოების პრეტენზია სკოლისადმი არის, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ჭორებზე დაფუძნებული და ინფორმაციის არ ქონის პირობებში, რომ აი რატო დაარეკა პატრულში და თვითონ რატო არ მიხედა და აი ამ განწყობაზე, რადგან შეამჩნია, რომ ეს განწყობა ეს გამოიყენა და სკოლისკენ მიმართა მთელი ისრები, ამაში ჩართელი კამპანია ამოქოქა, ასე ვთქვათ, სკოლის წინააღმდეგ. მაგრამ აქ რას უყენებს, რა პრეტენზიას უყენებს? აი, როდესაც ისრები გადამისამართა სკოლისკენ, აი რას ამბობს, რომ პატრულში არ უნდა დაგერეკათ? როცა მოსწავლეები უკვე გაზრდილები არიან იმ ცნობიერებით, რომ როდესაც რამე ხდება, უნდა დაარეკო პატრულში. აი, ბავშვებს, იმ სკოლის მოსწავლეებს, არა მარტო მწვანე სკოლის, არამედ სხვა სკოლის მოსწავლეებს რას ეუბნებიან, რა მესიჯია ეს? ნუ ერთ-ერთი პრობლემა ამ სიტუაციაში ის არის, რომ შედეგად მივიღეთ ის, რომ ამდენი წელი მუშაობის, როდესაც სკოლის მოსწავლეებს არწმუნებდნენ, რომ უნდა ითანამშრომლოს სამართალდამცავებთან, რომ როდესაც ხედავს, რომ რაღაცა დანაშაული ხდება, უნდა აცნობს პოლიციას და ასე შემდეგ, ეს სისტემა ჩამოიშალა, ხო? ეხლა ხედავთ, რომ იშლება, თუ შეიძლება შეჩერება ამის, თუ უკვე მე მგონია, რომ ეხლა ძალიან რთული იქნება ახალგაზრდა დაარწმუნო, რომ კარგი იქნებოდა, რომ პოლიციაში განაცხადოს დანაშაულის შესახებ, მაშინ როდესაც მან არ იცის პოლიცია რას მოიმოქმედებს ასეთ ვითარებაში და ან პირიქით იმის გამო რომ იცის რას მოიმოქმედებს რომ გამოიყენებს სრულიად მიუღებელ მეთოდებს და სხვა ეს არის ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა. მეორე პრობლემა ის არის რომ ხა ხელისუფლება როცა ამბობს რომ ჩვენ გვინდა იგივე რეგულაციები გავრცელდეს კერძო სკოლებზე რაც არის საჯარო სკოლებში ცხადია შეიძლება გულისხმობდეს ბევრ რაღაცას ანუ საჯარო სკოლებში მაგალითად ვრცელდება არა მხოლოდ ის რეგულაცია, რომ პოლიციაში უნდა დაარეკოს
სკოლის დირექტორმა, არამედ იქ არის ფსიქოლოგიურ სამსახურში გადამისამართება ბავშვის და სხვა. მაგრამ პრობლემა აქაც არის. ანუ ეს სისტემა თავისთავად არის ძალადობრივი და კონტროლზე დამყარებული, რომელიც საერთაშორისო გამოცდილებით ვიცით, რომ არანაირად არ ამცირებს პრობლემებს სკოლაში, ძალადობის პრობლემებს, რაღაცა ვანდალიზმის პრობლემებს და სხვა. პირიქით, ზოგ შემთხვევაში, ზოგ კულტურაში იზრდება კიდეც ეს პრობლემები, მაშინ, როდესაც ვაყენებთ კამერებს, შექმნას ფორმიანი ხალხი, როდესაც ფსიქოლოგიური სამსახური ეს არ არის მხარდამჭერი სამსახური, არამედ არის იგივე ფორმიანი ხალხის გაგრძელება. ან დღეს როგორ მუშაობს ხო ეს სისტემა? ეს ფსიქოლოგიური სამსახურიც ასეთია? ფსიქოლოგიური სამსახური არის მანდატური სამსახურის ნაწილი. მანდატური სამსახურში გადამისამართება ხდება სკოლის მიერ, როდესაც თვითონ ფიქრობს, რომ ბავშვთან ვერაგვარებს რაღაც საკითხებს და ბავშვს ჭირდება სხვა ტიპის ჩარევა. როდესაც სკოლაში სიარული არის სავალდებულო და როდესაც სკოლა შეუძლია რომ გააგზავნოს ფსიქოლოგთან, ეს სერიოზულ ჯარდეხს აკერებს ახალგაზრდას, რომ ის არ არის ნორმალური, მას სჭირდება მკურნალობა, იმიტომ რომ არ ექვემდებარება აღზრდას, მასთან შეუძლებელია სხვა მეთოდებით რაღაც ურთიერთობები. მაშინ რა უნდა გააკეთოს? აი ეს რეცეპტი რა არის, სიკო? ანუ მნიშვნელოვანი არის ბევრი სხვა მექანიზმის შემოღება, რაც ჯერ ჩვენთან არც არის. მაგალითად, მედიაციის მექანიზმები არსებობს, ხო, როდესაც მაგალითად დაზარალებული და თქვა ის ვინც დააზარალა ეს ადამიანი ერთად არის კანონმდებლობაში ეს, არის ჩადებული. სკოლაში არ არის, ანუ სკოლაში. ანუ სკოლამ არ იცის ეს როგორ გააკეთოს. ის წესებიც კი არ იცის, რომელიც მიღებულია სახელმწიფოს მიერ. მაგალითად, აი ხა იანვარშია დამტკიცებული ზუსტად ახალი წესი ზოგადად საგანმანათლებლო დაწესებულებებში უსაფრთხოებასთან დაკავშირებული მოქმედებების და მაგალითად იქ არის გაწერილი როგორ უნდა მოიქცეს სკოლა, როდესაც სუიციდის შემთხვევა ხდება, რომ მაგალითად არ უნდა გამართოს რაღაცა პანაშვიდი, რომ არ უნდა გააიდეალონ ადამიანი, რომელსაც ასეთი ნაბიჯი გადადგა. ჩვენ დავინახეთ ის, რომ საჯარო სკოლებში ზუსტად ესეთი შეკრებები გაიმართა და ერთად რაღაცნაირად იგლოვეს ახალგაზრდა და სხვა, რაც გასაგებია, სრულიად ბუნებრივი რეაქცია არის მასწავლებლისას, მოსწავლისას, როდესაც ხედავს, რომ მის თანატოლს ესეთი შემთხვევა ესეთი რაღაც შეერთხვა, ხო? მაგრამ ვიცით, რომ ეს არასწორია, ანუ პროფესიონალები გვეუბნებიან, რომ ეს არ შეიძლება გავაკეთოთ, იმიტომ რომ შეიძლება კიდევ უფრო გააფართოვოს. ეს წერია სახელმწიფო რეგულაციაში და ამას არ აკეთებს სკოლა, იმიტომ რომ სკოლას არ აქვს კომპეტენცია. ის მაგივრად, რომ მაგალითად სახელმწიფო მიზრუნოს იმაზე, რომ სკოლის ადმინისტრაციას მეტი კომპეტენცია ჰქონდეს, მეტი ავტონომია ჰქონდეს ასეთ შემთხვევებში, რომ კრიმინალიზება არ მოახდინოს ბავშვების, მაშინ როდესაც ისინი ისეთ რაღაც ქცევებს მიმართავენ, რომელსაც არ აქვს კავშირი მაინც კრიმინალურ სამყაროსთან და რომელსაც ჭირდება აღზრდელობით სამუშაო, ის მაგერად რომ ეს კომპეტენციები გააძლიერონ, იქ შეაქვთ სხვა მექანიზმები, რომელიც პასუხისმგებლობას აცილებს სკოლებს. ანუ სკოლა, რომელიც კმაყოფილია იმითი, რომ იქ არის მანდატური, რომელსაც თვითონ არ ირჩევს, რომელსაც პასუხისმგებლობა აქვს სამინისტროს მიმართ, ხო? ეს სკოლა კმაყოფილია სინამდვილეში იმითი, რომ პასუხისმგებლობა აიცილა თავიდან. რომ გადააბარა ეს ბავშვის აღზრდის პასუხისმგებლობა სახელმწიფოს. ანუ ბევრი პრობლემა გამოჩნდა ამ დღეებში, მაგალითად, ერთ-ერთი პრობლემა არის თუ როგორ უყურებთ საერთოდ მასწავლებლის პროფესიას. მაგალითად, მასწავლებელი მხოლოდ იმ ბავშვის მასწავლებელია, ვისაც მასწავლის თუ ზოგადად. აი მაგალითებზე მსჯელობა, ყოველთვის კონკრეტულ მაგალითებზე მსჯელობა, ყოველთვის უფრო ესეთი ხოლმე ადვილად აღსაქმელი, ხო? აი ამ კონკრეტულ მაგალითზე კი რაღაც დეტალებია, რაც არ ვიცით და რაც შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი იყოს და მთლიანად რაღაცა აღქმა შეცვალოს ამ ამბის ან ნაწილობრივ ან რაღაც, მაგრამ რაც ვიცით იმის საფუძველზე, ან სკოლა როგორ უნდა მოქცეულიყო, თქვენი აზრით, ნუ პოლიცია როგორ უნდა მოქცეულიყო, ვიცით, მაგრამ აი სად არის პრობლემა, ვის შეეშალა, თუ შეიძლება ამ ეტაპზე, ამ თუნდაც არასრულყოფილი ინფორმაციის საფუძველზე რაიმე შეფასების გაკეთება ამ მიმართულებით. მე მგონია, რომ ძალიან რთულია ესეთ პირობებში, როდესაც ვიცნობთ ადამიანებს, რომლებიც ამ სკოლაში მუშაობენ, ეს ხალხი დავადანაშაულოთ იმაში, რომ აი გადადგეს ისეთი ნაბიჯები, რომლებიც
ასეთ შედეგებამდე მიგვიყვანა. სრულიად დარწმუნებული ვარ, რომ არც კახა დავითორი, არც ბაკურსულა გაური, არც სხვები ისინი საერთოდ არ ფიქრობდნენ იმაზე, რომ ეს ბავშვი გადაეცათ ხელში რაღაც რეპრესიული მანქანისთვის, ხომ სრულიად არ იყო ეს გამიზნული. ამიტომ ძალიან რთულია ვილაპარაკოთ მათ დანაშაულზე. მე მგონია, რომ შეუძლებელი ამაზე ელაპარაკებოდ არაეთიკურიც იქნებოდა, მაშინ როდესაც ეს ადამიანები ესეთ რთულ პირობებში არიან. მაგრამ იმაზე უნდა დავფიქრდეთ, რა გვინდა ზოგადად შემდეგ, ანუ მომავალში, ხო? მე მაგალითად ვთვლი, რომ სკოლა, ნებისმიერ სკოლას უნდა კონდეს გაწერილი პროცედურა, რა შემთხვევაში უნდა დარეკოს პოლიციაში და ეს უნდა იყოს უკიდურესი ზომა. ეს უნდა იყოს ის ზომა, როდესაც მართლა სერიოზულ საფრთხეზეა ლაპარაკი. აი, მოდით, ამ შემთხვევაში გამოკვეთილია, რომ სკოლამ არ იცოდა ვინ იყო, ამის გამო დარეკა პოლიციაში, ვერ მოახდინა იდენტიფიცირება. ხო, ეს არის სკოლის მტკიცება ასეთია და ჩვენ არა გვაქვს უფლება შევიტანოთ ამაში ეჭვი, მით უმეტეს, რომ ობიექტური გარემოებები, ღამე გადაღებული კამერა, შავ-თეთრი იდენტიფიცირების, მით უმეტეს ხუდით მოზარდი მის იდენტიფიცირება თითქმის შეუძლებელი აღმოჩნდა და არის კიდევაც. მაგრამ აი მაგალითად სკოლას აქ შეხება, ესეც ვიცოდეთ, გავიაროთ, ხო, შეიძლება სხვა შემთხვევაში მოხდეს. სკოლას აქ შეხება არა თავის მოსწავლესთან, არამედ სხვა სკოლის მოსწავლესთან, რომელსაც მისი უფლება-მოსილებები აღარ ვრცელდება. აი ამ შემთხვევაში რა უნდა მოხდეს, ხო? თუ თავის მოსწავლესთან გასაგებია იქ რაღაცა შიდა განაწესია, იცის როგორც. არა, ნუ ყოველ შემთხვევაში ამ სკოლის შემთხვევაში ბევრი ისეთი შემთხვევა ყოფილა, როდესაც მათ მოუგვარებიათ ეს ამბავი, ამაზე უფრო წარწერებზე, გაკეთებაზე გაცილებით უფრო რთული ამბებიც, მაგრამ აი რა შეიძლება გააკეთოს სხვა მოსწავლესთან დაკავშირებით, სხვა სკოლის მოსწავლესთან დაკავშირებით სკოლამ? ანალოგიას მოვიყვან, ხო? ჩვენ ექიმებისგან ველით, რომ ის უმკურნალებს ნებისმიერ ადამიანს და არა მხოლოდ მის პაციენტს, რომელმაც კონტრაქტი დადო მის კლინიკასთან და მას გადაუხადა ფული. ან ჩვენ ექიმისგან, როგორც პროფესიონალისგან ველით ის, რომ ის არის მოწოდებით ექიმი და არა მხოლოდ კონტრაქტით ექიმი. დაახლოებით ესე უყურებ მე მასწავლებლობასაც და სკოლის როლსაც, ანუ იმის თქმა, რომ რომელიღაც ბავშვი ჩემი მოსწავლე არ იყო, ამიტომ იქ რაღაც პასუხისმგებლობები მე არ მაქვს. მაგრამ აი როგორ ჩემთვის ნიშნავს იმას, რომ ეს არის მხოლოდ საკონტრაქტო ურთიერთობა კონკრეტულ ბავშვთან და არა პედაგოგიური პროფესიის რაღაცა ეთიკის ნაწილი. მარიამს უნდა რაღაცა კითხოს. აქედან გამომდინარე, მე მგონია, რომ ზოგადად საგანმანათლებლო სისტემა, თითოეული მასწავლებელი, თითოეული მოსწავლე მშობელი თუ სხვა უნდა ზრუნავდეს არასრულწლოვან ნებისმიერ ადამიანზე. მიუხედავად იმისა, ის არის თუ არა კონკრეტული სკოლის მოსწავლე. მე ჯერა რომ მასწავლებლების დიდი ნაწილი და მათ შორის მწვანე სკოლაშიც ასე უყურებს თავის პროფესიას და არ უყურებს პროფესიას ისე რომ აი ჩემი მოსწავლე კონკრეტულად მე არ ვასწავლე და თუნდაც ჩემი სკოლის მოსწავლე მარიამს უნდა რაღაცა კითხოს სიკო. ანუ ამ კონკრეტულ სიტუაციაში რაც გააკეთეს ამ სკოლის დირექტორებმა ახლა ანუ შენ თვლი რომ მათ არიზრუნეს, როდესაც 112-ს დაურეკეს, ანუ და ეს იყო შეცდომა კონკრეტულ სიტუაციაში. მე მგონია რომ პოლიცია არის ზრუნვისთვის. ანუ პოლიციას აქვს სრულიად სხვა ფუნქცია, ან პოლიციას მე რა შემთხვევაში დაურეკავდი ზრუნვისთვის, მიჭირს ახლა ასეთი და კონკრეტულად რა უნდა გაეკეთებინათ? არ ვიცი, მე ეჭვმეპარება რომ სკოლაში თუ ხედავთ რაღაც ვანდალიზმის ფაქტს, ვინმე წარმოიდგინოს რომ აქ ვიღაცას დასრული ადამიანი მოვიდა, არასრულ თავისთავად ცხადი იყო, რომ ეს არასრულწლოვანის გაკეთებული იყო. თუ იდენტიფიცირებას ვერ ახდენ ადამიანის, ეს იმ შანსს ტოვებს, რომ ეს შენი მოსწავლეა, ხო? ან თუ იდენტიფიცირებას ახდენ, მაშინ ნამდვილად იცი, რომ შენი მოსწავლე არ არის, მაგრამ თუ ვერ ახდენ იდენტიფიცირებას, მაშინ ყოველთვის რჩება იმისი შანსი, რომ შენმა მოსწავლემ გააკეთა. ან შენ მოსწავლესთან ურთიერთობას იწყებ პოლიციის გავლით. ხო? ანუ ახდენ იმის იდენტიფიცირებას, რომ ეს არ არის შენი მოსწავლე. ამას ზუსტად, მაგრამ ვინ არის ამას ვერ არკვევ? ესე იგი ვერ ცნობ შენ ყოფილ მოსწავლეს, ამაზე ელაპარაკე. კი, შესაძლოა. მე მგონია რომ წესი ზოგადად სკოლებში, ანუ კონკრეტულ სკოლაში დავიდავანებოთ, უნდა იყოს ის, რომ არასრულწლოვანი, როდესაც სკოლაში ჩადის ვანდალიზმს, მას პოლიციასთან არ უნდა კონდეს კავშირი.
არანაირად არ უნდა ქონდეს, იმიტომ რომ პოლიცია ვერ აღზრდის. სრულწლოვანია ეს გამაგებინეთ იგივე პროცედურა. სიკოს ეს არის ის კარგი. მე არ მესმის რანაირად შეიძლება წარმოვიდგინოთ ის რომ სრულწლოვანი ადამიანები შედიან სკოლაში და იმ წარწერებს აკეთებენ რაც სკოლაში დახვდათ. მე ძალიან თეორიულად შეიძლება, ანუ მე რა ვიცი, მე სკოლა არ ვიცი. წარმოდგენ და ბევრი ქონდა ესეთი შემთხვევა, რომ სრულწლოვანი შედის სრულწლოვანები და აზიანებენ სკოლას. ხო, არ ვიცი, მე ეთქობა უფრო ნაკლები ვიცი, განახლების სისტემაზე, ვიდრე თქვენ. შეიძლება შესაძლოა იმეებზე. პრობლემა ერთი რასაც მე სულად ვეთანხმები იმაში, სიტუაციაში, ეს კარგია მარტო არ ვარ ამ სიტუაციაში, რომ პოლიციისადმი მიმართვა და თუ არ არსებობს ეს უნდა იყოს უკიდურეს შემთხვევაში. ეს ასეა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში კი მე თავიდან მივთქვი რომ თუ ვერ დადგინდა ვინ იყო არასრულწლოვანი იყო, სრულწლოვანი იყო თუ ვინ იყო და ვიღაცა შემოვიდა, ნუ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა დაირკვეს პატრულში და მე გაირკვეს. ხო, მაგრამ აპრიორი ის თქვა რომ აუცილებლად ეს იქნებოდა. თავისთავად, არა, ეს სხვა ამბავია, მე არ ვიცი რა თულია ამაზე ლაპარაკი თუ ვერ ამოიწნეს იმაზე. თუმცა რა თქმა უნდა მაღალი ალბათობით ეს ვიღაც მოსწავლის გაკეთებული იქნებოდა და არა იმისი, თუმცა რახან ვერ ამოიწნეს. არა, დავარ ეს მარტივად ეს არ არის ჩვენი მოგონილი ხა სიკო იცნობს პრაქტიკას ასევე სოფლიო სკოლების თქვენც იცნობთ ისიც თქვენც კარგად იცით სოფლიო სკოლებში როგორც არის არა ეს ჩვენ გამოცდილება გვაქვს აქ და სოფლიო სკოლებში ამერიკის შეერთებულ შტატებში შვეიცარიაში ბრიტანეთში ანუ პოლიციისადმი მიმართვა არასრულწლოვანი სასახლის გასაგებია არის უკიდურესი ზონა ანუ ეს არ უნდა იყოს მოქალაქე არიზდება რა იმ შემთხვევაში თუ დაინახე რომ აქ შეიძლება თან იქ ჩვენ რაღაც დეტალები არის რაღაც სკრინებზე ალაპარაკე რომ შინაარსი არ ვიცით და რომლის შემდეგ მოხდა რომელმაც შესაძლოა გამოიწვევდა რომ სხვა შემთხვევაში ცოტა უცნაურია რატომ მოხდა საერთოდ კრიმინალური პოლიციის ჩართვა ამ საქმეში ეს არის ჩემთვის მთავარი კითხვა აქ ბრაშუაში იყო ერთ-ერთი მთავარი კითხვა აი როდესაც იქ ბავშვების უსაფრთხოებაზეა ლაპარაკი ძალიან მძიმე მაგალითების მოყვანა არ მინდა მით უმეტეს ამერიკის სკოლების შემთხვევიდან მაგრამ იცი რომ რაღაცა შეიძლება უსაფრთხოების პრობლემა იდგეს და ამას შენი ძალებით ვერ გაუმკლავდე ამ შემთხვევაში რა ხდება უსაფრთხოების პრობლემა ცხადია შეიძლება იყოს როცა არ იცი ანუ სკოლაში რა ხდება და ასე შემდეგ მაგრამ მე არ ვიცი მე რა ინფორმაციაც მაქვს ამ შემთხვევის შესახებ მე არ ვიცი რატომ იყო ესეთი შიშის საფუძველი ანუ საქართველოს სკოლებში არ ხდება ის რაც ამერიკის სკოლებში ხდება და საბედნიეროდ და იმედია თუმცა და თან რაც იყო აღწერილი რა დაზიანებებიც იყო ახლა სკოლაში მიღენებული რა ვიცი მე არ გამიგია რომ ახლა რაღაც ტერორისტი შედიოდა სკოლაში და რაც შეეხება პოლიციის პასუხისგებლობას ანუ ეგ როგორ უნდა დავახარისხოთ აქ პასუხისგებლობების ამბავი უნდა ჯერ ერთი უნდა გავითვალისწინოთ რომ არის ლაპარაკი არასრულწლოვანებზე ხო არასრულწლოვანთან ესე იგი მთავარი მიდგომარი აღზრდა თუ ლაპარაკია იმაზე რომ არასრულწლოვანმა ზიანი მიაყენა სხვა მოსწავლეებს საფრთხე შეეუქმნა მათ ჯანმრთელობას და ასე შემდეგ ცხადია რომ საჭიროა არამხოლოდ პოლიციის არამედ სხვა ვთქვათ იგივე ფსიქოლოგების თუ სხვა სოციალური სამსახურის ჩართვაც იმიტომ რომ გაირკვეს ოჯახის როლი რა არის ასეთ მოქმედებებში და სხვა მაგრამ პოლიცია არ არის აღზრდელობითი ფუნქციის მატარებელი და იმ შემთხვევაზე რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ აქ მთავარი გამოსავალი იყო აღზრდელობითი საქმიანობა ხო ანუ ის რომ ადამიანისთვის აეხსნათ რას აკეთებ და რატომ იყო ეს პრობლემა მაიცი როგორც დაწერა კონკრეტული ის არის რომ პოლიციამ უნდა აუხსნას რა დაწერა შემდეგ კანონში ჩვენთან არის გაწერილი მედიაცია როგორ უნდა გააკეთოს რომ ზუსტად აღწერა რა უნდა გაეკეთებინა პოლიციას თუმცა აქ ამ შემთხვევაში კიდე იკვეთება სხვა დეტალებიც მაგრამ მხოლოდ წარწერებზე რო ყოფილიყო საქმე სკოლასთან უნდა ეშუამდგომლა უნდა გადაეცა
გადაიღება, უნდა ელაპარაკოს სკოლას, რა ზიანი მიადგა ამით მას, ან ბავშვები როგორ დაისტრესდნენ და ამის შემდეგ მას უნდა გადაიღება. აი ძალიან კონკრეტული, რაც შეიძლება პოლიციას გაეკეთებინა და უნდა გაეკეთებინა კანონმდებლობის მიხედვით. ეხლა ესე არ არის, რომ პოლიციას გადავეცით და ჩვენ კანონმდებლობის მიხედვით, არა, კრიმინალური პოლიცია, ამიტომ ეხლა კრიმინალური პოლიცია კიდე სხვა საკითხია და ამას ვამბობთ, რატომ ჩაერთო, ეს არის გასარკვევი, მაგრამ ამ შემთხვევაში იყო ძალიან მკაფიო და მე ჩემი შემთხვევაც მოვიყვანე, როდესაც ჩემ შემთხვევაში პოლიციამ უშიო ამდგომლა მოზარდებს და იქ მოხდა მედიაცია ძალიან კულტურულად და კანონის დადგენილ ფარგლებში, ცივილურად ჩატარდა ყველაფერი. ამ შემთხვევაშიც მოლოდინი იყო, რომ იგივეს გააკეთებდა პატრული, თუ ეს აღმოჩნდებოდა, არასრულწლოვანი და სრულწლოვანი შემთხვევაშიც ახლა ჯარიმა და ადმინისტრაციული სახდელი დიდი ნამდვილად არ არის წარწერებზე, ხო? აი ეს უნდა გაეკეთებინა ხა, როდესაც არსებობს პოლიცია, როდესაც არსებობს კანონი, რომლითაც მიხედვითაც პოლიციამ უნდა იმოქმედოს და ამ შემთხვევაში ძალიან მკაფიოა ეს, მაშინ რას ნიშნავს, არ არის ამხსნელობითი, არის სადამსჯელო და ცოტა ეს იმას ნიშნავს, რომ კანონი არ მუშაობს, ეს ნიშნავს იმას, რომ კანონი არასწორია. კანონი არ მუშაობს, კანონი მუშაობს კარგარკვეულ. მე ვთქვი, რომ ჩემ შემთხვევაში კანონმა იმუშავა, არ არის ესე. ჩემი ფაქტის შემთხვევაში კანონმა იმუშავა იდეალურად. კიდევ ერთხელ მე პირადად შემთხვევაში და მე ზუსტად ვიცი დეტალებში რაც მოხდა. იდეალურად იმუშავა შუამდგომლობის და განრიდების მოთხოვნებმა ამ კანონის. მაგრამ არ იმუშავა ამ შემთხვევაში მე მოლოდინი მაქვს, რომ აი ესე მოხდება, როგორც არის კანონში გაწერილი. კანონი არ ავალდებულებს სკოლას, რომ სკოლის მასწავლებელი სკოლას არა, პოლიციას ავალდებულებს, ასე მოიქცეს მოზარდების შემთხვევაში. სრულიად ცხადია, რომ პოლიცია არის ჩვენთან სრულიად არაადეკვატური, იყენებს ბოროტ ძალას, მაშინ როდესაც არის არაკომპეტენტური, მაშინ როდესაც მისთვის მთავარია, რომ მას არ კონდეს გაუხსნელი საქმე და საერთოდ არ აინტერესებს ადამიანი და არ აინტერესებს ბავშვი და ასე შემდეგ. ეს სრულიად გასაგებია. სხვა რამეზე ვლაპარაკობ, მე ვლაპარაკობ იმაზე, რომ საქართველოში კანონმდებლობა და სკოლები არ არის მიმართული იქით, რომ მოსწავლე აღზარდოს. და აღზრდა არის ძირითადი ფუნქცია. მაგალითად, კამერებს როცა აყენებ ჩვენ სკოლაში, ეს თავისთავად ნიშნავს იმას, რომ შენთვის მნიშვნელოვანი არის უფრო მეტად უსაფრთხოება და უსაფრთხოებისთვის უფრო მნიშვნელოვანია კონტროლი, ვიდრე ის, რომ ადამიანმა უსაფრთხოება მნიშვნელოვანი არ არის სკოლაში? უსაფრთხოება არის მნიშვნელოვანი, მაგრამ კონტროლზე დაფუძნებული უსაფრთხოება არ მუშაობს. ანუ რაც არ უნდა ამტკიცოთ თქვენ, რომ კანონი რახან არსებობს, ამიტომ მუშაობს და არსებობს შემთხვევა, რომ ვიღაცა დაიცვა კამერამ, ჩვენ გვაქვს საპირისპირო შემთხვევებიც, როდესაც ყველაზე მეტად აღჭურვილ სკოლაში, ყველაზე მეტი მანდატური სადაც ყავს, ყველაზე მეტი დაცვა სადაც ყავს, იქ ხდება მკვლელობები. ხო, ანუ ეს კი ბატონო, ძალიან საინტერესო თემაა და ამ თემაზე ალბათ იმედია ჩვენ კიდე მოვახერხებთ, ამ პოლიტიკური სიტუაციის გადამკიდე ცოტა ძნელია ვთქვათ, რომ ესეთი თემებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი თემებისთვის დრო გრჩება, მაგრამ იმედია დაგრჩება და ამაზე უფრო ღრმად ვილაპარაკებთ. ძალიან საინტერესოა ეს ხედვა, შეუპირისპიროთ ალტერნატიულ ხედვას და ამაზე ვიმსჯელოთ. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო სიკო ჯანაშია, დიდი მადლობა იმისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად და ბოლოს სტუმარი, რომელიც ჩვენ ჩაგვერთვება, არის დათო ლაგვილავა, 51 სკოლის ყოფილი დირექტორი. Adun dato მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. Თქვენი შეხედულება ამ კონკრეტულ შემთხვევაზე როგორია? მით უმეტეს რომ სკოლის დირექტორი იყავით 51 სკოლისთან, თუმცა მაშინ აღარ იყავით, როდესაც ხოვრავას ტრაგედია მოხდა. Აი აქედან რა დასკვნები უნდა გამოგვეტანა, აქედან რა დასკვნები უნდა გამოვიტანოთ და როგორ შეაფასებთ ამ საქმის გარშემო განვითარებულ მოვლენებს. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით სტუდიაში სტუმრებს და ვისარგებლებ შემთხვევით, მინდა მივსამძიმრო ლუკას ოჯახს, მის მეგობრებს, მის ახლობლებს, ვისაც გული დაწყვიტა ამ საშინელმა ტრაგედიამ და არა მარტო ლუკამ მოგეხსენება სამწუხაროდ, აი ბოლო რამოდენიმე დღის განმავლობაში, როგორც სამეგრელოში, ბათუმში სამწუხაროდ ეს ფაქტები იქაც გამოვლინდა. რაც შეეხება კონკრეტულად მწვანე სკოლაში მომხდარ ფაქტს, სანამ ჩემს მოგახსენებთ, მე მინდა
მაყურებელმა მსმენელმა კარგად რომ გაიგოს ჩემი პოზიცია. 51 სკოლაში იყო მსგავსი ფაქტი. ფასადი შეიღება, იქ ისეთი უბოროტო წარწერა იყო, ასე ვთქვათ, ფასადზე, მაგრამ ძალიან ამახინჯებდა სკოლას. ერთგვარი შეიძლება ითქვას ვანდალური ფაქტიც იყო, მაგრამ იქ იყო მინიშნება შესტოი ასე წარწერით და ჩვენ ვიმჟელეთ, ბუნებრივია გვერდზე პეტრიაშვილზე არის ეგრეთ წოდებული შესტოის სკოლა, 91 სკოლა, ვიფიქრ ჩავთვალეთ, რომ ალბათ იმ სკოლის მოსწავლე იყო, იმიტომ რომ იმ პერიოდში როცა ეს წარწერა მოხდა, იქ საათებით განსაზღვრეთ და სკოლიდან ბავშვები არ გასულან. მოკლედ დაუკავშირდით იმ სკოლას ადმინისტრაციის თანამშრომლებს, მოვიყვანეთ, კამერების ჩანაწერები ვაჩვენეთ და მოხდა ბავშვის იდენტიფიცირება. მშობელთან ერთად გამოვიძახეთ, იქ საღებავი ქონდა ჩვენ, მივეცით ის თავისივე ხელით გადაღება, საკმაოდ ასე ვთქვათ, სიამოვნებითაც. ასე ამოიწურა ეს ინციდენტი. მაგრამ მე ხას უსვავ. ჩვენ შემთხვევაში მოხდა ამ ადამიანის იდენტიფიცირება. რაც შეეხება მწვანე სკოლის შემთხვევაში, ამ შემთხვევაში ასე ვთქვათ, დანაშაულის ფაქტის, ასე ვთქვათ, ჩამდენი პიროვნების ადამიანის იდენტიფიცირება ვერ მოხდა. მე ვფიქრობ, რომ ასეთ შემთხვევაში სკოლა მოიქცა ადეკვატურად, სწორად, სამართლებრივად ასეც უნდა მოქცეულიყო. ახლა მე თქვენს და ნებისმიერ მაყურებელს მიმართავ, ახლა ოჯახშიც რო შემოვიდეს ვინმე უცნობი ადამიანი, ხას უსვა, უცნობი ადამიანი, რომელიც დანაშაულს ჩადის, ბუნებრივია ვისთან დავიწყებთ ამის გარკვევას, ახლა ეგრეთ წოდებული უბნის მაყურებლებთან, ძველ ბიჭებთან, მეზობლებთან, თუ ბუნებრივია ნებისმიერი კანონმორჩილი მოქალაქე ამის გარკვევას დაიწყებს პატრულის საშუალებით, ხო? კიდევ ერთხელ ხას უსვავ. როდესაც ვერ ხდება იდენტიფიცირება ადამიანის, ვინც ასე ვთქვათ, დანაშაული ჩაიდინა. ცალსახად მიმაჩნია, რომ სკოლის ადმინისტრაცია ამ შემთხვევაში მოიქცა სწორად. ბუნებრივია, მათ არ ქონდათ იმის განცდა, რომ სამართალდამცავ ორგანოები სრულიად არაადეკვატურად მოიქცეოდნენ, დაარღვევდნენ კანონს და მოზარდზე მოახდენდნენ ზეწოლას და ამოზარდს მიიყვანდნენ თვითმკვლელობამდე. და დაწუნებული ვარ სკოლის ადმინისტრაცია, მე ვიცნობ ახლა დავითურსაც, ბაკურსაც, თითქმის დაწუნებული ვარ, რომ მოეხდინათ იდენტიფიცირება იმ ადამიანის, ვინც ეს ჩაიდინა, შესაძლოა სხვა გზით, ასე ვთქვათ, ეცადათ ამ პრობლემის მოგვარება. მაგრამ როცა ვერ მოხერხდა იდენტიფიცირება, მათ ჰქონდათ მხოლოდ ერთადერთი, ასე ვთქვათ, სამართლებრივი და სწორი გადაწყვეტილება მიიღეს ჩემი აზრით და მიმართეს 112-ს. სხვა შემთხვევაში აბა როგორ უნდა მოქცეულიყო? აბა სახელმწიფო რას გვირჩევს ჩვენ ასეთ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეთ? ანუ დანაშაულის ფაქტის შემსწრე, როცა გავხდებით, ჩვენთან უნდა დავიწყოთ გარკვევა საკითხის, ანუ სხვა გზები უნდა ვეძებოთ, როცა ვერ ხდება დანაშაულის იდენტიფიცირება. სახელმწიფო იმიტომ არსებობს და იმიტომ ყავს შესაბამის სამსახურები, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა მიმართოთ შესაბამის ორგანოებს, ამ შემთხვევაში 112-ს, ხო, საპატრულო პოლიციას. ეხლა აქ ძალიან ჩემი აზრით არა მხოლოდ არაადეკვატურად დანაშაულებრივად მოიქცა პოლიცია, როდესაც მოზარდი დაიბარა გამოკითხვაზე, ეგრეთ წოდებულ არა დაკითხვაზე ხას უსვავ, იმიტომ რომ დაკითხვის შემთხვევაში მას ადვოკატი უნდა ყოლოდა. დიახ, მოწმედ დაიბარეს გამოკითხვაზე და რაღაცნაირად манипуляციების საშუალებით მოახერხეს ამ მოზარდზე ზეწოლა. ეს არის პრობლემა, რომ დღეს, როდესაც ერთის მხრივ სახელმწიფო გვეუბნება და ჩვენც ვამბობთ, რომ ასეთ შემთხვევაში ჩვენ აუცილებლად უნდა მიმართოთ სამართალდამცავ ორგანოებს და უნდა ვითანამშრომლოთ დანაშაულის არსებობის შემთხვევაში პოლიციასთან, ამ დროს სახელმწიფო რას გვეუბნება, რომ არ უნდა დაერეკა პოლიციაში და ვფიქრობ, რომ ძალიან რბილად რო ვთქვათ, უკიდურესად დიდი უსინდისობაა და საქმის ჩაუხედავებაა ამ შემთხვევაში ისრების გადატანა სკოლის ადმინისტრაციაზე. ეს სახელმწიფო ამით ცდილობს, რომ ეგრეთ წოდებული ბოტები, ტროლების საშუალებით ეს ბოლო 2 დღის რამოდენიმე დღის განმავლობაში ეს დღეებია მაქსიმალურად ცდილობს, რომ გადაიტანოს აქცენტი, ისრები გადაიტანონ სკოლაზე. ეს რას ემსახურება? ანუ გასაგებია, რომ თავის პასუხისგებლობის
რაღაცა არიდებას, ხო, რომ მე არ კი არა ვარ დამნაშავე სკოლა, დამნაშავე სკოლას არ უნდა. ასეც რომ იყოს, ეს ხომ არ ამართლებს არას პოლიციას. მოდი პირდაპირ ვთქვა, ასეც რომ იყოს, დამნაშავეც რომ იყოს, მე სასახატო მოგონა. დამნაშავე ხა აქ დანაშავ კანონიერად რა თქმა უნდა, მორალურ ხარეზეა საუბარი, ხო, შეეძლო. შეიძლება ლაპარაკი აქ შეიძლება იყოს, რომ აი შეეძლო სკოლას უკეთესად მოქცეულიყო. კიდევ ალბათ რაღაცა რესურსი, რაღაცა სივრცე იყო დარჩენილი იმისათვის, რომ მაგრამ ამ სივრცეს ეძებ მაშინ, როდესაც დარწმუნებული ხარ, რომ პოლიციასთან დარეკვა არ შეიძლება. დღეის შემდეგ მე არ ვიცი რა დამოკიდებულება შეიძლება იყოს პოლიციამ, მაგრამ პატრულის მიმართ ასეთი დამოკიდებულება, ეხა პირადად მე მიუხედავად იმისა, რომ სრულიად ძალიან მძიმე ფერებში ვხედავ ამ სისტემასაც და პოლიტიზირებულ სისტემას, პატრულის მიმართ 112-ში დარეკვასთან არასდროს არ გაიგივება, არ მომიხდენია ამ პოლიტიკური სისტემით. მაინც მგონია, რომ 112-ია დამეხმარება, უნდა მიმართო ყველა გასაჭირი შემთხვევაში და რაღაც ყველა დადაშაულის ნიშნების შემთხვევაში. ასეთი ასე ეს იყო ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რომ ეს გვესწავლა, რომ ეს კანონმორჩილი რაღაცა საზოგადოება გამختარიყავით, რომ დარეკვა პატრულში არ ყოფილიყო ჩაშვებად, არამედ ეს ყოფილიყო რაღაც პასუხისმგებლიანი მოქალაქის ვალდებულებად, ასე გაიზარდნენ ჩვენი შვილებიც და დღეს ხედავთ, რომ აი რაღაცა ამის ჩამოშლა ხდება იმ დაშვებით, რომ აი ჯალათებს ხო არ უნდა გადავცეთ ჩვენი აქ უნდათ ყურადღების გადატანა, ქალბატონო ეკა, მე შეგახსენებთ, რომ თვითონ პატრონაც ვერ მოახერხა იდენტიფიცირება ამ შემთხვევაში, ვინც ეს ჩაიდინა და არ ვიცი ახლა შესაძლოა გაჟღერდა ეს ინფორმაციაც, რომ შეიძლება სულაც არ ყოფილიყო უკა დაუშვათ, ხო? ამიტომ ორი დღის განმავლობაში თუ არ ვცდები, პატრონმა ვერ მოახერხა იდენტიფიცირება ამ კამერების საშუალებით და ამ დროს მოხდა დაპირისპირება თანაკლასელების, სკოლის მოსწავლეების და სული საბჭოური. ეს არ არის სწორი ბატონო გიორგი, ხო, რასაც თქვა ბატონო და თუ რასაც თქვა ლაპარაკობ. საბჭოური მეთოდებით მოხდა ბავშვების დაპირისპირება. იდენტიფიცირება მოხდა იმ დილით და აქ ფიგურირებს სკრინები, სხვა ბავშვები, ამიტომ ეხლა დაველოდოთ მართლა მე ჩემ თავზე ვერ ავიღებ ამ ინფორმაციის გამოძიება, მესმის ეხლა ბევრი ინფორმაცია ვცელდება, მაგრამ ერთი მთავარი არის ის კიდევ, რომ ამ ხელისუფლება შეეცადა აქცენტების გადატანა სკოლისკენ სხვა მიმართულებითაც, რომ თითქოს და იქ ეკონომიურად უჭირდა ბავშვს და გამოაგდო სკოლიდან, ამ დროს აღმოჩნდა, რომ ფასიანს სექტორზე არ სწავლობდა, საჯარო სექტორზე სწავლობდა ეს მოსწავლე. თუმცა საჯარო სექტორზეც საჯარო ეს რაღაც შერეული სისტემაა, სადაც გადასახადი არის, თუმცა გაცილებით ნაკლები. კი ბატონო, ყოველ შემთხვევაში თანხის გადაუხდელობა არ იყო პრობლემა. ანუ ამ შემთხვევაში თანხის გადაუხდელობა არ იყო მიზეზი სკოლიდან გადაყვანის, ხო და არავის არ გაუგდია სკოლიდან. ამით იმის თქმა მინდა, რომ სახელმწიფო ამით ცდილობს ადამიანების მოქალაქეების ემოციებზე, ასე ვთქვათ, ითამაშოს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და სამწუხაროდ აი ამ ბოტების ეგრეთ წოდებული და ტროლების საშუალებით სამწუხაროდ რაღაც გარკვეული ნაწილის საქმეში ჩაუხედავი გაუთვითცნობიერებული ადამიანების ტვინების გამორეცხვა შეიძლება ასე ითქვას ხდება სამწუხაროდ და სანამ სულ სიმართლეს გაიგებს ადამიანები რატომღაც ადანაშაულებენ სკოლას და ამ დროს კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა რომ სკოლა ამ შემთხვევაში ვინაიდან ვერ მოხერხდა იდენტიფიცირება იმ ადამიანის ვინც ჩაიდინა ის რაც ჩაიდინა ყველამ კარგად ვიცით ამიტომ მიმართა 112-ს და ვფიქრობ რომ სამართლებელი ვარ და ძალიან დიდი მადლობა რომ ვიყავით ჩვენთან ერთად ეს იყო დათოლაგვილავა 51 სკოლის ყოფილი დირექტორი და უკვე სტუდიაში ძალიან მოკლედ უნდა შევაჯამოთ ეს ამბები მარიამ ესე იგი პირველი აუცილებლად მინდა ვთქვა, რომ სახელმწიფომ სპეციალურად გადაიტანა ისრების სკოლისკენ, იმიტომ რომ ზუსტად იცოდა, რომ მას ჰქონდა შეცდომა დაშვებული იმ ინსტანციაში, რომელზედაც უშუალოდ პასუხისმგებელი იქნებოდა თვითონ. თან ფიქრობდა, რომ თუ ეს იყო კერძო სტრუქტურა, აქედან კიდე კერძო სკოლა, ანუ უფრო ადვილად გამოძვრებოდა და განათლების სამინისტროც ამას უფრო მარტივად ასდა. მეორე, რაც მინდა აქედან ვთქვა, მე ფიქრობ, რომ ყველაზე საშიში
რაც დაიწყო ამ ხელისუფლებამ იყო ის, რომ დემონიზება გააკეთა 112-ის და გააკეთა უშუალოდ იმის, რომ დახმარებისთვის არც მეშინია ყოველ შემთხვევაში, როგორ უნდა იმუშაონ ახლა საჯარო სკოლებმა იმისთვის, ისე რომ ბავშვებს შემოუბრუნდეს უთხრან ასწავლონ, რომ 112-ში უნდა დარეკონ იმ შემთხვევაში, როდესაც მათ გაუჭირდებათ, იმიტომ რომ ძალიან ცუდი ამბავი იყო 2 დღის განმავლობაში და ესე ვთქვათ სისტემურად და ზედმიწევნით ამას აკეთებდნენ თითქოს აი ზუსტად ის ადამიანები, რომლებიც ბავშვებზე იყო მიმართული ეს. მესამე რაც მთავარი ამბავი და მე ვფიქრობ, რომ ეს ასეც იყო, ამითი ხელისუფლებამ გააფრთხილა ყველა საჯარო და კერძო სკოლის დირექტორი, რომ ნებისმიერ სიტუაციაში, როგორც კი მათ პრობლემა შეექმნებათ და ისინი ამას ხმამაღლა, ამის მოგვარებას ეცდებიან, ყოველ შემთხვევაში ხმამაღლა ბჭყალებში, ანუ პოლიციის და სახელმწიფოს გახვევას ეცდებიან შარში, ისინი ამისთვის აუცილებლად დაიშჭებიან და ეს იქნება კიდე ძალიან სახიფათო და განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ წინა საარჩევნო წელია და საჯარო სკოლის დირექტორებისთვის ეს მესიჯად აღვიქვი ყოველ შემთხვევაში და მათ შორის საჯარო და გამოსავალი, რაც გვითხრეს, ეს კიდე ყველაზე დიდი კატასტროფა, იმიტომ რომ ანუ გავაძლიეროთ მანდატურების შეყვანა სკოლაში, ანუ ასეთივე გამოსავალი მოძებნეს 2017 დეკემბერშიც, როდესაც ისევ მანდატურების კანონს მიადგნენ, ვითომ რაღაცა გააკეთეს, ისევ ტრენინგები დანიშნეს მანდატურების გადასამზადებლად და ანუ მათი მხრიდან ასე შეფასებული ეს პრობლემა, ვფიქრობ, ეს არის კიდე ერთი საშიში სიტუაცია, რომ მათ არ უნდათ ღიად განაცხადონ, რომ განათლების სისტემაში პრობლემა და არასრულწლოვანებთან დაკავშირებით პრობლემა აქვს სახელმწიფოს, რომელიც არაერთხელ იქნა უკვე. ნინო, მოკლედ თუ შეიძლება, მოკლედ ჩავაჯამოთ. აუცილებლად უნდა ვთქვა და კარგია რომ გამახსენდა. აი ამ ხელა ტრაგედიის ფონზე, რაც ახლა ხდება და ბუნებრივია რომ განათლების სისტემასაც შეეხო. ხო, მაშინ დღეს არ ვისაუბრებდით ამ თემებზე. გუშინ განათლების სამინისტროდან, სკოლის დირექტორებთან განხორციელდა ზარი ერთადერთი თხოვნით, რომ თუ მათ მიადგებოდა რომელიმე ტელეარხი და ნათელიც იყო ისე იყო საუბარი და თუნდაც სარიელი საკლასო ოთახის გადაღებას თხოვდა, ეს არ დაეშვათ და დაერეკათ სამინისტროში. როცა განათლების სამინისტრო ახლაც კი ამ ტრაგედიის ფონზე და ზოგადად იმდენი საქმე აქვს მას და იმდენი პრობლემა აქვს, ფიქრობს იმაზე, რომ ცარიელი საკლასო ოთახი არ იქნეს გადაღებული და არ შეფრინდეს მთავარის ჩიტი სკოლის სივრცეში, აი ესეც უკვე ცალკე აღებული ტრაგედიაა. და აი ასეთი ბუნებრივია წყაროს ვერ დავასახელებ, მაგრამ რამდენიმე სკოლაში განხორციელდა ერთ კონკრეტულ რაიონში თბილისის. გარდა ამისა, აუცილებლად სათქმელა ის, რომ აი რაც მან გაუსვა მარიამმა ხაზი, მანდატური სამსახური. ეს აქვთ ახლა ძირითად, აი თითქოს რაღაც სიახლეს ამბობენ. მანდატური სამსახური და ბრძოლა გაანადგურეს, თავად გაანადგურეს. შემდგომ დაიწყეს მისი აღორძინება, შეცვალეს მისი დებულება და შინაგან საქმეთა სამინისტროსთან თანამშრომლობა პირდაპირ ვალდებულებად გაუხადეს ინფორმაციის გაცვლა, რაც ჩვენ გვეძებ მეტად კიდეც და ამაზე ძალიან ბევრი ვისაუბრეთ, როცა ამ დებულების მიღება ხდებოდა. და ეხლა ისე საუბრობენ კერძო სკოლებში მანდატურის სამსახურის არსებობაზე, თითქოს არ იყვნენ კერძო სკოლებში მანდატურის არ იყო სამსახური. იყო იქ მანდატურები. მანდატური არ ქვია, კერძო საფრთხეების სამსახური, რომელიც ძალიან ინტენსიურად ამის თქვა მინდა. ნებაყოფლობითი იყო და ბევრს კერძო სკოლას ყავდა მანდატურები, რომელსაც კი ნებისმიერ მომენტში მათ შეუძლიათ ისინი დაასაქმონ, მაგრამ უფრო კვალიფიციური კადრითაც ჩაანაცვლა ძლიერმა სკოლებმა, როცა უსაფრთხოების კონკრეტული ორგანიზაციები დაიქირავეს და მათ ანდეს უსაფრთხოება. როცა საუბრობს თეატრულუკიანი, რომ თურმე იგივე რეგულაციები თუ რა უნდა გავრცელდეს, კარგად ვერ გავიგე, მაგრამ 100 ვიდეო სამეთვალყურეო კამერა გააჩნია მწვანე სკოლას, 100. საჯარო სკოლას გააჩნია დაახლოებით 10. ხო?
ანუ თუ აქ უსაფრთხოებაზე ვსაუბრობთ და უსაფრთხოების რაღაც რეგულაციებზე, ისედაც ნათელია, რომ კერძო სკოლა უკეთ არის აღჭურვილი, ვიდრე საჯარო სკოლა. გარდა ამისა, კერძო სკოლა საჯარო სკოლისგან განსხვავებით ყავს ასევე ფსიქოლოგისტი, ყავს ფსიქოლოგი. თუ დღეს საუბრობენ, რომ ფსიქოლოგიური ცენტრი არსებობს, თურმე რომელიც ფაქტობრივად მანდატურის სამსახურს ექვემდებარება და რომელიც ვერც აუდის ათასობით მოსწავლეზე სრულმა ერთმა ცენტრმა როგორ უნდა განახორციელოს. ან სად არის ქვეყანაში იმდენი ფსიქოლოგი, რომ ყველა საჯარო სკოლაში იყოს, ხო? ანუ ამის შედარებაც კი უბრალოდ კერძო სკოლის და საჯარო სკოლის სერვისისა შეუძლებელია სწორედ ამიტოა, რომ თქვენ განათლების დასაწყისში აღნიშნეთ მაღალჩინოსნელთა უმრავლესობა სწორედ კერძო სკოლაში დაყავს, ხო? ბავშვი ეს არის უსაფრთხოებიდან, განათლების ხარისხიდან გამომდინარე, ანუ ზოგადად სერვისიდან გამომდინარე. და დღეს პირდაპირი დარტყმის და ასე ვთქვათ, ხელოვნურად ცდილობა იმის, რომ ისრები გადაიტანო თან კერძო სკოლის მიმართულებით, სადაც სათანადოდ ხელს ვერ აფათურებ. ხო არ არის ეს, რომ კერძო სექტორშიც გარკვეულწილად კიდევ ერთი ჩარევის მცდელობა. ამას კენაც ხო არ მიგვანიშნებს უკვე სახელმწიფო? კი ბატონო, დათო. მე არ მინდა ხელისუფლების დამცველად არათუ არ გამოვდგები პირიქით, მაგრამ რაღაცნაირად ძალიან განზოგადებას ვახდეთ ჩემს აზრით. არ მგონია ასეთი შორს მიმავალი გეგმები ქონდეს, საერთოდ ფიქრობდნენ ამაზე ხელისუფლებაში, რომ რაღაცა კერძო სკოლა როგორც ასეთი გავხდეთ. იქ არის ძალიან კონკრეტული სკოლაზე კონკრეტული ანგარიშწორების ფორმებს ეძებენ. როგორ ეს ნაციონალების სკოლა და ნაციონალების ბუდე, როგორც ისინი უყურებენ, როგორ გაანადგურონ. აი ეს ამათი დარწმუნებული ვარ ასე. აი ხა ეს სულუკიანისთვის არა, ნუ ეს მეორე პარანოია არა, თქმა უნდა. უბედურება რომ ასე უყურებენ. ისინი უყურებენ ასე, ისინი ამას უყურებენ პოლიტიკური ბრძოლის ასე ვთქვათ რომელშიც ბავშვებს იყენებენ რაღაცა წარმოუდგენელია. წულუკიანისთვის ნაციონალი რო ასწავლის ბავშვი ეს არის გაცილებით დიდი უბედურება. და ნაციონალების ბავშვების ბავშვი არა. ტერორიზმი ხო, მისთვის ასია. მართლა. და ეს მეორე უბედურება რომ ასეთი მინისტრი ყავს, მაგრამ ნუ ასია მისთვის. ნაციონალის ბავშვიც ნაციონალია. ნაციონალური ბავშვს ასწავლის, ეხლა ის ბავშვი ხარ შეიძლება ნორმალური გაიზარდოს. წულუკიანის შეხედულებით. ეს ამ უბედურებაში ვარ, ეს ერთი ამბავია. მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, აქ ჩვენ გვაქვს საქმე დანაშაულთან, სერიოზულ დანაშაულთან, სისტემურ დანაშაულთან პოლიციაში, კერძოდ ამ კრიმინალურ პოლიციაში, რომელსაც გამოიწვია უმძიმესი ტრაგედია, ადამიანის ეს არის ბოლომდე გამოსაძიებელი და პასუხისმგებლობა აქვს ასაღები, პოლიტიკური პასუხისმგებლობაც აქვს ასაღები გარკვეულ პირებს და შესაძლებელი პასუხისმგებლობა ბუნებრივი არ უნდა შემოიფარგლოს მარტო აქ. ჩოლოიანდი, იმიტომ რომ შეუძლებელია ეს ერთი ადამიანი ყოფილიყო. მეორე მხრივ, ჩვენ აი მე ძალიან არ მომწონს საერთოდ, როდესაც აი ასეთი თემები გაეცხონენ პოლიტიკური დაპირისპირების ამბავში და არის ორმხრივი რაღაც პოლიტიკური ანუ რეალურად გადის ხოლმე პრობლემიდან და გადადის უკვე იმაში, რომ მაგალითად აი სკოლის მიმართაც შეიძლება იყოს კითხვები. ბუნებრივია მე არ ვლაპარაკობ, რომ სკოლა არის დამნაშავე ამ შემთხვევაში. მაგრამ კითხვების დასმა და იმის გამო რომ ხელისუფლება უმართებულოდ ესხმის თავს და კი ბატონო მე დავასტურებ რომ უმართებულოდ ძალიან ამორალურად შეიძლება იტყვეს იყო ამ სკოლებზე თავდასხმები, თუმცა შეკითხვები არსებობს და ის რაც თქვა ბატონმა ჯანაშია ექსპერტმა, მე აბსოლუტურად ვეთანხმები, ალბათ არის საჭირო დავფიქრდეთ, იყოს ამაზე მსჯელობა, რომ გაიწეროს სამომავლოდ მაინც რომ როდის უნდა მიმართო პოლიცია. არსებობს ამის შესახებ გაუკაცრებია. აქედან რამე დასკვნა გამოიტანოს. მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში პირდაპირ ინსტრუქციაა ჩამოწერილი, რა შემთხვევაში უნდა მიმართოს პოლიცია და მანამდე რა არის გასაკეთებელი და ეს არის ბოლოზობა და არსებობს ამის შემიძლია მოგაწოდოთ კიდეც ამის ინფორმაცია. მე ქვეყნებშია ასე. ეს გაწერილი პროცედურა აქვს, კერძო სკოლა იქნება ის რაღაცა რეკომენდაციის სახით, აი ამ დროს უნდა მიმართო. ამას ეს ბევრ რამეს შემიძლია დაარეგულირებდა ამ შემთხვევაში. თუმცა ამ ტრაგედიას ბუნებრივია ვერ შევწვით აქ, მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანია რომ გამოვიტანოთ სწორი დასკვნები, საზოგადოებას ჰქონდეს ინფორმაცია. იგივე ეს ინფორმაცია ნაკლებობა, როცა ეს ტროლები, ბოტები და დაჟღბედურება, მე რეიწყება სწორედ და მე ბუზისგან შეიძლება სპილო აქციონა, ან პირიქით რაღაცა დაიწყოს მიჭკოლა, მე როდესაც უმართებულად თავს ესხმიეთ, მე უფრო შეიძლება იქიდანაც მიდის მე თავდასხმები და გადადის რაღაც პოლიტიკური დაპირისპირების ასპექტში, მე ვიღაცა იტყვის რომ საერთოდ საზოგადოების ბრალია და ყველა დამნაშავეა და გამოარო არავინ აღარა დამნაშავე და რა ვიცი. ამიტომ საჭიროა ძალიან სერიოზულად მოვეკიდოთ აი ასეთ საქმეებს, მეგონი როგორც განათლების სფეროშიც და ვინ ეკიდება სერიოზულად ბატონგია. მე მაინც მგონია რომ ერთ სკოლა კიდე შეიძლება გამოიტანოს აქედან ერთადერთი ვინც შეიძლება გამოიტანოს დასკვნები და რაღაცა იფიქროს რა შეიძლება და კიდე გაკეთებულიყოს სხვას ვის
ეტყობა, რომ სწორ დასკვნებს გამოიტანს. ну თუ ხელისუფლება გულისხმობთ არ ეტყობათ ეს ნამდვილად ხელისუფლებას მაგრამ რა დაინგრა აი ეს დასკვნებს რომ ვერ გამოიტანს და არაფერი რო არ გამოჯობესდება გასაგებია მაგრამ კიდე აი ამ დღეებში რა დაინგრა რა ნდობა დაინგრა ну გასაგებია რომ ეს რამდენი პრობლემა ითქვა რომ ეს სრულიად აბსურდული რაღაც კამპანია ერთის ხრივ სკოლის წინააღმდეგ მეორეს ხრივ რაღაც ისეთი იმპლიციტური აზრი რომ 112-ში დარეკვა რაღაც ეს პრობლემაა და პრობლემურია. ძალიან ბევრი მე ვინდა გავიგონე ასე რომ მოდი ნუ რა ვქნა ახლა გავიგონე ახლა ხო არა პირდაპირ ჯალათებს როგორ ურეკავ როგორ არა მე გავიგონე და ახლა რა ვქნა როცა იცოდა რომ არა მაგას მაგის დაბლოკების გარეშე ამბობ მაგის დაბლოკების გარეშე 112-ში საერთოდ როგორ იყავ ცხოვრებაში ვიღამა ვინ თქვა ცხოვრებაში არა ბავშვზე როგორ შეიძლება სკოლაში ანუ იცოდე ბავშვი იყო მაგას მოკლედ არა დიდისა ნუ თუ შეიძლება ვიტყვი რა მე ბევრგან გავიგე ეს აზრი ყოველგვარი ასი დაზუსტების გარეშე და ეს არის ძალიან ცუდი. სკოლას, რა თქმა უნდა, სკოლა ზოგადად თეორიულად სკოლას თუ ადამიანს თუ რა ვიცი, სულ პატრიარქს, ეკლესიას, ყველასთან შეიძლება კონდეს შეკითხვები აბსტრაქტულად, მაგრამ ამ შემთხვევაში მე ყოველგვარში მთელი იმ დისკუსიიდან რაც დღეს იყო ან რაც გავიგონე კონკრეტული არაფერი გამიგია რომ სკოლა არასწორად კონკრეტულად არის შეკითხვა რომ იმ ბავშვის იდენტიფიცირება მოხდა სკოლის მასწავლებლის მიერ და მე მასწავლებელმა აცნობა პოლიციას ეს შეკითხვა ეს არის სწორი მაგრამ მე ვამბობ ნოკეთ მე ამას კითხვის ფორმით მე ამას ვეძახი ჭორს კითხვის ფორმით გამოთქმულ ჭორს მაგრამ ყოველგვარში მე ნუ კარგი თუ შეიძლება ვიტყვი რა რაღაც არ მეძლევა საშუალება მე მაგ ყველა მოახდინა თუ ამის უარყოფა არავის მოხდენა რას ნიშნავს ნუ მოკლედ ხო კაი ბატონო მე იმ სკრინების ამბავი ეს უარყოფი მე არ არის ჯერამაზე ლაპარაკი და მეც ვერ ვამტკიცებ ამიტომ ეხლა ხო და მე რას ვიცი იმის ფარგლებში მე არა მაქვს არანაირი პრეტენზია სკოლასთან მოდი ასე ვთქვა არ თვლი რომ რაღაცას ვთქვა შეკითხვის ქვეშ შეკითხვა არის სიტყვა რომლის უკან იმალება პრეტენზია სინამდვილეში და ამ და ეს არა მაქვს არათანაზომადი რასაკვირველია არც არათანაზომადი ხო მაქვს უფლება არ გაკეთებ და მეც მე უფლება არა გასაგებია შევდაფო არა ჩემი აზრი ისე რომ არ გამაწყვეტინო ამის უფლება თუ მაქვს ბატონო არ დავაზუსტე ხო არა ბატონო განაცხადე აღარ ვიცი რა ვთქვა კი ბატონო ხო და ნუ რა თქმა უნდა ბოლო სიტყვა არის რომ ნუ ამის შველაზე რო ვილაპარაკოთ, საჭიროა პოლიტიზაცია. მოკლედ, ძალიან ბევრი გვესმის, რომ პოლიტიზაცია არ არის საჭირო, ჩემი, არ ვიცი, დათო დამეთანხმება თუ არა ამ შემთხვევაშიც, მაგრამ პოლიტიზაცია არის აუცილებელი ამ საქმის. რა თვალსაზრისით? ნუ იმ თვალსაზრისით, რომ ეს არის პოლიტიკური ამ ასე ვთქვათ, სერიოზული დარღვევები არ არის ცალკეული შემთხვევა მოსამართლე რა ქვია იმას გამომძიებელი შოლოიანის არამედ ეს არის სისტემური პრობლემა და სისტემური პრობლემის მოვლა შესაძლებელია მხოლოდ პოლიტიკურ დონეზე და ამიტომ საჭიროა ამ საკითხის პოლიტიზაცია. გასაგებია. შეიძლება უნდა შევცვალოთ. კი, მაგაში გეთანხმება ბატონიას. სერგო. ყველაზე ერთ-ერთი ძიმე გამოხატულება ხელისუფლების ასე ვთქვათ დისკუსიისა იყო კალაძე, რომელმაც თქვა, რომ დამნაშავეა ყველა საზოგადოება, სკოლა, ვთქვათ, ჩვენს და სახელმწიფო ზოგადად ისე სადღაც ზოგადად იდეალური რაღაც პლატონის სახელმწიფო და ასევე ოჯახი. ანუ ოჯახი, სკოლა. აი ამ შემთხვევაში ამ სიტყვების თქვა არის ნაძირლობა. როდესაც შენ დღეს ზუსტად როდესაც შენ ოჯახს აი ამ მდგომარეობაში ადანაშაულებ მაშინ როდესაც რასაკვირველია მშობელი მართლაც შეიძლება დაიდანაშაულოს თავი ეს არის ნაძირლობა ყველა ნორმალური ადამიანი და მათ შორის რასაკვირველია კონკრეტულად მწვანე სკოლა მისი დირექცია ხო ყველაზე მეტად ხო ეხლა განიცდის და დარწმუნებულია თქვენ ზუსტად ათქვის რომ თუ ვინმეს შეუძლია გამოიტანოს დასკვნები, გარკვეული დასკვნები, ისინი არიან და ყველა წესიერი ადამიანი ნებისმიერ ასეთ შემთხვევაში საკუთარ თავს იდანაშაულებს, მაგრამ
დადანაშაულება, როგორც ამას აკეთებენ, ეს არის ნაძირლობა. დამნაშავე და არის სისტემური დამნაშავე ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ ყველა წინა შემთხვევაში, რომ ეს არის არაერთი შემთხვევა, არის ძალიან ბევრი შემთხვევა, ჩვენც ვთქვით, რომ მთელი 51 სკოლაში ყველა ვინც დაიბარეს, ფაქტობრივად ყველა იყო ესე დაკითხული და ბევრ სხვა შემთხვევაში, ხო? ეს არის სისტემური დანაშაული. ის რომ ეს ქალი ხალბატონი კვლავ მუშაობდა აქ და ის რომ გავიდათ რამდენიმე დღე გავიდა და მარტო ერთი ადამიანი იყო დაკავებული, ისიც იმის შემდეგ, რაც წინა დღეს ფაქტობრივად ამბობდნენ, რომ არ არის დანაშაული და დააკავეს მხოლოდ მას შემდეგ, რაც გარდაიცვალა ბავშვი და რაც მთავარია, აქამდე ამ დღეების განმავლობაში თვითონ ამ უწყებაშიც უნდა მომხდარიყო რეაგირება და შესაბამისად, როდესაც არ ხდება რეაგირება უწყებაში, როდესაც ამაზე არაფერს არ ამბობს, არ რეაგირებს თვითონ სისტემა, შესაბამისად პოლიტიკური პასუხისგებლობა არის პირველი პირის ამ შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტროს. სხვა მართლაც ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ და ჩვენ იმისთვის მუშაობთ და ის არის მთავარი ამბავი, რომ ჩვენ გავაგებინოთ ამ ბავშვებს და ყველას, რომ მით უმეტეს ბავშვების შემთხვევაში, რომ გზა პოლიციაში არ მთავრდება პოლიციაში და არც იმის იქით ეს არ არის მოუსავლეთი. თუნდაც დაკავების მხრივ მით უმეტეს არსებობს კანონი, რომელიც ამბობს, რომ არასრულწლოვანი ბავშვების არასრულწლოვანი შემთხვევაში დაკავება არ ხდება. ანუ როგორ შეიძლება შენ დააშინო, ანუ როგორ მდგომარეობაში უნდა ყავდეს საერთოდ ეს ხალხი, რომ დააშინო, ხალხო ვერ დაგიჭერენ, ვერაფერს ვერ გიზამენ, საერთოდ ვერ ზეწოლას ვერც მოახდებენ თქვენზე, იმიტომ რომ დაჭერა არ არსებობს, ხო? ამიტომ ეს არის გზა, ნებისმიერი გზა პოლიციაში მთავრდება და უნდა დამთავრდეს და რა შეუძლებელია რომ არ დამთავრდეს, იმითი რომ გაბრუნებს სკოლაში პრაქტიკულად და გაბრუნებს ამ ფსიქოლოგთან ან სოციოლოგთან. სხვა გზა არ არსებობს. ამიტომ ნუ გეშინიათ ამისი, არავის არ უნდა ეშინოდეს ამისი და ეს უნდა ყველამ ჩვენ ვიცოდეთ ჩვენი უფლებები და ამაზე ბევრი უნდა ვილაპარაკოთ და დღეს თუ რამეზე უნდა იყოს ლაპარაკი, აი ამაზე რომ ამბავშვებს ვაუხსნათ რომ არაფერი ქსაშიში არ არის და 112-ში ზარი შეცდომით თუ არა შეცდომით და მე ნამდვილად გონია რომ შეცდომით კი არა იმ პირობებში რა პირობებიც იყო იქ შეუძლებელი იყო და არც ქონდა უფლება რომ არ დაერეკა იმს რაც ჩვენ ვიცით ხო და კიდე ბოლოს რაც მთავარია ეხლა კი მე გეთანხმებით რომ კონკრეტული სკოლის გამო ატეხეს ეს ამბავი და მწვანე სკოლის პრობლემა უნდა რომ მოაგვარონ ოღონდ დისკუსი მართლა ეგრე არის რომ კერძო სკოლებში ისინი აგვარებენ პრობლემას და რა პრობლემას აგვარებენ როდესაც ჩვენი განათლების სისტემის შეფასება არის ის რომ 25-დან 27%-მდე ატესტანტს ვერ იღებს და პიზას კვლევები არის სადაც ბოლო და მეხუთე ადგილზე ვართ და სადაც უსაფრთხოების ყველა ზომა ისე არის მორღვეული რომ აი კოლაფსი ხდება ყოველ წუთში ხო და ყოველ დროს და თუნდაც ეხლა რომ ამბობენ რომ აი მანდატურები უნდა შევიყვანათო იმ სკოლაში სადაც ეს ბავშვი სწავლობდა არ იყო მანდატური? მანდატური არ ყავდა თუ ანუ ეს ბავშვი სწორედ იმ გარემოდან არის სადაც მანდატურიც არის თან ის ხო გადავიდა რამოდენიმე თვით გადავიდა ამ სკოლაში და მე დაბრუნდა ასევე საჯარო სკოლაში ანუ საჯარო სკოლიდან არის ხო მე ეხლა არ მინდა ნამდვილად იმ სკოლებზე და არაფერ შუაში არის მოკლედ ეს სისტემა ეს მანდატურის სისტემაზე არ არის გამართული და ეს გაუმართლების სისტემა ხო აი ხო თუ ამაზე კიდე სხვაგან შეიძლება და სხვა დროს შეიძლება ვილაპარაკოთ ოღონდ კიდე ერთხელ ვიტყვი ავტორიზაციის სტანდარტი რომელიც არის კერძო სკოლებში ის სტანდარტი იმ სტანდარტით რო გაზომონ ეხლა რო გასინჯონ და მიუყენონ საჯარო სკოლებს 80% დაიხურება შესაბამისად მიხედონ საჯარო სკოლებს ერთი და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ დომა ხო არა ხო ჩვენ მივხედოთ მოკლედ გამოსავალი არის ის რომ ამ სისტემის მოკლედ უნდა მივხედოთ ბოლომდე და დავამთავროთ და მართლა აუცილებელი მაგრამ არასაკმარისი პირობა არის ამ ხელისუფლების მოცილება
ალბათ ახალს ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ მე მინდა თქვა როგორც შობელმა ახლა ამ შემთხვევაში, მე ყოფილი ვარ ძალიან ბევრ რთულ სიტუაციაში, რომელიც დაუშვათ შეეხებოდა ჩემი გარდატეხის ასაკში მყოფ შვილს, ერთადერთ შვილს და ხშირად ქონია შეხება სკოლის დირექტორთანაც, დამრიგებლთანაც, ფსიქოლოგთანაც, ჩვენ მქონდა რაღაც პერიოდი, როდესაც იყო ასე ვთქვათ ისეთი მომენტი სკოლაში, როდესაც ადამიანები თავს იმკვიდრებენ, აღმოაჩენენ რაღაც ახალ უნარებს თავის თავში და ეს ბავშვებს აქვთ და ამიტომ მე ძალიან კარგად მესმის, როდესაც ეს ყავს მოზღვავებული ენერგიის ბიჭი სახლში და ის გარდატეხის ასაკშია და დავდიოდეთ ფსიქოლოგთან ეს ჩვეულებრივი მოვლენა იყო ჩვენს სახლში, როგორც ყველა ფსიქოლოგის მაგრამ ყველაფერი არის სიღარიბენ და მიდის ფსიქოლოგის მინდა მივიდა ეხლა ეს ყველა მიყვანა ყველას არ შეუძლია საკმაოდ ძვირი სიამოვნებაა. კი, ეკა, ანუ ეს იყო და უშუალოდ მე ვამბობ ამას, რომ ეს რეალურად ბევრ მოზარდს აქვს ესეთი პრობლემები, ხო? ანუ აქამდე მივდივარ. ამიტომ მე ეხა მინდა უთხრა განსაკუთრებით, აი არ ვიცი ხა მოზარდებს, იმ ახალგაზრდებს, ვინც ძალიან ბევრს დაუშვათ ფიქრობს, აი სოციალური გაჭირვების ფონზე, იმ სიტუაციის, ძალიან მძიმე სიტუაციის ფონზე, რომელიც არის ამ ქვეყანაში, რომ რეალურად ყოველთვის არის გამოსავალი, ყოველთვის არის გამოსავალი და გამოსავალი არასოდეს არ არის იმაში, რომ დაუშვათ რაღაცა დამთავრდეს, რაღაცა დაუშვათ უიმედობა დაისადგუროს, რაღაცა ისეთმა განცდამ, რომ არაფერი არ შეიძლება. ამიტომ ჩვენ არ ვიცი ხა მე ამ სიტუაციაში ნამდვილად ვერ გამოვდგები რაღაცა ფსიქოლოგად და ესე შეფასებლად, მაგრამ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ შევქმნათ სისტემა, მათ შორის ახლა მოზარდების მარცხაჯულების, მათ შორის სამართალდამცავების, მათ შორის განათლების, მათ შორის არ ვიცი ხა ყველა კუთხით და მიმართულებით, რომელიც ორიენტირებულია პირველ რიგში ბავშვს და ორიენტირებულია მოზარდებს. მაეცი რა მომთხოვარო ეს სტატუსი წამეკითხა ის წავიდა და დისკუსიაში ვეღარ ჩავერთვებოდიო. ვეთანხმები სიკოს იმაში, რომ პოლიციისთვის მიმართვა უნდა იყოს უკიდურესი ზომა და არასწორია, როცა სკოლები მცირე გადაცდომაზეც კი პოლიციას უხმობენ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ კიდევ არ ვიცით ზუსტად იდენტიფიცირებული თუ იყო თუ არა ეს მოსწავლე. იმის მიუხედავად ამჟამად სწავლობდა თუ არა, აქ სკოლა შეეძლო მშობელს დაკავშირებოდა სოციალურ სამსახურს და ერთად გადაეწყვიტათ რა სააღმზრდელო ღონისძიებებს მიმართავდნენ. მოკლედ, რა საკვირველია, როდესაც შესაძლებელია ბავშვთან მუშაობა და ამას არავინ არც ჭკუატყოფილი ადამიანი არ იტყვის, როცა იცი ვინ არის, შეგიძლია მასთან კონტაქტი და ამის მოგვარება, რა საკვირველია იქ პოლიციის ჩართვა, არანაირად არ უნდა იყოს საჭირო. მაგრამ როდესაც აქ კიდე ამ ყველა შემთხვევა ინდივიდუალური, ამიტომ ამბობ, როცა იდენტიფიცირება შეუძლებელია, მაშინ სხვა გზა არ აქვს გარდა იმისა, რომ პოლიციას თხოვო დახმარება და ეს არის დახმარება პოლიციას მიმართავთ დახმარებისთვის, იმისთვის, რომ სიტუაციაში გაარკვიოს და რაღაცა თუ მინიმალური რისკებიც არის რაღაცა უსაფრთხოების, ეს რისკები აღმოფხვრას. ხო, პოლიციას მიმართავთ დახმარებისთვის. ასე იყო აქამდე და იმედია მიუხედავად ამ დემონიზაციისა, ეხლაც დაურეკავთ, იმიტომ რომ არის პატროლის ინსტიტუტი არის ჯერჯერობით ის, რასაც რის დემონიზებაც ბოლომდე არ მომხდარა და იმედია ვერც მოასწრებს ეს ხელისუფლება ამ ინსტიტუტის საბოლოო ჩამოშლას. მოგეთ ამ იმედით დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და ჩვენ გავაგრძელებთ რასაკვირველია ამ თემაზე დისკუსიას თუ პოლიტიკურმა სიტუაციამ ამის საშუალება მოგცემ. დიდი მადლობა.